მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებ დევპირილზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად დღეს 9 დეკემბერია, ნორშაპათი დღე. ვაჟა გაფრინდაშვილი კვლავ ტყვეობაში რჩება, არაფერი ისმის მის სასამართლო პროცესზე, რომელიც მიმდინარე კვირაში წესით უნდა ჩაინიშნოს უკვე, სიახლეები არც ოკუპირებული ტერიტორიის ოფიციოზისგან არის. ექიმი-ტრავმატოლოგის ვაჟა გაფრინდაშვილის დატუსაღების 30-ე დღე შაბათს რამდენიმე ათეულმა მოქალაქემ თბილისის საკრებულოს წინ თავისუფლების მოედანზე გააპროტესტა. გაფრინდაშვილის საქმიანი დილის პროლოგის ნაწილი დღესაც იქნება, ეს სამწუხარო ამბავია, ის კვლავ სატუსაღოში რჩება. რაც შეეხება დღევანდელ სტუმრებს და თემებს, ჩვენი რეპორტიორები მარიამ ადამიანი, ლევან თაღიაშვილი, ნინო ლონგურაშვილი, თათია ჩაფიჩაძე გეგმავენ ერთობლივ და დამოუკიდებელ ჩართვებს სხვადასხვა თემებზე და ვიდრე ჩვენები მიიღებენ ჯილდოებს შრომისათვის და თავდადებისათვის, მათი საქმიანი მაყურებლისაგან მოვიკითხავთ TBC ბიზნეს დაჯილდოების კიდევ ერთ ნომინანტს, კომპანია მიკროგნის და მის დამფუძნებლებს ლეკო შათირიშვილი და მარიკა გენიბაშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები. ასევე ჩვენთვის საინტერესო სტუმარი და ყველასთვის სანდომიანი მოსაუბრელი ჟვანია გოწევა ამავე ბლოგში სიახლეებით იფაქთა თბილისისგან გუშინ ჰქონდათ მორგი დაჯილდოების პროექტი. სიახლე კომპანია ბინადარისგანაც ის საკმაოდ გააქტიურდა და ეს აქტივობა მრავალმხრივი მიმართულებით არის. კომპანია, რომელიც რამდენიმე წლის წინ თავისი ობიექტის წარსადგენად იყო საქმიან დილაში, დღეს უკვე შთამბეჭდავ პორტფელს ფლობს და საუკეთესო შეთავაზებები აქვს წინა საახალწლოდ განსაკუთრებით მომხმარებლებისათვის და ერთად მოусმენთ კომპანიის კომერციულ დირექტორს თეო გოგობერიშვილს, მარიამ ადამიანს სტუმარი ტურიზმის თემაზე კი ცოტნე ჯაფარიძე იქნება. ბაციკაზესთან საუბრისათვის ემზადება რუსუდან გიგაშვილი, ის ორგანიზაცია მომავლის ფერმერის თავმჯდომარეა. რუსუდანმა ფოტოშორის სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ირანიდან შემოსულ გაყინულ რძესთან დაკავშირებით, რომელზეც როგორც თავად იუწყება გადაერთვა ადგილობრივი მწარმოებელთა უმრავლესობამ, საკმაოდ ბევრი კითხვა არსებობს. გიგაშვილი სურსეთის უვნებლობის ეროვნულ სააგენტოს და სხვა შესაბამის უწყებებს მიმართავს და ითხოვს, რომ შემოწმდეს საქართველოს ბაზარზე ირანიდან ცოტა ხნის წინ შემოსული გაყინული რძე, რომლითაც საქართველოში ყველის ხაჭოს და რძის სხვა პროდუქტის დამზადება ხდება. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. დღეს უკვე თითქმის თვე შესრულდა ვაჟა გაფრინდაშვილის ტყვეობიდან და თითქმის თვე არაც გვიწევს საქმიანი დილის სწორედ ამ თემით დაწყება. 15 ქვეყანა ამასობაში ბულგარეთი, კანადა, ჩეხეთი, ესტონეთი, ფინეთი, ირლანდია, ლატვია, ლიეტუვა, ნორვეგია, პოლონეთი, რუმინეთი, შვედეთი, გაერთიანებული სამეფო, შეერთებული შტატები და უკრაინაც ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას ითხოვენ და ადასტურებენ სრულ მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი. ცხადია საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ერთობლივ განცხადებაში, რომელიც EUTOS მინისტერიალის ფარგლებში მიიღეს, ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი, საქართველოს მეგობართა ჯგუფის სახელმწიფოები ესეთი ღრმა შეშფოთებით გამოთქმავენ პროტესტს ქართველი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავების გამო სამხრეთ ოსეთის რეგიონში და მის სასწრაფოდ განთავისუფლებას მოითხოვენ. მეგობართა ჯგუფის ქვეყნები რუსეთის ფედერაციას მოუწოდებენ სასწრაფოდ შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებები. მათ შორის გაიყვანოს საკუთარი სამხედრო ძალები საომარი მოქმედების დაწყებამდე არსებულ პოზიციებზე და უკან წაიღოს საქართველოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. მე ციტატასაც წავიკითხავ, ბარემ შეშფოთებულები ვართ 2019 წლის 24 ოქტომბერს სამხრეთ ოსეთის რეგიონის უსაფრთხოების ძალების წარმომადგენლების მიერ ევროკავშირის დადამკვირვებლო მისიის მონიტორების დაკავებით და მისიის საქმიანობის ხელშეშლილ ნებისმიერ მცდელობას ვაფასებთ მის წინააღმდეგ პროვოკაციად და უხეში მცდელობად, რომელიც მიმართულია ადგილზე მშვიდობისა და უსაფრთხოების დესტაბილიზაციისკენ. ასეთ განცხადებას აკეთებს საქართველოს მეგობართა ჯგუფი და ამავე განცხადებაში დაგმობილია საქართველოს მოქალაქეების არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიას და დავით ბაშარულის მკვლელობები. ჩვენ აღნიშნავთ რუსეთის ფედერაციასთან საქართველოს მთავრობის დიალოგის პოლიტიკას, რომელიც მიმართულია დაძაბულობის დეესკალაციისკენ, საქართველოს სუვერენიტეტისა და საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში ტერიტორიული მთლიანობის სრული პატივისცემით. აღნიშნავთ გაეროს გენერალური ასამბლეის 74 სესიის ფარგლებში საქართველოსა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას.
რომელიც შვეიცარიის კონფედერაციის ინიციატივით და შუამდგომლობით გაიმართა. ესეც წერია ამ განცხადებაში. რამდენი ხანია ეს თეატრები აღარ მომიყოლია, გიორგი, რაც ახლა მაქვს მომზადებული ჩვენი მაყურებელთა და ამ შეს ვერაფრით გამოტოვებდი, მithmetes ჩვენმა მოციგურავებმა ამ სპორტში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გუნდების წარმომადგენლებს აჯობეს. ქართულმა მოციგურავებმა პირველად ოქროს მედლები აიღეს. ლუკა ბერულავამ და ალინა ბუტაევამ ხორვატიის დედაქალაქ ზაგრებში მიმდინარე საერთაშორისო ტურნირზე ფიგურულ მოციგურავობაში კარიერაში პირველი ოქროს მედალი მოიპოვეს. მოკლე და თავისუფალი პროგრამის შემდეგ ქართველებმა 142.54 მიასადი ქულით მოიპოვეს პირველობა. მეორე და მესამე ადგილები კი ამერიკელმა მოციგურავებმა დაიკავეს. ყოველ ახალ სტარს დიდი მნიშვნელობა აქვს ახალ პედა სპორტული წყურისათვის. ეს გამარჯვება კი დიდი სტიმული იქნება მათთვის სეზონის მთავარი ტურნირების წინ, როგორც არის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები და იუნიორთა შორის მსოფლიო ჩემპიონატი. ქართულ სპორტსმენებს ოქროს მედლებით შეფასებულ ამ წარმატებულ შედეგს ულოცავთ, ნათქვამი არის საქართველოს ფიგურული სიგურავების ფედერაციის განცხადებაში. ჩელენჯერის სერიის საერთაშორისო ტურნირი ფიგურულ სიგურავებაში იუნიორებსა და სენიორების კატეგორიაში 4 და 7 დეკემბერს სტარდებოდა და ინდივიდუალურ თანრიგში ჭაბუკებს შორის საქართველოს მორის ყვითელაშვილი წარადგენდა. ადრე ნოემბერში ლუკა ბერულავამ და ალინა ბუტაევამ რიგაში World Open Cup-ზე იუნიორთა შორის ასევე გრან-პრის მოპოვება შეძლეს. თუმცა ეს არ არის ერთადერთი ამბავი, რომელიც ამ უქმეებზე სამაყო იყო და არა მხოლოდ ჩემი სეხნის დასახელების გამო მინდა რომ ესეც გაგიზიაროთ. ვიმარჯვებთ ბატუძე ხტომაშიც, როგორც ჩანს, ქართულმა წყვილმა ბატუძე ხტომაში მსოფლიოს ახალგაზრდულ ჩემპიონატში მოიპოვა წარმატება. მაია ბოჭევიძემ და ანა ლაპიაშვილმა 11 და 12 წლამდე გოგონათა შორის შეჯიბრში კვალიფიკაციაში 44.7 მეათესეთი ქულა მოაგროვეს და მხოლოდ იაპონელებს ჩამორჩნენ. ფინალში კი ჩემპიონების ტიტულის მიღებაც შეძლეს. წარმატებები ამ ახალგაზრდა სპორტსმენებს და იმედია მათ კარიერულ წინსვლასაც ძალიან ბევრი გამარჯვებით მივადევნებს თვალს. ანა რომელია, მარცხენა თუ მარჯვენა? აი ეგ ზუსტად არ ვიცი. წარმატებები საქართველოს. მადლობა ანას, კარგი, იმედიანი, პოზიტიური, სპორტული შესავლისთვის. ეხლა კიდევ ერთ თემაზე მინდა მოგიყვეთ, რომელიც ჩვენი პირველი ბლოკის მთავარი თემა იქნება და ვეჭვობ ის მთავარ თემად ჩამოყალიბდება ამ კვირის ბიზნეს მედიისთვისაც. საპენსიო სააგენტოს დირექტორი 2019 წლის 6 თვის ანგარიშით პარლამენტის დეპუტატების წინაშე წარსდგა. ეს გახდათ გასული თვის ბოლოს გიორგობისთვის მიწურულს. ლევან სურგულაძემ სტომაზე განაცხადა, რომ იმ დროისთვის დაგროვებითი პენსიის თემას 931.000-მდე უნიკალური მონაწილე ყავდა, საიდანაც კერძო სექტორი იყო 761.000 წარმოდგენილი, ხოლო საჯარო 218.000. მისი დამატებითი მონაგარი ასეთი გახდათ, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან სქემაში 60.134 კერძო კომპანია ჩაერთო და ბოლო მონაცემებით საპენსიო ფონდის ღირებულება 450 მილიონ ლარს აღემატებოდა. დარიცხული სასარგებელი არც მეტი არც ნაკლები 13 მილიონს გადააჭარბა. ეს არის საუბარი იმ თანხებიდან გამომდინარე, რაც აკუმულირდა საპენსიო ფონდში. მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც საპენსიო სააგენტოს პრესამსახურმა მაშინვე, ასე ვთქვათ, დაარეალიზა და გაავრცელა, გახდათ ის, რომ სააგენტო წლის ბოლოსთვის თითქმის 9 მილიარდი ლარის მობილიზებას ელოდება და დღეს ამ სააგენტოს და რეფორმას, რომელმაც ძალიან ბევრი რეპუტაციული ზიანი მიიღო, ცალსახად ჰქონდა ერთი უმნიშვნელოვანესი აქტივიც და ეს ცხადია იყო მისი ხელმძღვანელი. შეიძლება ითქვას სადღაც ერთადერთიც და იმედია, რომ ასევე იქნებოდა გუნდის, რომელსაც გეგმავთ, რომ უახლოეს მომავალში უფრო ახლოს გაიცნოს საზოგადოებამ ბიზნეს მედიის საშუალებით. სოციალურ Forbes-ს აქვს ესეთი პრივილეგია. ჩვენ მოვახერხეთ და ჩავწერეთ ინტერვიუ ლევან სურგულაძესთან. დიახ, ეს არის და ის საკმაოდ საინტერესო და გულსრფელი ინტერვიუ გამოვიდა. დეკემბრის გამოცემის სპეცშტანდარტი სწორედ ლევან სურგულაძეს და საპენსიო სააგენტოს ეძღვნება, სადაც წარსულში ბიზნესმენი მის საინტერესო პროფესიულ გზას და ისტორიას ყვება და მე მგონია, რომ ამ პერიოდში თქვენ გექნებათ საშუალება
უკვე დეტალურად გაეცნოთ ლევან სურგულაძის გზას ამერიკული Wall Street-იდან, დიახ, არც მეტი არც ნაკლები, საქართველოს საპენსიო სააგენტომდე. რა ხან გათქვით გიორგი ამ სპეცპროექტის შესახებ, რომელიც აი ამ ახალ ნომერში არის და მისი ნახვა პრინციპში კითხულს უკვე შეუძლია. მოდი მაშინ მეც დავასწრებ BMG Forbes-ის გუნდს მხოლოდ ყდაზე ვისაუბრებ. დიდი ხნის წინ ჩავწერეთ ჩვენი გუნდისათვის გამორჩეული რესპონდენტი და პირადად ჩემთვისაც ყოველთვის საინტერესოა ხოლმე მასთან საუბარი ეთერში თუ ეთერის მიღმა. ეს ამჯერად Forbes-ის აღმასრულებელმა რედაქტორმა და ანალიტიკას ავტორმა ელენე კვანჭილაშვილმა მოახერხა თამას დაუშვილია Forbes-ის დეკემბრის გამოცემის ყდაზე და ის საკმაოდ საინტერესო ანალიზს აკეთებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე და ეკონომიკური განვითარების ხელშემშლელი ფაქტორებსა და მისი მშობლიური დიოს განვითარებაზე იმ რეალობაში, სადაც დღეს ვართ და იმ ორომტრიალში, რაც დღეს ქვეყანაში. მოკლედ, ტრადიციულად ძალიან საინტერესო მოგზაურობას გიმზადეთ Forbes-ი და მოდით გადავხედოთ კიდევ რა თემები არის ბოლო ნომერში. უკვე მესამეჯერ მოხდა საქართველოში ბიზნესის უწყვეტი წარმოების 23 წლიანი ისტორია რაგზა გაიარა კომპანია დიომ ჟალუზის წარმოებიდან თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ ქარხნამდე დეტალებზე დიოს აღმასრულებელი ხელმძღვანელი თამას დაუშვილი Forbes Georgiasთან საუბრობს. გარდა ამისა, Wall Street-იდან საპენსიო რეფორმამდე დეკემბრის ნომერში შეხვდებით ინტერვიუს ლევან სურგულაძესთან საპენსიო რეფორმის ხელმძღვანელთან და გაიგებთ მეც თუ როგორ უნდა წავიდეს წინ ეს რეფორმა ქვეყანაში. მოკლედ, მე მარიამ ადამიანი ვარ და წარმოგიდგენთ Forbes Georgias დეკემბრის ნომერს. Forbes Georgias დეკემბრის ნომერში წაიკითხავთ სპეცპროექტი პრეზიდენტის ანტიკვარიატი ათონელის რეზიდენციის 2.800.000-იანი ავეჯის ისტორია. საქართველოს უმსხვილესი მწარმოებელი კომპანიების რეიტინგი ლიდერი IDS ბორჯომი საქართველოა. დეკემბრის ნომრის ერთი თემაა ჯანდაცვა. ორი სხვადასხვა სვეტი ზურაბ ჭიაბერაშვილის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასა და მომავალზე და რევაზ ვაშაკიძე და ავთანდილ გოგოლი. რას უნდა ემსახუროს ჯანდაცვის პოლიტიკა. ვინ არის ჩვენი მთავარი მტერი? კითხვა, რომელსაც Forbes Georgias ფურცლებიდან მამუკა ხაზარაძე სვამს და პასუხობს. ბიზნესის გადმოსახედი, აქციზი და სააქციზო პოლიტიკა ზვიად ცხვიტარიძის ანალიზი Forbes Georgias დეკემბრის ნომერში. კიდევ ერთი თემა ენერგეტიკა. მარიამ ჩახვაშვილი რუსეთზე ენერგოდამოკიდებულების ზრდის რისკის შესახებ და დავით ჯალაღონია, რომელმაც ანთებული ნათურის ფასი დათვალა. მხოლოდ დეკემბრის ნომრიდან გაიგებთ, შეუძლია თუ არა უზარმაზარი რაოდენობის მონაცემებს სასწაულმოქმედი წამლების შექმნაში ადამიანის გამოცდილების დამარცხება. როგორ ქმნის ჯობ ქეისი $1 სოციალურ ქსელს საწყობების თანამშრომლებისა და მიმტანებისთვის. როგორია უნაღდო გადახდების მომავალი. როგორ ვითვლით საქართველოში მთლიან შიდა პროდუქტს, როდიდან აჩვენებს ინფლაცია შემცირების ტრენდს და რა შუაშია ევროკავშირის ძალისხმევით აკეთი ბერლინიდან. ასეთი არის სრული ჩამონათვალი იმ თემებისა და სტატიების, რომლებსაც Forbes Georgias დეკემბრის ნომერში შეხვდებით. ეს ქვეყანა რეალურად წარმატებული ადამიანების ისტორიებს ედგას, ამიტომ იკითხეთ Forbes-ი. თქვენი გამდიდრების გამოცდილით სამკვლავი. მიმოხილვა ლევან სურგულაძის რაპორტთან დაკავშირებით, მე მაქვს დაახლოებით 1 კვირა, 10 დღეა. ისიც დაახლოებით ამ დროს, ანუ როგორც გითხარით, გიორგობისთვის ბოლოს გახდათ პარლამენტში. ძველებურად შემართებით, სრულად ოპტიმისტურად, მეტიც გავაკეთებ ამუნარის Forbes-ის მისი ინტერვიუდან, რაც მან რამდენიმე დღის წინ ქართულ Forbes მისცა. ჩემთვის საპენსიო რეფორმა უდიდესი პასუხისმგებლობაა, უპრეცედენტო პასუხისმგებლობაა, როდესაც მილიონამდე შენი თანამემამულის დანაზოგები გაბარია. და ამ დანაზოგებზე მათი პირადი კეთილდღეობაა დამოკიდებული. ამ დანაზოგებმა ქვეყნის ეკონომიკის განვითარება თვისებრივად უფრო მაღალ დონეზე უნდა გადაიყვანოს და ქვეყნის უკეთესი მომავლის შექმნაში შეიტანოს მნიშვნელოვანი წვლილი. რატომ წარსულ დროში მთელი ეს შესავალი და ფაქტიურად პროლოგი საქმიანი დილისა, შაბათს BMG-მ გაავრცელა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც საქართველოს სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან სურგულაძე თანამდებობას ტოვებს გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით საპენსიო სააგენტოს პრესამსახურში ამბობენ, რომ ამას ვერც დაასტურებენ და ვერც უარყოფენ. მათი თქმით, ლევან სურგულაძე არ იმყოფებოდა იმ პერიოდში შაბათ-კვირას თბილისში და ის დამატებით კომენტარს ორშაბათს გააკეთებს. არსებული ინფორმაციით მის მიერ სააგენტოს დატოვების შესახებ განცხადება სწორედ უახლოეს მომავალში გაკეთდება. ეს უახლოესი მომავალი არის
დღეს 12 საათი. ეს უახლოესი მომავალი არის დღეს 12 საათი. ლევან სურგულაძე თანამდებობას 2018 წლის 17 სექტემბრიდან იკავებდა. ამ დროისთვის უცნობია სურგულაძის გადაწყვეტილების მიზეზები, ასევე უცნობია ვინ შეცვლის მას საპენსიო სააგენტოს ფონდის ხელმძღვანელის პოსტზე 2019 წლის 30 ნოემბრის მდგომარეობით კიდევ ერთხელ დაზუსტებისთვის საპენსიო სააგენტოს ფონდის ზომა 455 მილიონს აღემატება ლარში და დანარჩენ სტატისტიკას თქვენ უკვე BMG-ზე ნახავთ 12 საათზე დღეს BMG-ის პირდაპირ ეთერში იქნება ლევან სურგულაძის მედია ბრიფინგი და იმედი მაქვს რომ საქმის კურსი და BMG-ის სხვა ეთერებით შესაბამის დროს დაუთმობენ ამ თემას. აქ ფაქტია ორი რამ. პირველი დაახლოებით 10 დღის წინ როცა სურგულაძე ჩვეულის შემართებით საუბრობდა სააგენტოს შედეგებზე, აბსოლუტურად არაფერი მოასწავებდა მის ამგვარ გადაწყვეტილებას, რაც უფრო მეტად აღძრავს ეჭვებს წასვლის რეალურ მიზეზებზე და მეორე, მე შემიძლია მთელი პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ საპენსიო სააგენტოს დირექტორი გახდათ ლამის ერთადერთი და უმნიშვნელოვანესი აქტივი ურთულესი და მე ვიტყოდი ერთ-ერთი გადამწყვეტი რეფორმისა, რომელსაც საპენსიო რეფორმა ჰქვია. ეს აქტივი ამ სააგენტოს მართვიდან მიდის, გულისხმობ ლევან სურგულაძეს, შესაბამისად საუბარი იმაზე მოიმატებს თუ მოიკლებს ისედაც რთულ ხარისხში მყოფი ნდობა ამ რეფორმისა და სააგენტოსადმი, მე თქვენთვის მომინდვია. ფაქტია, სახელმწიფო წრეებში ცვლილებები გრძელდება. და ეს არის პირდაპირ კავშირში სხვადასხვა გადაწყვეტილებებთან და მიმართებებთან, რომელიც სავარაუდოდ სურგულაძემ არ გაიზიარა. თუმცა ეს ჩვენი ვარაუდებია, დანარჩენს ლევანი ისაუბრებს 4 საათში პირდაპირ ეთერში, ალბათ თავისი საკუთარი ოფისიდან. დაველოდოთ მის მედია ბრიფინგს. კარგი, სხვადასხვა საპენსიო მხარდაჭერის პროგრამები აქვთ ასევე ქართულ კომპანიებსაც და ქართული ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც საპენსიო სისტემაში მონაწილეობის გარდა დამოუკიდებლად ახორციელებენ სოციალურ პროგრამებს. სოციალურ ჩვენი პარტნიორი და ერთ-ერთი უმსხვილესი ნავთობ კომპანია გალფი საპენსიო მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, ასევე პროექტის მოუარე საქართველოს ფარგლებში ახორციელებს საპენსიო პროგრამას, რომლის პირველი ბენეფიციარიც მინდა გაგაცნოთ. ეს არჩეულებრივი ადამიანი არის ქუთაისიდან და მისი სახელი მალვინა კაკაბაძეა. ჩვენ მას ვიცნობთ და ძალიან საინტერესო ისტორიაც ძალიან კარგად ვიცით მის შესახებ, თუმცა ეს საქმიანის დილა და ვერ გამოვტოვებდით სიუჟეტს, რომელიც მუმეთმა მოუზადა და ამ ყველაფრის მხარდამჭერი სიუჟეტის გმირის ჩათვლით კომპანია გალფი აუცილებლად უნდა ვნახოთ მალვინა კაკაბაძეზე კიდევ ერთი ისტორია. ქუთაისი მიყვარს, აქ დავიბადე, გავიზარდე. დილა მოგვათენდება დილა. ფიქრობ, მაინც მე პირველ რიგში წოლიარებზე. უნდა წევიდე პირველად იმდეს. მე ვარ მალვინა კაკაბაძე, მოხალისე, 80 წლის, დავდივარ წოლიარებთან. რაც საშუალება მაქვს და მეხმარება გალფი, ყველაფერი მიმაქვთ იმათთან. წინა არის, მაგრამ მე წინა არ ვიცით. ხოლმე დავიკარებ და მივდივარ მაინც. მე თითქმის ყოველ დღე დავდივარ. თითქმის იმერთან. ეთილი გულით მიწყვილიო, შოთა რუსთავის ცირებით შეიწირებისო. ერთი ბაშის რომ მიუტანა დაელაპარაკო, დამლაპარაკებელიც არ აყავ. 4 კედელში ბებო, ზოგადად მეტი გავიждები ახლა. ყველაფერი მომართვა, იქანა კაი საჭმელი, კაი ყველაფერი, მაგრამ არა. ხალხთან ურთიერთობას აქვს. მე ხალხის გარეშე ვერ ვდივარ. საირა. აგე საირა, მალვინა. დედატერეზაო ის არის. თუ მინდა ერთი ბაშკრიტო ხო მაინც წავალ იმეთი ბაშკრიტი თვითონ რო შემახვედროვი. კეთილი გული თუ გაქვს, რაღაცას გამონახავ ადამიანი. გულია საქმე, კეთილი გული. მე მოგაკითხავ ხშირად შენ. გემაგიხარ. ისე კაი ეზო აქვს, იმენი მანდარინი, იმენი ყველაფერი.
იმდეს იგენად ჩამოსვლას არ შეუძლია რომ მოკრიფოზე ხუჭა. ორი მწოლი არის, ინვალიდია ორივე ერთ სახლში. დასაცემი მაგდა საჭმელი მინა. ხილი ხან ვულკებს ყიდულობ ხან რაღაცა ხან გაკეთებული თუ რამე აქვს ჩემს მატანს იგიც საინები და რამე აქვს დაწყობილი ნაჭანი. ნუ რეცხავ იმას მე თვითონ ვერ ზოუტევს და კი არა მავალე. გამიხარდა ხო ჩემ პენსიას ხარჯავდი და ხო მეც მიუტან თქვა ასე უცხარი იმდეს მე. ახლა უფრო მეც მიუტან ჩემ პენსიით მიდიოდი. წოლი არიასთან და ახლა მეც მიუტან. Este amacat davdivar cu taizis cu cefilo. Vela sus. Ne tamam tas tiketis ketebis nici da ines dau ca. სურგულაძე BMG-ის ინფორმაციით თანამდებობას ტოვებს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი თანამდებობიდან წასვლის შესახებ განცხადებას დღეს სავარაუდოდ 12 საათზე ჩანიშნულ ბრიფინგზე გააკეთებს. პენსიის ინდექსაციასთან დაკავშირებით კი საკანონმდებლო ცვლილებები 2020 წელს უნდა დამტკიცდეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე აღნიშნავს, რომ პენსიის ინდექსაციის ამოქმედება დამტკიცების შემდეგ უკვე 2021 წლიდან იგეგმება. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის პირველად ვერსიასთან შედარებით ქვეყნის შიდა ვალის მოცულობა 300 მილიონით არის გაზრდილი. ისევ ფინანსთა მინისტრის მოადგილის განმარტებებს მოუშველიებთ, რომელიც მედიასთან აღნიშნავს, რომ ეს ზრდა საჭიროა საიმისოდ, რომ ქვეყანას დეპოზიტებზე გარკვეული რესურსი ჰქონდეს. საპარტნიორო ფონდი ვანრიკ აგროს აუქციონზე გაყიდის. საჯარო აუქციონი 2019 წლის 26 დეკემბერს გაიმართება. აუქციონის საწყისი თანხა კი 12 მილიონი ლარია, რომელიც გადახდის პირობებით შესაბამისად ხელშეკრულების პირობებშია მოცემული და ის გადაეცემა დაინტერესებულ ნებისმიერ პირს. აუქციონის საჯარო განცხადებაში არსებული წესის შესაბამისად. თავად ფონდის მხრიდან კი ამ პროექტზე 2.200.000-ია დახარჯული. კიდევ ერთი ლოტი, რომელსაც დაინტერესებულ მხარეზე საპარტნიორო ფონდი აუქციონის წესით ყიდის, სასტუმრო ლიკანია, თუმცა ამჯერზე მისი გაყიდვა ფასდაკლებით მოხდება. საპარტნიორო ფონდი ბორჯომი ლიკანის აუქციონზე ხელახლა გამოტანას გეგმავს 37 მილიონ დოლარზე იაფად, იჯარის გახანგრძლივებით თუ სხვა პირობების გამარტივებით. მიმზიდველი წინადადების მოსამზადებლად ჯგუფი იმუშავებს და სამეთვალყურო საბჭოსთან შეთანხმების შემდეგ მას უკვე საზოგადოებასაც გააცნობს. ფონდის ინფორმაციით ნოემბერში დაანონსებული აუქციონი, რომელიც 6 დეკემბერს უნდა გამართულიყო, ჩაიშალა. ამის მიზეზი კი ის გახდა, რომ არც ერთი მონაწილე ამ აუქციონს არ ჰყავდა. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ თუ ანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულება შეწყდება, მთავრობამ გეგმა უნდა წარმოადგინოს, როგორ აპირებს ის პროექტის განხორციელებას. მაია ცქიტიშვილი ანაკლის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებლებს გამოეხმაურა და მოუწოდებს, რომ მათ აღიარონ, რომ პროექტის განხორციელებას ვერ ახერხებენ. მისივე თქმით, თუ ანაკლის სპორტის პროექტი საარბიტრაჟო დავაში გადაიზრდება, ეს პროექტის განხორციელებას მნიშვნელოვნად შეაფერხებს. ეკონომიკის მინისტრის შეფასებით კი ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი არის სტრატეგიული პროექტი და მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის, რომლის მეტად დაგვიანებასაც სახელმწიფო ვერ დაუშვებს. ნათია თურნავას თქმით, ყველაზე სწორი იქნება განსაკუთრებით ამ ეტაპზე, როდესაც ვადა იწურება, რომ ერთმანეთისგან გაიმიჯნოს პროექტი და კონკრეტული ინვესტორის პრობლემები. ბიზნეს წრეებთან ერთად ანაკლია კვლავ აქტიურ თემად რჩება მედიასთან კომენტარებისთვის თბილისის მერისთვისაც. კახა კალაძემ რამდენიმე დღის წინ არალოგიკური უწოდა იმ ვითარებას, როცა კონკრეტული ბიზნეს ჯგუფი ვერ ახორციელებს პროექტს და ვერ ასრულებს ვალდებულებებს. პროექტის განხორციელება კი ამ დროს მთლიანად კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. დედაქალაქის მერი პრემიერმა სხვადასხვა გასული კვირის მიწურულს ქართული ოცნების ერთ-ერთ ყველაზე ღირსეულ წარმომადგენლად დაახასიათა.
$100,000 ბანანის ეგრეთ წოდებული სკოჩის ამბავი ხომ გახსოვთ ხო და ეს ბანანი შეჭამეს. $100,000 შეფასებული არტ ინსტალაცია ქართულმა არტისტმა დავით დათუნამ შეჭამა. ვიდეო, სადაც ბანანის ჭამა ასახული, დავით დათუნამ თავად გაავრცელა. მშიერი ხელოვანი მხატვრული წარმოდგენა ჩემგან, ასე ასათაურებს ის ამ ვიდეოს. მე მიყვარს მაურიციო კატელანის ნამუშევრები და ნამდვილად მიყვარს ეს ინსტალაცია, ის ძალიან გემრიელია, წერს დავით დათუნა Instagram გვერდზე და ვიდეოს აქვეყნებს, როგორ ჭამს ამ ხელოვნების ნამუშევარს. ხელოვნების რა გითხეთ, მაგრამ $100,000 შეფასებულს ნამდვილად. ამერიკული გამოცემები წერენ, რომ მას შემდეგ, რაც დათუნამ შეჭამა ხელოვნების ნიმუში, ის დაცვის ოთახშიც აიყვანეს, რომ გაეგოთ, იყო თუ არა ნასამართლები, თუმცა აღმოჩნდა, რომ ის თავისუფალი ადამიანია. და ონლაინ მედიაში ამგვიკითხავთ იმასაც, რომ ცნობილი ხელოვანის ნამუშევარი წებოვანი ლენტით კედელზე მიკრული ბანანი ახლა უკვე სხვა კაცის მუცელშია. მაიამის სანაპიროზე გამართული არტ ბაზელის სახელწოდების ნობელი თანამედროვე ხელოვნების გამოფენა ბაზრობაზე უჩვეულო ექსპონატით რამდენიმე დღის წინ გაიხსნა და მისი ავტორი იტალიელი მაურიციო კატელანი იყო. New York Times-მაც დაწერა სხვათა შორის ამ თემაზე. გალერეა პეროტინი, რომელიც კატელანს წარმოადგენს მაიამის არტ ბაზელზე, არ აპირებს დავით დათუნას წინააღმდეგ სარჩელი შეტანას, თუმცა გალერეის წარმომადგენლებმა ბანანი შეცვალეს და ახლა კედელზე ახალი ბანანია მიკრული, რომელსაც მაიამის პოლიცია იცავს უკვე. ნამუშევარი არ განადგურებულა, ვინაიდან ბანანი უბრალოდ იდეაა, თქვა გალერეის ოფიციალურმა წარმომადგენელმა. სხვათა შორის დავით დათუნასთან ინტერვიუს ჩვენს არქივშიც მოძებნით, ელენე კვანჭილაშვილს ჰქონდა მასთან ძალიან საინტერესო საუბარი. თბილისში დაბადებული და ნიუ-იორკში მოღვაწე პერფორმანს არტისტი არის და მისი ერთ-ერთი ნამუშევარი სათვალეების ლინზებისაგან დამზადებული ქართული დროშა მან საჩუქრად საქართველოს პრეზიდენტს გადასცა, დღესაც შეხვდებით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. მე თუ მკითხავთ ისე პერფორმანსის ამ ნაწილით, ბანანი დალპობას გადარჩა და სხვა დანარჩენთან დაკავშირებით ალბათ ხელოვანებმა უფრო მეტი უნდა იმსჯელონ. ბანანის თემა აქტუალური კვირა დღეს ნამდვილად იყო, მანამდე და მერეც კი მანდარინის ფასი უფრო მეტად მოკითხვადი იყო საქართველოში. ამის მიზეზი გარდა სეზონურობისა, პრემიერის აჭარაში ვიზიტი გახდა, როცა გიორგი გახარი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარესთან, თონიკე რიჟვაძესთან ერთად ბათუმის პორტის საბორნე გადასასვლელზე იმყოფებოდა, სადაც გემი მანდარინის კონტეინერებით იტვირთება. მოკლედ, პრემიერი წლევანდელი მოსავლით და სეზონით კმაყოფილია, უფრო მეტად კი იმით, რომ როგორც თავად თქვა, აჭარალი გლეხები არიან ფასებით და რეალიზაციით კმაყოფილები. ვნახოთ როგორ მიმდინარეობს ნარინჯისფერი რთველი და რასაც როგორც ჩვენ აგვიხსნე საკმაოდ წარმატებულად, როგორც ფასების, ასევე რეალიზაციის ნაწილში არანაირი პრობლემა არ არსებობს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვხედავთ, რომ აჭარელი გლეხი არის კმაყოფილი და მას არ აქვს არანაირი პრობლემა მისი პროდუქციის, ასე ვთქვათ, გასაღებაში და რა თქმა უნდა ეს სასიხარულოა, ეს დამსახურება აჭარის მთავრობის და აქ რა თქმა უნდა ისევე როგორც სტადიონის, ასე ეფექტურად და მნიშვნელოვანი პროექტის წარმატებით დასრულების ნაწილში აჭარის მთავრობის ღვაწლი არის ძალზედ მნიშვნელოვანი. წელს მანდარინის მოსავლის საპროგნოზო მაჩვენებელი არის 55,000 ტონამდე. პროდუქტის ხარისხი ფასეც აისახა და აჭარის მთავრობის ინფორმაციით გადამამუშავებელი საწარმოები მზად არიან, რომ არასტანდარტული პროდუქცია მიიღონ. გადამამუშავებისათვის ქარხნების მიერ მიღებული მანდარინის რაოდენობამ მათივე ინფორმაციით ამ ეტაპზე უკვე 405 ტონას გადააჭარბა. აჭარასა და გურიაში ციტრუსის მოსავლის დაბინავებაში აქტიურად არის 25 კომპანია ჯამში ჩართული და მათ შორის 14 მუშაობს ექსპორტ. ამ კომპანიებს შორის არის ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში დაფინანსებული ჯამში 5 საწარმოც. ხილის მათ შორის მანდარინის გადამუშავების მიმართულებით აჭარის და გურის რეგიონებში სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით 7 ახალი საწარმო ფუნქციონირებს ჯამში. მათი საერთო ინვესტიცია კი $10 მილიონ აჭარბებს და შექმნილი არის 155 ახალი სამუშაო ადგილი. ამ ინფორმაციას ავრცელებს შესაბამისი უწყება აჭარიდან და გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და რაც მთავარი არის ამ თემასთან დაკავშირებით იყო გამოხმაურებაც პრემიერ-მინისტრის მხრიდან გიორგი გახარიამ ზოგადად ამ პროექტების და ეკონომიკური ზრდის მნიშვნელობა შეაფასა. ჩვენ ველოდებით, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ბოლო თვეების განმავლობაში გვექნება გაზრდილი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ ქართული ბიზნესი იყოს უფრო ძლიერი, რომ მან შექმნას კიდე მეტი და მასშტაბით სამუშაო ადგილები, რაც ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ სტრუქტურას. დასავლეთ საქართველოში ვიზიტისას პრემიერმა ერთდროულად რამდენიმე ადგილას გამართა შეხვედრა, მოინახულა ეგრეთ წოდებული მუყაოს ქალაქის დასახლება და ათვალიერა სპორტული კომპლექსის მშენებლობა, ჩავიდა ფოთშიც და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე ბიზნეს სიახლეებში აუცილებლად მოგიყვებით დეტალურად და წვრილ-წვრილად ყველა იმ საინტერესო ამბავზე, რომელიც აჭარიდან მქონდა ამ უქმეებზე BMG-ს მკითხველებისათვის მომზადებული.
კარგი. ეხლა საექსპორტო ბაზრებზე გამახსენდა და მოდი გასული კვირის ბოლოს გადავხედოთ, გასული კვირის ბოლო ამბებსაც გადავხედოთ. ამ კვირაში, უпростоოდ გასული კვირის ბოლოს სოჩი კვლავ შეხდნენ ერთმანეთს ბელორუსეთის და რუსეთის პირველი პირები. მინსკში მცირერიცხოვანი, თუმცა აქციები და პროტესტი იმის ფონზე, რომ შესაძლოა აი ამ ორი ქვეყნის შეერთება ერთიან სახელმწიფოთ წარმოდგენაზე მოხდა შეთანხმება მიმდინარეობს. ამას თავად პროტესტანტების ფონზე კატეგორიულად უარყოფს ალექსანდრე ლუკაშენკო და საჯაროდ ამბობს, რომ ვიდრე თავად არის ბელორუსეთის პირველი პირი, ასეთი რამ არ მოხდება. ნახოთ, არც არაფერი ეტყობა ვლადიმერ პუტინს, რომ ამბობდეს თავის მორიგ ჩანაფიქრზე ვარს. სხვათა შორის, ვიდრე პუტინს შეხვდებოდა და ვიდრე პუტინს შეხვდება უпростоოდ წარსულში მშვენიერმა მსახიობმა და დღეს უკრაინის პრეზიდენტმა ზელენსკი შეეძლო დაერწმუნებინა სავალუტო ფონდი და პირადად კრისტალინა გეორგიევა, რომ უკრაინისთვის დამატებით 5.5 მილიარდი დოლარის ტრანში გამოეყოთ. ამასობაში პიკს აღწევს ზრდით და კოტირებით წამყვანი მსოფლიო კომპანიების აქციების ფასი. Google, Nike, Apple ყველა რეკორდს ხსნიან და უმაღლეს საფაქსო კატეგორიაში არიან. ეს ყველაფერი ამერიკელი ექსპერტების მიერ შეერთებულ შტატებში დაბალი უმუშევრობის დონით აიხსნება, რაც გამყარა ბოლო რაპორტმა შრომის ბაზრის შესახებ. ანუ ის ელემენტარული შიშები, რაც იყო შესაძლო რეცესიაზე არის სრულად მოხსნილი. დაშია ყველა მსხვილი ამერიკული კომპანიები, მათ შორის საინვესტიციო ბანკებიც, იგივე გამოყვეს ამ ანალიტიკოსებმა JP Morgan Chase-იც. გასული კვირიდან შესაძლებელია კიდე გამოირჩეოდეს სოფლიოს ყველაზე შემოსავლიანი კომპანიის საუდი არამკოს საჯარო განთავსების ამბავი. მე მგონი შობეს როგორც იქნა, თუმცა შეფასებები სხვადასხვა კეთდება მსოფლიო ბიზნეს მედიაში. ამ IPO-თი და განთავსებით კიდევ ერთი რეკორდი მოიხსნება, რომელიც 2014 წლიდან მოყოლებული ეკუთვნოდა Alibaba-ს. მათ მოიზიდეს მაშინ პერიოდში თვალშთები 25 მილიარდი დოლარი. დღეს იმის გათვალისწინებით, რომ საუდი არამკო ყიდის 3 მილიარდი დოლარის აქციას და თითოს ღირებულება 32 რეალი, ანუ 8.5 დოლარია, ეს რეკორდი მოიხსნება და დამატებით ისინი შეძლებენ 600 მილიონის, ანუ 25 მილიარდ 600 მილიონის მოზიდვას. ესეთი კვირა ქონდა, საკმაოდ საინტერესო, მაგრამ ეს ცხადია, არ არის ყველაფერი, კიდევ ბევრი რამ არის მნიშვნელოვანი დეკემბრის პირველ კვირეულში აღსანიშნი ეკონომიკასა და ბიზნესში. ამაზე ახლა ჩაგვერთვება ნინი ლონგურაშვილი, რომელიც BMG-ს რეპორტიორებთან ერთად მგონი უკვე მოემართება კიდეც BMG-სკენ, რომ ტევ-პირველის შენობიდან ზოვრეთის ქუჩაზე გააგრძელონ შრომა. აბა ვნახოთ, რას მოუყარეს თავი მათ დილა უთენია. ნინი, დილა მშვიდობა და აბა წარმატებული ეთერიდან მგზავრობა. დილა მშვიდობის, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. მე უკვე ვიძრები სახლიდან მომემართები სამსახურისკენ და მზად ვარ შრომისა და თავდადებისათვის, თუმცა მანამდე სანამ მოგიახლოვდებოდით, იქამდე ჩემს კოლეგებთან ერთად შევეცდები, რომ მთელი კვირა შევაჯამოთ, თუ რა მოხდა ეკონომიკასა და ბიზნესში და ასევე დავაანონსებთ თემებს, თუ რა შეიძლება მოხდეს მიმდინარე კვირას. აი მოვედი მათთან. მოვედი. მარიამ ადამია, ანუკა ჯოხაძე, თათია ჯაბიჭაძე, ლევან თაღიაშვილი. როგორ ახარ ნინი? დილა მშვიდობა. იმედია კარგი მძღოლი ხარ. კარგი მძღოლი ვარ და მშვიდობით მიგიყვან სამსახურამდე. საცობებით მოხვედი თუ საცობების გარეშე? საცობების გარეშე მოვედი. ძალიან ადრეა ჯერ იმისთვის, რომ მივხვდავდი იმისა, რომ ყველა მიდის სამსახურში, ჯერ მაინც არ მოვხვდები. ანუ მთელი დღე წინ გაქვს მაინც. კარგი, მოდი რა ხან საცობებზე დავიწყეთ საუბარი. მე რითხოვარ შევაჯამოთ კვირა, რა მოხდა მერიაში? გასულ კვირას მერის მთავრობის ხდომაზე კახაკალაძე არაერთი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება დაანონსა და ერთ-ერთი იყო კახეთის გზატკეცილი, სადაც 6 დეკემბერს უკვე გაიხსნა მოძრაობა და ასევე იყო ჭავჭავაძის გამზირი, რომელიც გუშინ გაიხსნა. სტუდენტებს გვეშველება, ანუ სტუდენტებს ანუ გეშველებათ კი. მთავრობა კვირის განმავლობაში სხვა თემებითაც იყო დაკავებული. პრივატიზება, მაგალითად, მნიშვნელოვანი, რომელიც 100 ობიექტი გამოიტანა სახელმწიფომ აუქციონზე და აქედან ერთ კვირაში 100-დან. მოდი ნათიათურნავა სინქროს მოусმინოთ ძალიან მოკეთ და დაგიბრუნდებით. არასრული ერთი კვირის განმავლობაში უკვე გაიყიდა 6 ობიექტი, 8 მილიონი ლარზე მეტი არის აქედან შემოსავალი.
პრივატიზებაზე გამახსენდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაცემი, რაც გასულ კვირას გამოქვეყნდა, იყო ინფლაცია, მიზნობრივ მაჩვენებელს ორჯერ აღემატებოდა 7% ჯამში, რომელიც 2017 შემდეგ რეკორდული მაჩვენებელია. ყველაზე ძალიან გაზრდა ფასები თამბაქოზე 30%-ით. ანუ ყველას გაგვიძურდა ცხოვრება, ესე გამოდის. და ამ გაძურებული ცხოვრების ფონზე, რომ ზარალზე არიან კლინიკები, ამ 520 დადგენილებასაც რომელიც ყველაზე განხილვადი თემა იყო, მე მგონი გასული კვირის. ხო, ამითაც იყო გასული კვირა მნიშვნელოვანი, რომ პრემიერი შეხვდა სფეროს წარმომადგენლებს, ამბობენ, რომ მინისტრი ტიგარაძეც ესწრებოდა ყოველივე. ჟურნალისტებისთვის არ იყო ქალბატონი ეკატერინა თარა. სხვა ყველა დანარჩენებიც და ითქვა, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს შესაძლო ხარვეზებზე და გამოსწორდება. ნახოთ რა იქნება, დაველოდოთ BMG მიადებს, რა თქმა უნდა, თვალწახადიაკითხს და 520 დადგენილების მერე საერთაშორისო ამბებიც, რომელიც დაიკარგა ცოტა ამ თემების და ცოტა წყინს კიდევაც, რომ ასეთი მასშტაბური პროექტი უკანა პლანზე არის გადაწეული. თუმცა BMG ყოველთვის დათო ჯალაღონიას გასახარად სტარტაპის პროექტი აუცილებლად უნდა ვახსენოთ. მოგეხსენებათ აზერბაიჯანის გავლით აზერბაიჯანიდან უпростоრეთ საქართველოსა და თურქეთის გავლით ევროპაში 16 მილიარდი კვადრატული კუბური მეტრი ბუნებრივი აირი იქნება გაგზავნილი და საქართველოს აქედან თავდაპირველად მიიღებს 5% 300 მილიონი კუბური მეტრი. 2023 წლისთვის 1.1 მილიარდამდე გაიზრდა. რა მნიშვნელოვანი პროექტია. რომელზეც ასე ჩაიკარგა ეს თემა უკან და სამწუხაროდ ბევრი არ გვისაუბრია, მაგრამ ჩვენ მაინც აღვნიშნეთ. გონი ჯობია მომავალი განსანოსებზე გადავიდეთ და რა იქნება მთავარი ამბავია საპენსიო ფონდის თემა ფაქტობრივად და სტურებით უკვე შეგვიძლია დღეს იმართება ბრიფინგიც არის ჩანიშნული დღეს და თანამდებობას ნახოთ რა იქნება მე მგონი რომ საკმაოდ საინტერესო აქვე თათია და BMG-ის სოციალური ქსელის მომხმარებლები ამ განცხადებას ონლაინ პირდაპირ ეთერში ნახვის საშუალებას აუცილებლად აქვე ვიტყვი მაყურებელს რომ პარლამენტიდან მაქვს პირადად გამოთხოვილი ინფორმაცია 100 პარლამენტარი რო ყავდეს რა თანხას დაზოგავდა ბიუჯეტი და მედია ამ კვირას მოგოწვდიან ამ ინფორმაციას თანხის დაზოგვაზე გამახსენდა ლიფტების თემა. სად მიდის ჩვენი აწესებები? 61 მილიონი სად იკარგება? ხო, არ ვიცით სად იკარგება ეს თანხა სად მიდის, რომელიც ათაც თეთრებით გროვდება. ხო, რა თქმა უნდა და ტრადიციულად ასევე მთავრობის ხდომა და მერიის მთავრობის ხდომა, სადაც ირაკლი ხმალაძეს ვადა ეწურება, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოაგვაროს მიკროავტობუსების თემა. დეკემბერს არის ხო განათება და 209,000 გვიჯდება მარტო ანთების ღონისძიება. იტალიური ნაძვის სულთლიანებიც რა გვიჯდება ახალი წელი? სულ რა გვიჯდება? დაახლოებით 5 მილიონამდე ავდივართ რა 4 მილიონ 800,000 წელიანად. წლიანი ღონისძიება. არ ვართ ღარიბი ქვეყანა როგორც ჩანს. არა არ გვიჭირს ფაქტია. კარგი მოდი სანამ აი ამ დიდ მილიონებზე ვლაპარაკობთ და კარხასიაძე ვართ გვეჩქარება და ამოვალთ ხო სამსახურში და დაგემშვიდობებით. ვაჟა გაფრინდაშვილი. ვაჟა ექიმი აუცილებლად. ერთი ტყობაში იმყოფება უკანონო და უერთდებით მის ხარჯს. უერთდებით თავის ვაჟა ექიმს და შევხვდებით აუცილებლად დღის განმავლობაში. კარგი, მე მიხარია რომ BMG-ის ეკიპაჟი თითქმის კი არა და უკვე მოადგა ზოვრეთის ქუჩას, თან რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილის ტრადიციული ჩართვაა ბირჟების და ნავთობის ფასებით. ხო და ყოველ ორშაბათს არც ასეთ ვიდეო ბლოგს და პირდაპირ ჩართვებს მოგაკლებთ საქმიანი დილაში, სადაც BMG-ის რეპორტიორები გამზადებენ თქვენთვის მნიშვნელოვანი ისტორიებს გასული კვირიდან. სხვათა შორის აღნიშნვის ღირსი მოვლენები ეკონომიკასა და ბიზნესში, ასევე თავს მოიყრის და თავი მოიყარა კიდეც ირაკლი მაკალათიას ანალიტიკაშიც, სადაც იგი ყოველ კვირას შეკრავს კვირის ტოპ 10 მოვლენას სამუშაო კვირისას. ეხლა კი დროა ანალიზისკენ გადავინაცვლო, იგი წარმოგიდგენს ბიზნეს ამბებს. BMG-ის მკითხველებმა აუცილებლად უნდა მიაკითხონ ირაკლი მაკალათიას მიმოხილვის გარდა და ამ კვირის შეჯამების გარდა ბევრ საინტერესო ამოიკითხოთ და მათ ნაწილს საქმიანი დილის მაყურებელს რა თქმა უნდა გაუზიარებთ. საქართველო, მოლდოვა და უკრაინა EU+3 ფორმატის შექმნაზე შეთანხმდნენ. ამ ფორმატით სამი ქვეყანა ცდილობს, რომ ევროკავშირთან სექტორული თანამშრომლობა ტრანსპორტში, ენერგეტიკასა და სხვა სფეროებში გააძლიერონ. განახლებული მზიურის პარკით სარგებლობა კი გაზაფხულიდან იქნება შესაძლებელი. პროექტი 13 ივნისის წყალდიდობის შედეგად დაზიანებული ჭაბუა ამირეჯიბის გზატკეცილის მიმდებარედ არსებული გამწვანების და პარკის სრულად განახლებას მოიცავს. თბილისის მერიის ინფორმაციით 15 დეკემბრამდე უნდა დასრულდეს ზაარბრიუკენისა და მშრალი ხიდების რეაბილიტაცია. და კიდევ ერთი რამდენიმე თვიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო მესამე ეტაპის დაწყებამდე
8 დეკემბრიდან ჭავჭავაძის გამზირის მთელ სიგრძეზე ტრანსპორტის ორმხრივი მოძრაობა აღდგენილი არის. ბაკის პარკის მიმდებარე ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია მერის ინფორმაციით 8 იანვრიდან დაიწყება. იქამდე როგორი მარშრუტით იმოძრავებენ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ავტომობილები, ზუსტი სქემა შეგიძლიათ რომ ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე ნახოთ და ასე დაგეგმოთ თქვენი საქმიანი დღე. Pozitīvi ambīt მინდა დავიწყო ეს ნაწილი. იქნებ წაეხმაროს ეროვნულ ვალუტას განწყობის ეს რამდენიმე წამით პარასკევს ლარი ყველა სხვა ვალუტასთან მიმართებით გამყარდა. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 94 თეთრი ღირს, ევროს ფასი კი 3 ლარი და 27 თეთრით შეგვიძლია დავამდგალოთ. დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგის ფასი 3 ლარი და 87 თეთრია დაახლოებით. მიმდინარე წლის ნოემბერში საქართველოს ეროვნული ბანკის რეზერვები ამასობაში 60 მილიონი დოლარით შემცირდა. 31 ოქტომბრის მდგომარეობით რეზერვების მოცულობა 3 მილიარდ 386 მილიონი დოლარი იყო. 30 ნოემბრისათვის კი 3 მილიარდ 326 მილიონ დოლარამდეა შემცირებული. ეს გასული წლის დეკემბრის შემდეგ მინიმალური მაჩვენებელია. ამასთან წინა წლის ნოემბერთან შედარებით რეზერვები 238 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. ანაკლის განვითარების კონსორციუმის სახელმწიფოსთან სასამართლო დავის დაწყებას არ გამორიცხავს კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა თქვა, რომ მათი შემდგომი ნაბიჯები სახელმწიფოს მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტაზე იქნება დამოკიდებული. ვადებზე საუბარს კონსტრუქციულ შედეგი ვერ მოიტანს. თუ იქნება ლაპარაკი კიდევ ერთხელ იმაზე, რომ ხელშეკრულების შეწყვეტაზე, ეს იქნება ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ მოგიწევს სამართლებრივ დავაში გადაყვანა ამ პროექტის, რაც არც აადგება არც პროექტს და არც ჩვენ ქვეყანას. ლევან ახვლედიანის კომენტარს, რომ პოლიტიკური ინტერესები გვერდზე უნდა გადავდოთ და პროექტზე ვიფიქროთ, იმავე დღეს მოჰყვა მაიას ქითიშვილის შეფასება. ვეთანხმების სრულად, რომ პოლიტიკური ინტერესები პოლიტიკურ თამაშებში გვერდზე უნდა გადავდოთ და რა თქმა უნდა ვიფიქროთ ქვეყნის ინტერესების შესაბამისად ვაღიაროთ, რომ ვერ ახორციელებენ ამ პროექტს და მისცენ სახელმწიფოს საშუალება ყოველგვარი დავის გარეშე გადავიდეს პროექტის შესრულების შემდეგ ფაზაზე. ეს თქვა ვიცე-პრემიერმა ლევან ახვლედიანის კომენტარის საფასუხოდ. ჩვენ სამწუხაროდ ყავს ისეთი პარტნიორი, ინვესტორი, კონსორციუმი ამ შემთხვევაში, რომელსაც სამწუხაროდ აქვს სირთულეები დაფინანსების მოპოვებაში, პირველ რიგში და შესაბამისად ამ პროექტის განხორციელებაში და ეს გრძელდება ბოლო 2 წლის განმავლობაში, ალბათ უნდა შევთანხმდეთ ყველანი საზოგადოებაც, ყველა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ამ პროექტის სისრულეში მოყვანა. და აქედან გამომდინარე, როდესაც 2 წლის განმავლობაში უშედეგოდ ხდება გადავადება და სამწუხაროდ დღეს, როდესაც ჩვენ უკვე აი ეს 2 წლიანი ვადა იწურება უკვე ამ თვის ბოლოს, არავითარი პერსპექტივა არ ჩანს, არც 400 მილიონიანი სესხის მიღების ბანკებისგან, არც 120 მილიონის ოდენობის საკუთარი კაპიტალის მოზიდვის, ახალი ინვესტორის შემოყვანის და შესაბამისად პორტის ოპერატორის შემოყვანის და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს იმის პასუხისგებლობაც, რომ კონკრეტული უკვე გადაწყვეტილება მივიღოთ ამ ფორთან დაკავშირებით. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ წლის ბოლომდე მათი ვალდებულებების შესრულების არანაირი პერსპექტივა არ ჩანს. საუბარია კაპიტალის მოზიდვისა და ბანკებთან 400 მილიონი დოლარის ოდენობის სესხის ხელშეკრულების გაფორმებაზე, რაც კონსორციუმმა მთავრობასთან დადებული ხელშეკრულებით ამ წლის ბოლომდე უნდა უზრუნველყოს. ამავე დროს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა გასულ კვირაში მედიას და საზოგადოებას კიდევ ერთხელ ახსენებდა, რომ ანაკლის პროექტი კონსტიტუციით არის დაცული და კითხვაზე რა გეგმა აქვს მთავრობას იმ შემთხვევაში თუ ინვესტორმა არ შეასრულა პირობა დათქმულ ვადაში, ნათია თურნავამ განმარტა, რომ ამაზე მთავრობა იმსჯელებს. დარჩა რამდენიმე დღე, მე არ მსურს ფორმალობები დავარღვიოთ, მით უმეტეს სამართლებრივ ვადაზე იწყება საუბარი. ვაცალოთ ინვესტორს, ამოიწურება ვადა და ვიმსჯელებთ რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს პროექტი აუცილებლად, სწრაფად, ეფექტურად განხორციელდეს. ანაკლის პროექტი კონსტიტუციით არის დაცული, ამბობს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. ღრმაწლოვანი პორტების მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე ფოთის პორტის მმართველი კომპანიის პოზიციებიც მოვისმინეთ. გასული კვირის მიწურულს APM ტერმინალსის ქართული ოფისის გენერალურმა დირექტორმა ალბათ ცოტა იუმორნარევი კომენტარი უფრო გააკეთა ამ თემაზე კითხვის საპასუხო და მოდით მოვუსმინოთ, რას ამბობს ლოურსენი.
ანაკლიის შესახებ ვერაფერს გეტყვით. რამდენადაც ვიცი, ანაკლია არის მცირე ქალაქი ფოთისგან ჩრდილოეთით. შემიძლია გითხრათ ჩვენს გეგმებთან მიმართებით. ჩვენ ფოთის სპორტის ოპტიმიზებას მუდმივად ვახდენთ. თქვენი კითხვა კი სავარაუდოდ მის ექსპანსიას ეხება. ჩვენ გსურს გავფართოვდეთ და აღნიშნული მიმართულებით შესაბამისი პროექტის დამუშავება და დახვეწა მიმდინარეობს. APM ტერმინალის აღმასრულებელმა დირექტორმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, რომ ისინი პროექტის ფარგლებში სახელმწიფოსგან არანაირ ფინანსურ დახმარებას არ ითხოვენ. საუბარია ფოთის სპორტის პროექტზე. კლაუს ლურსენი აღნიშნავს, რომ ამ დროისთვის ახალი ნავმისადგომის პროექტირებასთან დაკავშირებით APM-სა და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმს შორის გარკვეული პროგრესი არსებობს და ამ თემებზე კიდევ უფრო ცვლად ისაუბრებენ. მის კომენტარებს სხვა მიმართებით გაგაცნობთ ბიზნეს სიახლეების შემდეგ ნაწილში, როდესაც ის საუბრობს ფოთის სპორტის შეფერხებით მუშაობის მიზეზებზე. სახელმწიფო ელექტროსისტემამ კი ეკონომიკის მინისტრს ანგარიში ჩააბარა. მმართველთა საბჭოს თავმჯდომარემ 2019 წლის განმავლობაში შიდა ქსელის გაძლიერებასთან გენერაციის ახალი წყაროების ქსელთან მიერთებასთან დაკავშირებული სამუშაოები წარადგინა. აღინიშნა, რომ სესის შიდა რესურსით განხორციელებულ პროექტზე, რომელიც დასრულების შემდეგ საქართველოს შეძლებს, რომ შიდა ენერგეტიკული რესურსით უპასუხოს გამოწვევებს, გაზრდილ მოხმარებას აჩვენებს. მისი თქმით, კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის რეგიონული ინფრასტრუქტურის გამტარუნარიანობის გაზრდა, რათა შემცირდეს ქვეყნის დამოკიდებულება იმპორტირებულ რესურსზე და შესაძლებელი გახდეს საქართველოში წარმოებული ჭარბი ელექტროენერგიის ექსპორტი. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსიას, რომელიც მომავალ კვირას პარლამენტის სესიაზე გავა განსახილებლად, მხარი დაუჭირა. მომავალ წელს მთავრობა 2019 წლისაგან განსხვავებით $1.100 მილიონი მერცს დახარჯავს. განაცხადა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი კოვზანაძის თქმითვე, სახელმწიფო ბიუჯეტის პირველადი პროექტისაგან განსხვავებით გაზრდილია როგორც შემოსავლები, ასევე ხარჯები. სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი $221 მილიონი მეტია, თითქმის 14.9 მილიარდით არის გაზრდილი. მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობების საპროგნოზო მაჩვენებელი კი $500,200,000 არის გაზრდილი და $14,554,200 უტოლდება. ირაკლი კოვზანაძემ აღნიშნა, რომ მთავრობამ გაითვალისწინა პარლამენტის რეკომენდაცია და რეგიონებში გასახორციელებელი ფონდის დაფინანსება წინა ვერსიისაგან განსხვავებით $40,350,000-მდეა გაზრდილი. გარდა ამისა, საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კონსულტაციების შედეგად გადაიხედა ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებელიც და GDP-ს რეალური ზრდის პროგნოზი 2020 წლისათვის 5%-დან 4.5%-ამდეა დაკორექტირებული. მომდევნო წლებში კი ეტაპობრივი ზრდა 5.5%-ის ფარგლებშია პროგნოზირებული, მაგალითად 2023 წლისათვის. მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი კი 3%-ზე რჩება. ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2.5%-ით არის განსაზღვრული. ასევე ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ძალაში რჩება მომავალი წლიდან პენსიების და ხელფასების მატება. დავჯორჯიეს ოპერირება და აეროპორტს ბათუმში კიდევ ერთი მიმართულება ემატება. უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Skyap Airlines-ი ბათუმის მიმართულებით ზაპოროჟიედანაც იფრენს. ფრენებს კომპანია 2020 წლის ივნისიდან დაიწყებს. Skyap Airlines-ი ფრენებს ორჯერ შეასრულებს კვირის განმავლობაში. Skyap Airlines-მა ზაპოროჟიე-ბათუმი რეისი ავიაბილეთების გაყიდვა უკვე დაიწყო და ბილეთის ფასი $70-დან იწყება. ლვოვის მიმართულებით ფრენებზე განაცხადა ასევე ავიაკომპანიამაც, რომლის რეისები შესაბამისად 2020 წლის მაისიდან შესრულდება. ბლოკჩეინ ტექნოლოგიის სრული მომსახურების წამყვანმა კომპანიამ ბიტფური ჯგუფმა კი ახლახან ექსონიუმი გამოუშვა. ეს არის საწარმოებისათვის განკუთვნილი ბლოკჩეინის ჩარჩო, რომელიც კორპორაციებს დაეხმარება ეფექტურად შექმნან საკუთარი პირადი ბლოკჩეინ პროექტები. ბიტფურიმ პროგრამული უზრუნველყოფის ექსონიუმის პლატფორმაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2017 წელს დაიწყო და ამ პროგრამის იდეა ბიტკოინის უდანახარჯო წარმოებაში მდგომარეობდა. ბიტფურის აპარატურამ და პროგრამულმა გადაწყვეტილებებმა კი დიდი ინტერესი ინვესტორებში გამოიწვია და პარიზში დაფუძნებულმა ვენჩურულმა კომპანიამ Korea Capitalმა $80 მილიონი ინვესტირება გააკეთა საწყის ეტაპზე ამ პროექტში და მოგვიანებით კიდევ დამატებით ეს ინვესტიცია $170 მილიონამდე გაზარდა. ბიტფურის პრეს-რელიზში ასევე აღნიშნულია, რომ ექსონიუმის პლატფორმა შეუძლია 5,000-მდე ტრანზაქციის განხორციელება დაახლოებით 1 წამში. ბლოკჩეინის შეუდარებელია ოპერაციების გამარტივებაში, მაგრამ მისი მთავარი უპირატესობა გამჭვირვალობა და უსაფრთხოება, აღნიშნავს ვალერი ვავილოვი, ბიტფურის გენერალური დირექტორი ამ სიახლესთან დაკავშირებით.
ესეც სიახლეები, ახლა მოდით გადავხედოთ რა ხდებოდა და რა გარიგებები იდებოდა საქართველოს და ლონდონის საფონდო ბირჟებზე ქართული კომპანიების გარშემო. ამას ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს ტრადიციულად, რომელიც მიმოხილვით გვერდება. ლევან, დილა მშვიდობისა, კარგად იმგზავრეთ, მიხარებ მშვიდობია. მოხვედით საქმიანი დილის ეთერამდე. რამდენიმე მსხვილი გარიგება იყო, როგორც ვიცი, ბოლო 1 კვირის განმავლობაში უფრო მეტი მოგვიყავი მათ შესახებ. კი ბატონო, საქართველოს საფონდო ბირჟაზე ბოლო 2 კვირა საბედნიეროდ შედარებით გააქტიურდა ეგრეთ წოდებული ფიქსინგი და დოლარში შედარებით მსხვილი გარიგებები იდება. თუმცა სანამ დოლარზე გადავალთ, ეროვნულ ვალუტაში განხორციელებული აქტივობები ვნახოთ. სააქციო საზოგადოება თელასის 10,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. თითოეული მათგანის ღირებულობა 1 ლარი იყო და გარიგების ჭაბურმა ფასმაც სწორედ ეს თანხა შეადგინა. რაც შეეხება დოლარს, აქ M კვადრატია კვლავ მთავარი მამოძრავებელი ძალა ბირჟისთვის, როგორც იცით, მისი ობლიგაციების რამდენიმე ემისია მოხდა ბოლო პერიოდში და ის დალისტულია როგორც სააქციო საზოგადოება M კვადრატი უძრავი ქონების, ასევე შეპესე M კვადრატი კომერციული ქონებების სახელითაც. გარიგება გასულ კვირას ორივე მათგანზე დაიდო, საერთო ღირებულებამ 245,000 დოლარი შეადგინა, რაც ნამდვილად არა ურიგო რიცხვები თუ გავითვალისწინებთ ზოგადად ბირჟის დინამიკას. აქვე სხვა სიახლეებიც ვნახოთ, რომელიც 7 დღის განმავლობაში მოხდა. როგორც ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, სააქციო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის საინვესტიციო ფონდი მწვანე კაპიტალისა და სავანე ღვინის ნომერი პირველი ქარხნის აქციები მოიხსნა ბირჟიდან. ბოლო მონაცემებით ფასიანი ქაღალდების რაოდენობა 41-ს აჭარბებს, თუმცა აქ იგულისხმება ერთი და იგივე კომპანიის რამდენიმე განსხვავებული ემისიაც. ჯამში A კატეგორიაში 10 კომპანიის ფასიანი ქაღალდია განთავსებული, B-ში 6, დანარჩენი კი არასალისტინგო კატეგორიას მიეკუთვნება. გადავიდეთ ლონდონში, ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ფასიანი ქაღალდებიც. ორივე მათგანის ღირებულება მცირედით შემცირდა 1 კვირის განმავლობაში. რაც შეეხება წლიურ ჭრილს, საქართველოს რკინიგზაც და ნავთობისა და გაზის კორპორაციაც დადებით მაჩვენებელს ინარჩუნებენ, კონკრეტულ რიცხვებს კი ეკრანზეც ხედავთ. რაც შეეხება ქართულ კომპანიებს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, 1 კვირის განმავლობაში საქართველოს და TBC ბანკმა დაასრულეს დადებითად ვაჭრობა, დანარჩენი 2 კომპანიის აქციების ფასი კი გაუფასურდა. საქართველოს ბანკის 352,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 5.1 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 286,000 აქცია გაიყიდა 2.6 მილიონად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 491,000 ფასიანი ქაღალდი გასხვისდა, რაც შეეხება TBC ბანკს, მისი 159,000 აქციაზე დაიდო გარიგება 1.8 მილიონ ფუნტად. ყველაზე ძვირად ღირებული კომპანია ლონდონის საფონდო ბირჟაზე გალთენ ტაგადის მონაცემებით, საქართველოს ბანკია 759 მილიონი ფუნტით, ჯორჯია კაპიტალის საბაზრო კაპიტალიზაცია 322 მილიონია, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 213 მილიონი, TBC ბანკის ღირებულება კი 695 მილიონ ფუნტს უდრის. 1 იანვრიდან დღემდე მხოლოდ საქართველოს ბანკის ფასიანი ქაღალდების ფასია გაზრდილი 10.75%-ით, დანარჩენი 3 კომპანიის კი გაუფასურებულია. ჯორჯია კაპიტალის 11%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ყველაზე მეტად 20.5%-ით, TBC ბანკის კი 17%-ით. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX-ი იდენტურ დაახლოებით 2 კვირაა, იდენტურ მაჩვენებელზეა 93 პუნქტისგან შედგება. რაც შეეხება ბირჟის კაპიტალიზაციას, 30 ნოემბრის მონაცემებით ის 1.946 მილიონი ლარია, როგორც ამას ეკრანზე დაინახავთ. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, მას არ ვემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში შემოგვერდება უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვით. მიუხედავად პრობლემებისა, რეკორდული მაჩვენებლები ტურიზმის სექტორში კი უკვე მიღწეული გვაქვს. 8 მილიონი ვიზიტორი, არც სასურველის მაქსიმუმია და არც შესაძლებელი ზედაზღვარი საქართველოსათვის. ტურიზმის სექტორს ქვეყანაში ამბიციური გეგმები და სურვილები ნამდვილად აქვს, თუმცა რამდენად ვართ მსოფლიოს ტრენდის საპასუხოდ მომზადებლები? ეს რიტორიკული კითხვა, რომელზეც ვიმსჯელებთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში მარიამ ადამია და ცოტნე ჯაფარიძე გვერდებიან სტუდიაში.
რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. საინტერესო იყო კვირა საკმაოდ ნავთობის ბაზრისთვის, ოპეკის წევრი სახელმწიფოები, ტრადიციულად ოპეკი ავსტრიაში იკრიბება და შეხვდნენ ერთმანეთს და ასევე იყო თემა საუდის არაბეთის უმსხვილესი კომპანიის საუდი არამკოს IPO-ც. რითი დასრულდა და როგორ მიმდინარეობს ჯამში ეს ყველაფერი და როგორ აისახა ეს ყველაფერი ტრადიციულად ქართულ ფასებზე, ამას უკვე თავის მიმოხილვაში ლევან თაღიაშვილი მოგვახსენებს. ლევან, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღება. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ნავთობის ფასი ბოლო ერთი კვირის ჭრილში გაზრდილია ნიუ-იორკის ბირჟაზე. ის დაახლოებით 2 კვირის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა და გაუსწრო კიდეც. ბლუმბერგის ინფორმაციით 1 ბარელი ნავთობის შეძენა $59 და 20 ცენტი დაგიჯდებათ. ტრენდი განმეორდა ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება. მატება 1 კვირაში დაახლოებით $4.5 იყო და ახლა მისი ღირებულება $64 და 39 ცენტია. საინტერესო ჩაიარა ნამდვილად ვენაში ოპეკის შეხვედრამ, რამაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა გასულ კვირას ფასზე. ორგანიზაციის წევრმა ქვეყნებმა დღეში 500,000 ბარელით შეამცირეს ნავთობის მოპოვება და მათი თქმით მდგომარეობა მანამდე შენარჩუნდება, სანამ ნავთობის ფასს ხელოვნური დაცვა აღარ დასჭირდება. ასე რომ ნავთობმოპოვებელი სახელმწიფოები მყარად იცავენ საკუთარ პროდუქტს და შემოსავლებს, რაც გასაკვირი საერთოდ არაა. აქვე ერთი საინტერესო ინფორმაცია, oil price.com-ის მიხედვით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 1973 წლის შემდეგ პირველად ნავთობის იმპორტ-ექსპორტის ბალანსის მაჩვენებელი პოზიტივში ასახა და 89,000 ბარელი ნავთობი გაიტანა ექსპორტზე. არადა დაახლოებით 10 წლის წინ დღეში 10 მილიონი ბარელის იმპორტი ხდებოდა ქვეყანაში. ეს ყველაფერი მარაგების ზრდამ, ტექნოლოგიურმა წინსვლამ და მოპოვების უკეთესმა ხერხებმა განაპირობა, თუმცა ცხადია ის ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან ახლოს მაინც ვერ მოდის. გასულ კვირას განხორციელდა საუდი არამკოს IPO-ც, რომელსაც ამდენი ხანია ველოდებოდით. აქციის ფასი $8.5 შეფასდა და სახელმწიფო კომპანიის ღირებულება 1.7 ტრილიონი დოლარი შეადგინა. გახსოვთ ალბათ საუდის არაბეთში მოხდარმა აფეთქებამ აქციების განთავსება საფონდო ბირჟაზე გარკვეული პერიოდით გადაწია, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია მისათვის, რომ კომპანიის ფასი თითქმის $2 ტრილიონ-მდე ასულიყო. ამჟამად აქციების მხოლოდ 1.5%-ია ათვისებული, რაც $25 მილიარდად ფასობს. რაც შეეხება საქართველოს და ადგილობრივ ბაზარს, აქ უკვე რამდენიმე თვეა არაფერი იცვლება, არც ლარის კურსის და არც საერთაშორისო ფასების მიუხედავად. არ ვიცი ეს ნავთობის ფასის ზრდა რამდენ ხანს შენარჩუნდება, თუმცა გაძვირებული ნავთობის ღირებულება თუ ქვემოთ არ ჩამოვიდა საერთაშორისო ბირჟებზე, დიდი ალბათობით ბენზინი ჩვენს გავგვიძვირდება. მანამდე კი ძველ ფასებს გადავხედოთ. ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავის შეძენა ლუკოილში შეგიძლიათ. იქვეა ყველაზე იაფი რეგულარიც, ყველაზე მაღალი ფასი კი ვისოლსა და რომპეტროლს აქვთ. პრემიუმზე $2.79 მისი მაქსიმუმი, რეგულარში კი 3 კომპანიას აქვს თანაბარი ღირებულება, ესაა ვისოლი, რომპეტროლი და გალფი, სადაც რეგულარის ბენზინი $2.59 თეთრიღირს. ლევან, მადლობა. სულ რამდენიმე წამში კი უკვე მარიამ ადამია გვერდება საქმიანი დილის ეთერში. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. სოფლიოს გარშემო მოგზაურობა და ახალი თავგადასავლები არის ის, რაც მოსახლეობის უმეტესობას განსაკუთრებით მოწონს და იზიდავს, ამიტომაც გეგმავენ მოგზაურობას ახალი მიმართულებების, ქვეყნების, ქალაქების ღირსშესანიშნაობების აღმოჩენას და ითვლიან დღეებს მათთან შესახვედრად. ამისთვის კი აგროვებენ ფულს და მოგზაურობაში ხარჯავენ. სწორედ ეს მაჩვენებლები დათვალა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ, სად რამდენს ხარჯავენ ტურისტები მოგზაურობისას და რა ეკონომიკური სარგებელი მოაქვს ამ ყველაფერს ქვეყნისათვის. მარიამ ადამია მიმუშავა თემაზე დეტალებს ახლა ის პირდაპირ ეთერში მოგვიყვება, შემდეგ უკვე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. მარიამ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა, ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევის მთავარი კითხვა იყო თუ სად რამდენს ხარჯავენ ტურისტები მოგზაურობისას. შედეგად კი უახლესი მონაცემებით ევროპის ქვეყნებში ტურისტებმა 2018 წელს ჯამში $570 მილიარდი დახარჯეს. ადულად გადასადგილებელ კონტინენტზე, სადაც ადამიანები ქალაქიდან ქალაქში სწრაფად და მარტივად მოგზაურობენ, როგორც სარკინიგზო, ასევე საავტომობილო გზით და სადაც ყველგან საერთო ვალუტა მოქმედებს, არის მთავარი მიზეზი, რატომაც გასულ წელს ევროპაში 710 მილიონმა იმოგზაურა და რატომაც ანიჭებენ მას უპირატესობას. ეს მაჩვენებელი აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონში, სადაც იგულისხმება ავსტრალია და სხვა ბევრი პატარა კუნძული, 358 მილიონს უტოლდება, ხოლო მათ მიერ დახარჯული თანხა $435 მილიარდი. მართალია ევროპას ჩამორჩება ეს მაჩვენებელი, თუმცა წინა წელთან შედარებით მაინც პოზიტიური რიცხვებია, რადგან 7%-ით არის გაზრდილი, რაც ამ რეგიონის ქვეყნებზეც აისახება, განსაკუთრებით კი მაკაოზე, რომელიც ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, რომლის არის ტურიზმი სწორედ. ანუ გამოდის მარიამ, რომ მსოფლიო მასშტაბით ადამიანებს ყველაზე მეტად მაინც ევროპაში
მოგზაურობა იზიდეთ ყველა იმ კრიტერიუმის დათვალისწინებით, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ. ასია, აინტერესებთ და თანაც შედარებით ბიუჯეტურიც არის და მაგიტომ მაგათად ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით გაცილებით ბიუჯეტურია, სადაც 2018 წელს 216 მილიონი ადამიანი იმყოფებოდა დასათვალიერებლად, მათ მიერ დახარჯული თანხა კი 333 მილიარდი დოლარია, ხოლო ერთი ადამიანი აქ მოგზაურობისას საშუალოდ 1542 დოლარს ხარჯავს, რაც შეეხება შუა აღმოსავლეთს, აქ მოგზაურობის რაოდენობა 60 მილიონია, მოგზაურების დანახარჯები კი მათი 73 მილიარდი დოლარია და ერთი ადამიანის საშუალო ხარჯი 1216 დოლარს უტოლდება და ბოლოს აფრიკაშიც დავითვალოთ იგივე მონაცემები, მოკლედ აფრიკაში გასულ წელს 37 მილიონი ადამიანი ჩავიდა, მათგან მიღებული შემოსავალი 38 მილიარდი დოლარია, ხოლო ერთი ადამიანის საშუალო ხარჯი 577 დოლარი. თუმცა ეს რიცხვები ცხადია გლობალური ტურიზმის სრულად ვერ ესახავს და ქვეყნის მიხედვით ჩაშლილად შესაძლოა ერთმა აზიურმა ქვეყანამ 3 ევროპულს გადააჭარბავს მოგზაურობისა და შემოსავლების რაოდენობითაც კი. მაშინ ჩავშალოთ ის ქვეყნები, სად არის ყველაზე მოთხოვნადი მოგზაურობა ტურისტების მხრიდან ამ რეიტინგში. ანა რაც შეეხება ჩაშლილად ყველაზე მოთხოვნად მიმართულებას, ათეულში პირველი ადგილი ამერიკის შეერთებულ შტატებს უჭირავთ, შემდეგ მოდის ესპანეთი, საფრანგეთი, ტაილანდი, დიდი ბრიტანეთი, იტალია, ავსტრალია, გერმანია, იაპონია და ჩინეთი. მართალია, ჩინეთი ტოპ 10-ში ბოლო ადგილზეა, თუმცა ყველაზე მაღალ შემოსავლიან ტურისტებს შორის ლიდერები არიან და მათ ერთი წლის განმავლობაში 277 მილიარდი დოლარი დახარჯეს მოგზაურობაში, რაც გაცილებით მეტია ამერიკელების დანახარჯებზე, რომელიც 154 მილიარდს უტოლდება და ბოლოს მივადაგეთ საქართველოს, სადაც ტურისტებმა 3 მილიარდი დახარჯეს გასულ წელს მოგზაურობაში, თუკი ჩვენს მეზობელ ქვეყნებს გადავხედავთ 3 მილიარდი დაფიქსირდა აზერბაიჯანშიც, მილიარდი სომხეთში, 25 მილიარდი კი თურქეთში. როგორ არის შესაძლებელი ჩვენს ქვეყანაში ამ მაჩვენებლების ზრდა და რა გამოწვევების წინაშეა დღეს ტურიზმი საქართველოში, თემაზე საუბარს ცოტნე ჯაფარიძესთან, ტრაფიკ ტრაველის მმართველ პარტნიორთან ერთად გავაგრძელებთ. დილა მშვიდობისა ცოტნე, მადლობა დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. სწორედ ამ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის კვლევით მინდა დავიწყოთ, როგორ არის შესაძლებელი, რომ ეს მაჩვენებლები იგივე დანახარჯები, ტურისტების რაოდენობა გავზარდოთ საქართველოს მსგავსი სიდიდის მასშტაბის ქვეყნის მაგალითზე, რომლებმაც შეძლეს და ანუ აი ამ დასახულ მიზანს მიაღწიეს და 3 მილიარდი დოლარი რამდენად არის ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ველოდებით. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის. დავიწყოთ საუბარი იმით, რომ მე არ მგონია, რომ რასაც კეთდება აქცენტი, რომ საქართველოს თქვა ხელისუფლების მხრიდან, რომ ჩვენ უნდა გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა, გახდეს 10 მილიონი ტურისტი ჩამოვიდეს, 15 მილიონი ტურისტი ჩამოვიდეს და ასე შემდეგ. ეს არ უნდა იყოს ჩვენი მიზანი, რომ რაოდენობაზე გავაკეთოთ მაქსიმალურად აქცენტი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტი აუცილებლად ხარისხზე და ჩვენ არ ვართ დიდი ქვეყანა, ისე როგორც თქვა იტალია და საფრანგეთი, სადაც ათეულობით მილიონი ტურისტი შეგვიძლია უმასპინძლოთ. პლუს ის გავითვალისწინოთ, რომ მაინც შედარებით ახალი ქვეყანა ვართ ამ ტრადიციული ტურისტული ქვეყნებთან შედარებით. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ჩვენი რესურსი, რომელსაც ზემოთაც ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვერ გავწვდებით და ის ხალხი, ვინც ჩამოვა საქართველოში სამოგზაუროდ, ვერ მიიღებენ ადეკვატურ სერვისს, იქნებიან უკმაყოფილოები და ეს საკმაოდ ცუდად ნეგატიურად აისახება ჩვენს იმიჯზე და ჩვენს ტურისტულ პოტენციალზე. ამიტომ ის რო ვთქვათ, წელს უმასპინძლეთ დაახლოებით 5 მილიონ ტურისტს, ეს მახლაპარაკი იმ ხალხზე, ვინც დარჩა 24 საათიდან მეტი საქართველოში, ისე რიცხვები 8 მილიონს აჭარბებს, საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი აჭარბებს 8 მილიონს. თქვათ, არსებობს გარკვეული რიცხვი და რომ ეს დათვლადია დარწმუნებული ვარ, რომლის ზემოთაც ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ მომსახურებით სტუმრებს. მე ვფიქრობ, რომ ეს რაოდენობა 5 მილიონამდე სიტყვი რო გაიზარდოს 30-50%-ით კიდე აქ უბრალოდ ფიზიკურად წარმოუდგენელი გახდება ადეკვატური პერსონალის პოვნა, ვინც მოიმსახურება როგორც პროფესიონალი გიდი, როგორც პროფესიონალი მძღოლი, დარჩებიან და ფიზიკურად დასარჩენიც ვერ იქნება იმდენი, რომ ეს ხალხი გადანაწილდეს იმ რეგიონებში, ტურისტულად პოპულარულ რეგიონებში. ამიტომ უნდა გავაკეთოთ აქცენტი იმაზე, რომ უფრო მეტი მაღალ მხარჯველიანი ტურისტი მოვიზიდოს ქვეყანაში, რისთვისაც პირველ რიგში საჭიროა ის, რომ თვითონ ქვეყანა მოწესრიგდეს და ინფრასტრუქტურა იყოს მზად ამ ტურისტებს კომფორტულად მიემსახუროს. ქვეყანა ახსენე და ანუ დღეს თქვენ უშუალოდ გაქვთ შეხება ტურისტებთან. რამდენად აქვთ სურვილი, რომ მიმოგზაურონ საქართველოში იმ დროს, როდესაც ქვეყანა შედარებით არასტაბილური პოლიტიკური ვითარება, ამას ემატება რუსული ტურისტული ემბარგო, მოუწესრიგება, ასე თუ ისე მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. რამდენად აქვთ სურვილი, რომ ჩვენი ქვეყანა დაათვალიერონ, ან ვინც დაათვალიერა მეორეჯერ ჩამოსვლის შანსი და მათი დაპატიჟების შანსი რამდენად გვაქვს? ხო, რა თქმა უნდა, თუ ტურისტ უმარი მოხდა სწორ გზაზე თუ დადგა და მოხდა იმ ადამიანს
ადამიანის ხელში, ვინც კარგად მოემსახურებიან, ჩვენი კოლეგები და ასე შემდეგ ის ხალხი, ვინც უკვე საკმაოდ დაახლოებით 10 წელია უკვე ტურისტში ვართ და ყველა კუთხე კუნძულს ვიცნობთ ამ ქვეყნից და უკვე საკმაოდ გამოსვლება დავიგროვდა, რომ ადეკვატურად მომემსახუროთ ევროპელებს, ამერიკელებს და მაღალგანვითარებულ ქვეყნებს. ჩვენ და ჩემი ბევრი მეგობარი საერთოდ არ მუშაობთ რუსულ ბაზარზე გარკვეული მიზეზების გამო, ეს იქნება პოლიტიკური მიზეზით და ასევე პოლიტიკური რისკიც, ეკონომიკური რისკიც არსებობს. ეს ორივე მიზეზი ერთად აღებული საკმარისია იმისთვის, რომ საერთოდ არ ვთქვათ ამ მიმართულებაზე და დარწმუნებული ვარ, სწორადაც ვიქცევით, იმიტომ რომ ზუსტად იგივე რაც მოვიდათ მეღვინეებს 2006 წელს, როცა რუსული ემბარგო დაწესდა, ზუსტად იგივე ანალოგიურ სიტუაციას ჩავარდნენ ის ტურისტული კომპანიები, რომლებიც მხოლოდ რუსეთზე მუშაობდნენ. იმიტომ რომ უცბად ნაკადი, საკმაოდ მზარდი ნაკადი თითქმის ნულს მიუახლოვდა და ამის ეკონომიკური გაქრება შეიძლება გააკეთო, აბსოლუტურად გისამტვირდება და შეიძლება ვეღარ გააგრძელო ოპერირება ესეთ რეალობაში. ამიტომ ეს დივერსიფიცირებული უნდა იყოს ბაზარი, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ჩვენ ლაპარაკობთ ადეკვატურ სერვისზე, აქ უნდა დავხვდეთ სათანადოდ მომზადებულები. თქვათ, ტურისტი შეიძლება ჩამოვიდეს მეორეჯერაც და მესამეჯერაც ქონია ესეთი შემთხვევები, მაგრამ არის რაღაც ფაქტორები, რომლებიც ხელის შემშლელია იმისთვის, რომ ჩამოსულმა სტუმარმა უსაფრთხოდ იგზნოს საქართველოში. მაგალითად, გზებზე მოძრაობა, დამეთანხმებით ყველა ალბათ ყველანი დადიხართ მანქანით ან ტრანსპორტით. აი ეს მოძრაობა რაც არის ჩვენთან, არ ვიცი რომელ ქვეყანას შეიძლება შევადარო. ევროპაში, აი სამხრეთ იტალიაში, სიცილიაში, რომელსაც ვთქვათ ასე რაღაც ცოტა უარყოფითი სახელი აქვს, რაც აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს, ეხლა დავუბრუნდით ცოტა ხნის წინ. სიცილიაშიც კი ბევრად კარგად დადიან ვიდრე ჩვენთან. და ასევე იმის გარდა რომ ვთქვათ ეს მანქანების საფრთხეს წარმოადგენენ ფეხით მოსიარულეებისთვის და ასევე მგზავრებისთვის, რომლებიც გადაადგილდებიან ტრანსპორტით ან მანქანით, თვითონ გზებზე მონიშნები დახაზვა საერთოდ ძალიან შორს ვართ იმ რეალობიდან, რომელიც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. ქუჩაზე გადასვლა მაგალითად, რომელიც საკმაოდ დიდი ხმებია. მე მგონი აქ უნდა აღნიშნოთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რომელშიც წყალი ჩამოდის, რა შტაბ-ბიჭლებას ქმნის აი ასეთი სურათი ტურისტების თვალში საქართველოს მიმართ. ეხლა რო ვიყავ წასული ევროპაში, ფოთაშორის რამდენიმე აეროპორტი ვნახე, პატარა აეროპორტები, დაახლოებით იგივე ფორმატის, რაც ქუთაისის აეროპორტია. რა თქმა უნდა, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ქუთაისის აეროპორტი. აშკარად მე მგონი იმის მერე რაც გაკეთდა, არაფერი არ გაკეთებულა საერთოდ და ყველაფერი მოძველებულია, გასარემონტებელი, თვითონ რაღაც თითქოს მართველიც არ ყავს აეროპორტში ისეთი დაბეჭდება რჩება, რომ ჩამოდიხარ, თვითონავე რო ჩდება ფეხით უნდა მოხვიდე ტერმინალამდე, თუ წვიმა, ეს კიდე მეორე პრობლემა, ბარგით, ჩანთებით რაღაც ისეთი აი პირველივე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ შტაბ-ბიჭლებას, როცა სტუმარი ჩამოდის ამა თუ იმ ქვეყანაში. პირველი შტაბ-ბიჭლებიდან ძალიან ბევრი გავლენა შეიძლება მოახდინოს ქვეყნის შესახებ და რაღაც ეს გაფუჭებული, დაწოლებული აეროპორტი თვითონ როგორც კი მიუახლოვდებიან პასპორტ კონტროლს, რაღაცა ქაოსური მდგომარეობა, ეს არეული დიდი ვიღაცებს ატარებენ რაღაც აი ვერ ხვდები სად ჩამოდიხარ. მე გამოდიხარ ამ საპრეფერენციებზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას, ეს ცალკე პრობლემაა კიდე ამ მდგომარეობაშია. მე გამოდიხარ აეროპორტიდან, მუნიციპალური ტრანსპორტი არ არსებობს, რომელიც წაგიყვანს ქუთაისში. ბევრი რეისით ჩამოდეს იმ დროს, როცა თან ეხლა მოკლეა დღე უფრო და არის სიბნელე, გამოდიხარ სადღაც არსად არ ხარ, ტრანსპორტი არ არის, ეს ბევრი რაღაც ტაქსისტები აგრესიულად მოდიან და გიტევენ რომ რამენაირად თავის მანქანაში ჩაქსვან და უკვე ეს ყველაფერი საკმარისია იმისთვის, რომ პირველი შტაბ-ბიჭლება შექმნას უარყოფით. როცა შეიძლება ძალიან მარტივად არის პრობლემებზე რაც ვისაუბრეთ, არაფერი ისეთ ხარჯთან არ იქნება დაკავშირებული ეს მოგვარდეს და ერთ-ერთი კიდე მთავარი ფაქტორი რაც ქუთაისის აეროპორტს კიდე უფრო მიმზიდველს გახდიდა, პროექტი რომელიც დაიწყო და რომელიც საზოგადოებამ გავიგეთ რომ გაკეთებულიყო, პროექტი რომელიც დააკავშირა ქუთაისის აეროპორტს პირდაპირ თბილისთან, ახალი მატარებლით რომელიც ბათუმში დადის, რაც შესაძლებლობას გახდიდა რომ 2 საათში კომფორტულად, დაახლოებით 2 საათში კომფორტულად ეს მანძილი დაგეფარათ, მატარებელს საზგეთ Wi-Fi, სადაც თავისუფლად იყო და ბევრად უფრო კომფორტულად ვიდრე ვთქვათ ავტობუსის დროინგზე. ეს პროექტიც სამწუხაროდ საერთოდ გააჩერეს, ის კი არა რომ გადაიდივან. და რამდენად ეფექტიანია ის მარკეტინგული კამპანიები, რომლებშიც ფული იდება რეალურად და მაინტერესებს რას ურჩევთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას? ხო, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საკმაოდ აქტიურად მუშაობს უცხოურ ბაზრებზე. მე თუნდაც მაგ საქმიანი შეხება ტურიზმის ადმინისტრაციასთან. ეს ეხება ჩამოყვანას ცნობილი თქვა
ჟურნალისტების, მწერლების, მოგზაურების, რომლებიც მეგრე შემდეგ წერენ საქართველოზე და ეს სტატიები ქვეყნდება ცნობილ პუბლიკაციებში სხვადასხვა ქვეყანაში, რასაც საკმაოდ ბევრი ადამიანი ნახულობს. კი ბატონო, ეს სწორი მიმართულებაა, უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, პოზიციონირება, მაგრამ ასევე ერთი რაღაც, რაც აქამდე მე არ მინახია, საკმაოდ თითქმის ბოლო 5 წელია ბერლინში და ლონდონში ეს არის ყველაზე დიდი ტურისტული გამოფენები მსოფლიოში. ბოლო 5 წელია ამ ორივე გამოფენაზე ყოველთვის დავდივარ. აი მაგალითად წელს ლონდონში რო ჩავედი, პირველი მთავარი შესასვლელში იყო უდიდესი ბანერი აზერბაიჯანის. აი ვერანაირად ვერ აცილებდი თვალს, თვალში ხვდებოდეს ადგილას იდგა. თქვა და ესეთი რაღაც, აი ბეჯების ჩამოსაკიდებელი, რომელსაც ბეჯს რო იღებ, იქ გაძლევენ ბეჯს და ბეჯის ჩამოსაკიდებელს. ეს ბეჯის ჩამოსაკიდებლები იყო იტალიის დაბრენდული. ანუ რაღაც ესეთი მარკეტინგული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, საკმაოდ დაეხმარებოდა ქვეყანას მეტი სტუმარი მოგვეზიდა. ანუ რა თქმა უნდა სამუშაო და რა თქმა უნდა მეტი ხალხია მოსაზრდი, უფრო მაღალ შემოსავლიანი, ისევ იმ ტრადიციული მმართველებიდან, სადაც ოპერირებთ, თქვა ევროპა იქნება, ამერიკა, აშშ, იაპონია, მაგრამ ისევ ვიმეორებ, რომ არ უნდა იყოს ეს ჩვენი იდეა ფიქსი, რომ 10 მილიონი, 15 მილიონი ტურისტი. არა, უბრალოდ უნდა გავზარდოთ ხარისხი ამ ტურისტების და გადავერთოთ იმ ქვეყნებზე, საიდანაც შეგვიძლია უფრო მეტი ხალხი ჩამოვიყვანოთ, უფრო კომფორტულად მოვემსახუროთ, უფრო მეტი ფრენის საშუალებები იყოს. თქვა ისე როგორც გერმანიასთან არის დღეს და ისობით საკმაოდ ბევრი ფრენა გერმანიასთან. და ერთს კითხავთ, კიდევ თქვენ ახლახანს გყავდათ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ტურისტები პენსილვანიდან, რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ ჩვენს ქვეყანაში და რა რეკომენდაციები გასცეს იმისათვის, რომ გავითვალისწინოთ? ხო, საკმაოდ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და მნიშვნელოვანი არის აქაური ღვინო, რომელიც საკმაოდ პოპულარული გახდა მსოფლიო ბაზარზე, ნატურალურ ღვინოებზე მაქვს საუბარი. უკვე საკმაოდ პოპულარობა მოიპოვა ქართულმა სამზარეულომ უამრავ დიდ ქალაქში, მსოფლიოს ევროპულ ქალაქებში, ამერიკულ ქალაქებში ხშირად ხდება ქართული რესტორანი, ანუ ასე თუ ისე წარმოგვიდგენა ექნებათ ქართულ სამზარეულოზე, შესაბამისად ღვინო და თქვა სამზარეულო ერთმანეთთან შეხამებაში ძალიან კარგად ერთმანეთთან კომბინაციაში ძალიან კარგად ერწყმება ერთმანეთს. ეს ერთი ფაქტორია. მეორე ფაქტორია არის ბუნება, რის გამოც ზაფხულის პერიოდში თქვა ჩამოდიან ფეხის სასიარულოდ მთებში, სადაც ხელშეუხებელი ბუნება, არ არის ძერჯერობით საბედნიეროდ მას ტურიზმით ძალეგილი და იმედია არც იხდება მომავალში თუ სწორი ნაბიჯებით გავითარდით. თუ ვილაპარაკებთ საზღვაო მხარეს არ შევეხები, იმიტომ რომ ეს ის არ არის, სადაც ევროპელი და ამერიკელი ჩამოვა და ზღვაზე გაატარებს მშობლებას, იმიტომ რომ ევროპაში ბევრად კარგი ალტერნატივებია საზღვაო კურორტების მხრივ. ზამთარს თუ შევეხებით, აქაც ვერ ვიტყვი, რომ იდეალური მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ თქვა გუდაურში, რომელიც წამყვანი სათხილამურო კურორტია, ელემენტარულად პარკინგები არ არის მოწყობილი და მანქანით რო ვადიხარ, მანქანას ვერ აჩერებ, რომ მე მიხვიდე და ის რეალო წელს მე რამდენადაც ვიცი, არაფერი ახალი არ გაკეთებულა გუდაურში, რაც იყო შარშან ისე იგივეს ვახვედრებ ტურისტებს. ამიტომ ზამთარში ცოტა ძნელი იქნება უფრო მეტი და მეტი სტუმრის მოზიდვა არსებული პრობლემების გამო კურორტს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. სოდნე ჯაფარიძე, ტრაფიკ ტრაველის მმართველი პარტნიორი იყო ჩვენთან სტუმრად და საუბრობდით იმ გამოწვევებს, რაც ქართულ ტურიზმში არის დღეს. მადლობა მარიამ, საოცრად მოვიკითხავთ ზამთრის კურორტის ოფიციალურ გახსნამდე, ასევე ზამთრის კურორტებზე არსებულ მდგომარეობასაც. მადლობა ჩვენ სტუმარს. რამდენიმე წუთში კი დეველოპერული კომპანია ბინადარის საახალწლო შემოთავაზებებზე უნდა მოგიყვანთ. 6 მიმდინარე პროექტი, 2 საომავლო, 3 დასრულებული და 1 საინვესტიციო პორტფელი, რომელიც პრემიუმ ხარისხის მიმდინარე და დასრულებულმა მშენებლობებმა შექმნა. თეო გოგობერიშვილი, ბინადარის კომერციული დირექტორი შემოგვიერთდება საახალწლო შეთავაზებების ვრცელი ჩამონათვალით საქმიანი დილის ეთერში.
ამერიკულმა ავიაგიგანტმა ბოინგმა 2019 წლის განმავლობაში რამდენიმე მილიონი დოლარი ზუსტიადობა ჯერ არ ვიცით საქართველოში წარმოებული თვითმფრინავის კომპოზიტური ნაწილები შეიძინა. ქართული კომპანია ენკენი მომხმარებელს უკვე 2 ჯიშის ვაშლით დამზადებულ ჩიპს თავაზობს, ქსელებში მწვანე ვაშლი გრან სმიტის გამოშვებით დამზადებული ჯანსაღი სასუსნავი მალე გამოჩნდება, ხილის ჩიპსის წარმოებელი კომპანია კი პროდუქციის ექსპორტზე გატანისთვის მზადებაშია. გზის მწარმოებლები ფხვილთან კონკურენციის გასაწევად გადასახადებისაგან გათავისუფლებას ითხოვენ. საახალწლო ნაძვსხის ანთების ღონისძიება თბილისის მერიას 209,000 ლარი უჯდება, დედაქალაქის მთავრობას სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსგან 1,996,000 ლარის გამარტივებულ შესყიდვაზე ითხოვს თანხმობის მიცემას. 2020 წელს მთავრობა 1,100,000,000 ლარით მეტ დახარჯავს, ვიდრე 2019-ში იყო ეს განსაზღვრული. ასეთი არის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში გეგმა. ბორჯომის მერიამ სოციალური პროგრამების ფარგლებში ნოემბერში 133,907 ლარის დაფინანსება გასცა. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისათვის კი დედაქალაქში შესაძლოა ინტეგრირებული ტარიფი დაწესდეს. ბაღების მართვის სააგენტომ 500,000-მდე ლარის ღირებულების სათამაშოები შეიძინა. ამ ინფორმაციას თბილისის მერია ადასტურებს. საპარტნიორო ფონდი ლურჯი მოცვის წარმოებელი კომპანია ვანრიკ აგროს მიმართ არსებული მოთხოვნის აუქციონს აცხადებს. ამის შესახებ ინფორმაციას ფონდის პრესსამსახური ავრცელებს და BMG-ის ინფორმაციით ვანრიკ აგრომ საპარტნიორო ფონდის მიერ ჩადებული ინვესტიცია, რომელიც $2 მილიონ აღემატება, დათქმულ ვადაში ვერ დააბრუნა, ამიტომ ფონდის მენეჯმენტმა კომპანიის მიმართ არსებული მოთხოვნის აუქციონის გზით გასხვისება გადაწყვიტა. ვანრიკ აგროში საპარტნიორო ფონდის წილი 42%-ია, ფონდისათვის დასაბრუნებელი თანხა კი $4 მილიონ უტოლდება. საპარტნიორო ფონდი ბორჯომილიკანს აუქციონზე კიდევ ერთხელ გამოიტანს $27 მილიონ იაფად იჯარის გახანგრძლივებით თუ სხვა პირობების გამარტივებით. მიმზიდველი წინადების მოსამზადებლად ჯგუფი მუშაობს და სამეთვალყურეო საბჭოსთან შეთანხმების შემდეგ წარუდგენეს საზოგადოებას. ფონდის ინფორმაციით ნოემბერში დაანონსებული აუქციონი 6 დეკემბერს ჩაიშალა. ინტერესის წინასწარ გამოხატვის ერთვიან ვადაში სატელეფონო ზარებით გამოხმაურება იყო დიდი, თუმცა მათი ინფორმაციით რეგისტრაცია არავის გაუვლია. სასტუმრო ლიკანი საპარტნიორო ფონდმა ყაზმნაიგაზ სერვისთან ერთად დააშენა 2018 წლის ზაფხულში კი ქართულმა მხარემ ყაზახი პარტნიორებისგან 50%-იანი წილი გამოისყიდა 5 მილიონით იაფად, ვიდრე მას თანხა ჰქონდა დახარჯული. სასტუმროს მართვას თავდაპირველად რიქსოსი ახორციელებდა, რომელმაც სტრატეგია შეცვალა და ზღვის კურორტებზე აქცენტირება გადაწყვეტა. შესაბამისად, ლიკანის და თბილისის პროექტები მან დატოვა და ამ დრომდე ბორჯომი ლიკანის სახელით ოპერირებს ეს სასტუმრო. ამერიკულმა ავიაგიგანტმა ბოინგმა კი 2019 წლის განმავლობაში რამდენიმე მილიონი დოლარი საქართველოში წარმოებული თვითმფრინავის კომპოზიტური ნაწილები შეიძინა. ქვეყანაში კომპოზიტური საავიაციო ნაწილების წარმოებელი პირველი ქარხანა 2018 წლის მაისში გაიხსნა. საერთაშორისო აეროპორტის მიმდებარედ არსებულმა ქარხანამ 2019 წლის დასაწყისში ბოინგის სერტიფიცირება გაიარა. უსაფრთხოების სტანდარტების დაკმაყოფილების შემდეგ კი პროდუქციის რეალიზება მოხდა. სახელმწიფოს კუთვნილი საპარტნიორო ფონდისა და ებრაული ტექნოლოგიური კომპანია ელპიტის თანადაფინანსებით $93 მილიონ ინვესტიციით აშენებული საწარმო აეროსტრუქტურების ტექნოლოგიების საკუთარი წარმოების ეტაპობრივ ზრდას გეგმავს. პროექტის თანახმად გახსნიდან მეხუთე წელს საწარმო 300 ადამიანს უნდა ასაქმებდეს და მისი წლიური წარმოება $60 მილიონ უნდა შეადგენდეს. ფონდის ინფორმაციით ყოველთვიური წარმოება ამ დროისათვის დაახლოებით 3,000 დეტალს შეადგენს, რომელიც სამოქალაქო ავიაციისათვის არის განკუთვნილი. რა გეგმები აქვს მთავრობას დელტასთან დაკავშირებით, ამაზე ბევრი არაფერი უთქვამთ ბოლო დღეებში, თუმცა როგორც ჩანს, სიახლეებს მაინც უნდა ველოდოთ. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი თავდაცვის მინისტრთან ერთად თბილავი ამშენის თან მენეჯმენტსა და დელტას საწარმოებს ეწვია. მინისტრები საწარმოების წარმოებულ პროდუქციას, რომელთა ნაწილიც მათ შორის დელტას მიერ წარმოებული სამხედრო ტექნიკა ექსპორტზე გადის, ადგილზე გაეცნნენ. დელტას შემდეგ ნათია თურნავა უკვე თან მენეჯმენტის საწარმო დაათვალიერა. მის საქმიანობას და სამომავლო გეგმების შესახებ ინფორმაცია კი მინისტრებმა საწარმოს ხელმძღვანელისაგან მოისმინეს. როგორც ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს, საავიაციო ტექნიკის წარმოება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგია, აქვს პოტენციალი, რომ უფრო მეტად განვითარდეს და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, დანერგოს მაღალი ტექნოლოგიები და ხარისხიანი წარმოება.
საავიაციო მიმართულებიდან უკვე მიწაზე ვეშვებით, რატომ იმუშავა ფოთის პორტმა შეფერხებით, ამაზე გენერალურმა დირექტორმა განმარტა პორტის დამატებით კლაუს ჰოლიმ ლოურენსის ინფორმაციით, ავტომობილების იმპორტის გაზრდილი მაჩვენებლის გამო ფოთის პორტი დადგენილ ვადებში ტვირთის მომსახურებას ბოლო პერიოდში ვეღარ ახდენდა და მან ცვლად ისაუბრა იმ მიზეზებზე, რის გამოც ეს შეფერხებები იყო. ჩვენ ვხედავთ ტვირთბრუნვის ზრდას, რომელიც 50%-მდეც აღწევს. ნაკადების ზრდა მოდის სამი ძირითადი მიმართულებისგან. მათგან ერთ-ერთი სომხეთში საკანონმდებლო ცვლილებებია, რომელმაც ტვირთების მოძრაობაზე მოახდინა გავლენა. ამასთანავე ერთ-ერთი მიზეზია პოლიტიკური დაძაბულობა რუსეთსა და უკრაინას შორის, რის გამოც ცენტრალური აზიის ტვირთები უკრაინის გვერდისავლით მოძრაობენ. მესამე კი ირანთან მიმართებით შექმნილი დაძაბულობა არის, რის გამოც ირანული პორტების ნაცვლად მათთვის განკუთვნილი ტვირთები სხვა მარშრუტებზე გადანაწილდა. ცხადია, რამდენ ხანს გასტანს აღნიშნული ფაქტორი რთულია თქმა. თბილისის მაცხოვრებელთა მიერ ყოველდღიურად მგზავრობისათვის გადახდილი 80 თეთრის მიუხედავად კომპანია, რომელიც დედაქალაქში მიკროავტობუსების ოპერირებით არის დაკავებული, ყოველწლიურად სოლიდურ ზარალზე გადის. 2018 წლის ფინანსური ანგარიშგების მიხედვით თბილისის მიკროავტობუსის ჰოლდინგში შემავალი სამი კომპანიის თბილქარის, კაპიტალ გრუპისა და თბილაინის მიერ მიკროავტობუსების სიჯერით გაცემისა და სამგზავრო მოსაკრებისგან მიღებული შემოსავალი იყო 22.865.888 ლარი. თუმცა ეს თანხა არ აღმოჩნდა საკმარისი, რათა კომპანიებს ადმინისტრაციული, საფინანსო და სხვა ხარჯები დაეფარათ, ის გამოც გასულ წელს მათმა ჯამურმა ზარალმა 6.5 მილიონ ლარს გადააჭარბა. აუდიტორული ანგარიშგების მიხედვით ამ სამი კომპანიის მიერ გასული 8 წლის განმავლობაში დაგროვილი ჯამური ზარალი 92.5 მილიონ ლარს აჭარბებს. განახლებული მზიურის პარკით სარგებლობა გაზაფხულიდან იქნება შესაძლებელი. ვადები და საბოლოო ინფრასტრუქტურული დეტალები ვიცე-პრემიერმა და თბილისის მერმა ადგილზე მისვლისას დააზუსტეს. პროექტი 13 ივნისის წყალდიდობის შედეგად დაზიანებული ჭაბო ამირეჯიბის გზატკეცილის მიმდებარედ არსებული გამწვანებისა და პარკის სრულად განახლებას გულისხმობს. ვიზუალურ განახლებასთან ერთად ამ პროექტის ფარგლებში ინფრასტრუქტურული სიახლეები ფაქტობრივად ყველა მიმართულებას უნდა შეეხოს. ძალიან ბევრი სივრცე არის, ახალი სივრცე პარკში გათვალისწინებული, ტბა, სკეით პარკი, მდელო, ანუ ყველა ის სივრცე, რომელიც დამატებით ხიბლს შეძენს ამ პარკზე, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო კომფორტულს გახდის, როგორც ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის და ასევე ამ მთელი უბნის მოსახლეობისთვის. ჩვენ ქალაქში გვაკლია ასეთი სივრცეები, რაც გვაქვს ისიც არ არის კარგ მდგომარეობაში და დაწყებული გვაქვს ჩვენ ყველა საქალაქო პარკის რეაბილიტაცია, განახლება და ამ პროექტის სახით კიდევ ერთი ახალი განახლებული ძალიან მაგარი სივრცე ექნება თბილისელებს. 2021 წელს ფოთის საკუთარი საზღვაო აკადემია ექნება. პროექტის განხორციელებისათვის საჭირო სახსრები პრემიერ-მინისტრის განკარგულებით არის გამოყოფილი. გიორგი გახარია ფოთში საზღვაო აკადემიის ფილიალის გახსნას დასავლეთ საქართველოში ვიზიტისასაც დაესწრო და მან იქ თქვა, რომ სასწავლებელი ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას მიიღონ საერთაშორისოდ მოთხოვნადი მაღალანაზღაურებადი სპეციალობა. ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის ფილიალი ფოთში ჰიდრომელიაციური ტექნიკუმის ისტორიულ შენობაში განთავსდება. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომლის რეაბილიტაციო სამუშაოებიც უახლოეს პერიოდში უნდა დაიწყოს, პრემიერმა სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორთან ერთად დაათვალიერა. მთავრობის გადაწყვეტილებით ფოთში გაიხსნება ბათუმის საზღვაო აკადემიის ფილიალი, რომელიც პირველ ეტაპზე იქნება პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება. ეს ფილიალი მისი გახსნიდან შეძლებს პირველივე ეტაპზე მოამზადოს პროფესიული სპეციალობების 1000-ზე მეტი სტუდენტი და იქ დასაქმებული იქნება 250 მასწავლებელი, ლექტორი და ადმინისტრაციული თანამდებობის პირები. დავიდრე საქმიანი დილის სტუდიაში სტუმარს უმასპინძლებთ. კიდევ ერთ კომპანიაზე უნდა გავაახლოთ ამბები. სილქნეტის მობილური ქსელისათვის, ჯეოსელისათვის წელსაც ისევე როგორც გასულ წელს მთავარი ამოცანა მობილური ქსელის გაუმჯობესება იყო. ამ პერიოდში გაწეული ინვესტიციების მოცულობა მასობით მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ მობილური ქსელის მოდერნიზაციას მოხმარდა. კომპანიამ ამ დროისათვის როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოს სრულად დაფარა 4.5 ჯი ქსელით, ხოლო იმ ადგილებში, სადაც არ იყო მეოთხე თაობის ქსელი, ამ ტექნოლოგიის სრულად
დანერგვა მოხდა. ინტენსიური და ფართომასშტაბიანი სამუშაოები მიმდინარეობდა აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შემაერთებელ მაგისტრალზე, რაც საშუალებას აძლევს მომხმარებელს არა მარტო ქალაქებსა და რეგიონებში, არამედ ქვეყნის მასშტაბით გადაადგილებისას შეუფერხებლად მიიღოს სწრაფი მობილური ინტერნეტი. მნიშვნელოვანი წელი იყო 2019 სილქნეტისთვის ძალიან ბევრი სიახლით. კომპანიამ აპრილში გამოუშვა ევრობონდი 200 მილიონი დოლარის ოდენობით, რომელიც სავაჭროდ Euronext დუბლინის გლობალურ საფონდო ბირჟაზე დაიშვა. კომპანიას ევრობონდის გამოშვებამდე ჰქონდა შედარებით მცირე ობლიგაციების ემისია გაკეთებული საქართველოს საფონდო ბირჟაზე. სილქნეთის ევრობონდი კი პირველი კორპორაციული ობლიგაცია არის გახლავთ, რომელიც გამოშვებულია ქართული კომპანიის მიერ, რომელიც უბრალოდ არც ფინანსური ინსტიტუტია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და არც რაიმე ტიპის სახელმწიფოსთან აფილირებული ორგანიზაცია, გულისხმობ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ორგანიზაციებს, მაგალითად ისეთი როგორც გაზის და ნავთობის კორპორაცია, გნებავთ სახელმწიფო საწარმო საქართველოს რკინიგზის სახით. ევროობლიგაციის გამოშვება მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო სილქნეთის ისტორიაში, ამით მათ კომპანიას გაუჩნდა ევროპის კაპიტალის ბაზართან წვდომა და პოტენციურად მასზე არსებულ საკმაოდ დიდ პრინციპში ულიმიტო რესურსთან, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში გამოიყენებს გაფართოების ქსელში ინვესტირების და შესაბამისად მომხმარებლისთვის გაუმჯობესებული სერვისის მიწოდების მიზნით. ევროობლიგაციების გამოშვების შემდეგ არც მეტი არც ნაკლები JP Morgan Chase-მა არაერთხელ შეაფასა სილქნეთი როგორც მაღალი პოტენციალის მქონე და მიმზიდველი საინვესტიციო კომპანია. 2019 წელი ნამდვილად არ იყო ამ კომპანიისათვის პატარა სიახლეების წელი, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ჰქონდა. წლის განმავლობაში სილქნეტმა მობილურ ქსელში უპრეცედენტო ოპტიმიზაციის სამუშაოები ჩაატარა. მათ შორის დედაქალაქში, ასევე გააფართოვა მიმდინარე წლის გაზაფხულში დანერგილი 4.9G ტექნოლოგიის არეალი, სადაც მომხმარებელს შეუძლიათ ისარგებლონ 1 გიგაბაიტ წამამდე სიჩქარის მობილური ინტერნეტი და ეს ტექნოლოგია 5G-ს წინამორბედი, ანუ ერთი ნაბიჯია დარჩენილი, რითაც სილქნეტი როგორც თავად კომპანიაში აღნიშნავენ ლიდერ პოზიციებს ინარჩუნებს. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში. მოკლედ 4.9G სიჩქარე არის 7-ჯერ სწრაფი დღეისთვის საქართველოში არსებულ ყველაზე სწრაფ 4.5G ინტერნეტის სიჩქარეზე. ამ ყველაფერთან დაკავშირებით მილონ გურევშვილმა გადაწყვიტა მოეკვლია როგორი არის ინტერნეტის სიჩქარე ამ კომპანიის აბონენტებისათვის და მან საქართველოს რამდენიმე რეგიონშიც გადაამოწმა ეს ყველაფერი. მისია შესრულებულია. სილქნეტმა 4.5 თაობის ინტერნეტით საქართველოს სრულად მოიცვა. იმ მომენტიდან, როცა სილქნეტმა ჯეოსელი შეიძინა მობილური ინტერნეტის გაუმჯობესებაზე გუნდმა, მალევე დაიწყო ფიქრი. დასახული მიზანი განხორციელდა და წლის ბოლოსთვის, როგორც აღმოსავლეთი, ისე დასავლეთ საქართველო სრულად დაიფარა სწრაფი მობილური ინტერნეტით, ანუ 4.5 თაობის ქსელით. მიზნად დავისახეთ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით საუკეთესო ხარისხის უწყვეტი მობილური ინტერნეტის ქსელი აგვეშენებინა. რამდენიმე ასობით მილიონი ლარის ინვესტირება და მობილური ქსელის მოდერნიზაცია წარმატებით განხორციელდა. 4.5 თაობის ინტერნეტის დანერგვა მომხმარებლების სტატისტიკაზეც აისახა. ინტერნეტის მოხმარების ზრდის გრაფიკა აჩვენებს, რომ მომხმარებლებმა სიახლე 100%-ით აითვისეს. დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ უპრეცედენტოდ მაღალი ხარისხის 4.5G მობილური ინტერნეტის ქსელი ავაშენეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ საქართველოში, ისე თბილისში. ეს ტექნოლოგიები რაც დავნერგეთ, შემდეგი წლების განმავლობაში ჩვენ მომხმარებელს ძალიან ხარისხიან და კარგ მომსახურებას შეთავაზებს. უპრეცედენტოდ მაღალი ხარისხის ინტერნეტის დანერგვამ სოფლიოში წამყვან ტექნოლოგიურ გიგანტ კომპანიას Huawei-ს დაევალა. კომპანიამ სამუშაოები დასავლეთ საქართველოში განახორციელა და ვენდორი კომპანიის დახმარებით დღეს ზღვისპირა ქალაქს მაღალმთიან აჭარას, მესტიას, რაჭას, ყველა ქალაქსა თუ სოფელს 4.5 თაობის ინტერნეტთან წვდომა უწყვეტად შეუძლია. ჩვენი კომპანია სილქნეტთან 10 წელზე მეტია თანამშრომლობს. განხორციელებული გვაქვს ბევრი წარმატებული პროექტი ერთად, როგორც ფიქსირებულ, ასევე რადიოქსელის ნაწილში. 2018 წელს განხორციელდა მასშტაბური სამუშაოები, რომელმაც მოიცვა დასავლეთ საქართველოს სრულად, ასევე ავტობანი და რკინიგზა. უნდა აღვნიშნო, რომ ბათუმში გაიშვა ეგრეთ წოდებული გიგაბიტიანი საიტები, რომელიც უზრუნველყოფს მომხმარებლისთვის ულტრასტრაფი მობილური ინტერნეტის მიწოდებას. 2019 წელს უკვე მაღალმთიანი რეგიონების დაფარვა მოხდა და გაუმჯობესდა მაქსიმალურად მეოთხე თაობის ინტერნეტი. სამუშაოების შედეგად გაეშვა 300 4.5G ტექნოლოგია, ასევე გაეშვა დაბალსიხშირული ტექნოლოგია, რომელიც უზრუნველყოფს მომხმარებლებისთვის
უწყვეტი მობილური ინტერნეტის მოხმარებას შენობებში, დახურულ სივრცეებში. ამბიციური გეგმის შესასრულებლად დასავლეთ საქართველოს ათვისების პარალელურად აღმოსავლეთით სამუშაოებს კომპანია Ericsson-ი აწარმოებდა. აღმოსავლეთ საქართველოს ყველა მხარე სრულად არის ათვისებული და დაფარული გაძლიერებული 4 ნახევარი თაობის ინტერნეტით. ვართ ბედნიერი, რომ Ericsson-ი მხარდამჭერია კომპანია Silknet-ის ასეთ მასშტაბურ სამუშაოებში. ჰქონდა შესაძლებლობა, რომ 4 ნახევარი თაობის ინტერნეტით სრულად დაგვეფარა საქართველოს აღმოსავლეთ მხარე. ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE ტექნოლოგია არის უნიკალური გამოცდილება მომხმარებლებისთვის. ნებისმიერი სახის ვიდეოს ჩამოტვირთვას სულ რამდენიმე წამი სჭირდება. ონლაინ ვიდეოს ყურება მაღალი რეზოლუციით ხდება. ლაივის გაშვება ყოველგვარი დაბრკოლების გარეშეა შესაძლებელი და ყველა ამ სერვისის გაუმჯობესება უკვე მოახერხა Silknet-მა თავის მომხმარებლებისთვის. ჩვენ გვჯერა, რომ ქართველი მომხმარებლები 4 ნახევარი თაობის ინტერნეტით სარგებლობას ძალიან მალე და უწყვეტად შეძლებენ. კომპანია Silknet-ის მისია და სწრაფვა პირველობა. ეს უკვე შეძლეს და უახლესი ტექნოლოგიით ისეთი ქვეყნების რიგებს შეუერთდნენ, როგორიც არის გერმანია, ბრიტანეთი, საფრანგეთი და სხვა. Silknet-თან ერთად უკვე შესაძლებელია 4 ნახევარი თაობის ინტერნეტით უწყვეტ რეჟიმში გქონდეს კომუნიკაცია მსოფლიოსთან. ამასთან Silknet-ი რეგიონის მხრივ პირველი კომპანია აღმოჩნდა, რომელმაც დედაქალაქში 5G-ის წინამორბედი გიგაბაიტ LTE ტექნოლოგია დანერგა, რითაც არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს რეგიონში პირველები გახდნენ. მისი სიჩქარე 7-ჯერ აღემატება დღეისათვის საქართველოში არსებულ ყველაზე სწრაფ 4 ნახევარი თაობის ინტერნეტის სიჩქარეს. ეს ქსელი თავდაპირველად თბილისის ცენტრალურ ნაწილში გამოიცადა. Silknet-ი არ წყვეტს მუშაობას და საქართველოს დიდ ქალაქებშიც გეგმავს გიგაბიტ LTE-ის დანერგვას ახლო მომავალში. მადლობა ნინის საინტერესო სიუჟეტისათვის. წარმატებების Silknet, ჩვენ კი ახალი წლის მოახლოებასთან ერთად იმ კომპანიების ჩამონათვალებ და გავზარდოთ, რომლებიც წინა საახალწლო აქციების ფასდაკრებებს და განსაკუთრებულ პირობებს გვთავაზობენ სასურველ შინაარსზე. მათ შორის არის დეველოპერული კომპანია ბინადარი, რომელიც ახალ წელს ახალი ბინით შესახვედრად მსურველს ყველა პირობას უქმნის. მათ შორის შეღავათიან ფასებს და პირობებს აანონსებს. რას გვთავაზობს უფრო კონკრეტულად კომპანია და როდემდე არის შესაძლებელი ფასდაკლების სარგებლობა? ამას მარიამ ადამი არკვევდა. თუ რამე კითხვები დაგვრჩება, მას კოსტუმერთან ერთად გავაგრძელებთ მე საუბარს და მასთანაც დავსვამთ აუცილებლად. დეველოპერულმა კომპანია ბინადარმა საახალწლო აქცია გამოაცხადა და მისი გადაწყვეტილებით 27 დეკემბრამდე ბინადარის ბინების შეძენა განსაკუთრებული პირობებითა და შეღავათებით იქნება შესაძლებელი. რაც იმას ნიშნავს, რომ დროებით გაუქმდება კომპანიაში დადგენილი წესები და მომხმარებლები თავად შეარჩევენ მათთვის სასურველი ბინის შეძენის პირობას. ასე რომ ახალი ბინის შესაძენად ახლა ყველაზე სწორი დროა, თანაც ეს ყველაფერი ხდება ქალაქის ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა ადგილას, რეკრეაციულ ზონასთან, რისისთვის მიმდებარედ, რაც დაინტერესებას კიდევ უფრო ზრდის პოტენციურ ბინადრებს შორის. ბინადარი იწყებს საახალწლო აქციას, რომელიც 31 დეკემბერს დასრულდება. აქცია კი მდგომარეობს შემდეგში. ამ დრომდე ჩვენ გთავაზობდით გადახდის პირობებს, ამჯერად კი თქვენ შემოგთავაზებთ თქვენთვის სასურველ პირობას. ამისათვის უნდა დაგვიკავშირდეთ ნომერზე 5707722, ჩაიწეროთ ინდივიდუალურ შეხვედრაზე და გვეწვიოთ გაყიდვების ოფისში ვაჟა-ფშაველას 28 ნომერში. ასე რომ ბევრს ვიფიქრებთ, გახდით ჩვენი ბინადარი 2020 წელს. დეველოპერული კომპანია ბინადარი თბილისში რამდენიმე საცხოვრებელ კომპლექსს აშენებს და პარალელურად უწყვეტ რეჟიმში მუშაობს ახალი და უფრო მასშტაბური პროექტის განსახორციელებლად. ყველაზე მნიშვნელოვანი განმასხვავებელი ნიშანი კი, რითაც კომპანია მომავალი მობინადრეების ყურადღებას იქცევს, ეს ხარისხია, ასევე ადგილმდებარეობა, სანდოობა, ხელმისაწვდომი ფასი და დათქმული ვადები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით პროექტთან ბინადარი ლისზე, რომელიც მდებარეობს ლისის ტბის მიმდებარედ ტაბიძის 41 ნომერში, რეკრეაციულ ზონასთან, ქალაქის ეკოლოგიურად სუფთა ადგილზე. აღნიშნული პროექტი შედგება 2 A და B ბლოკებისაგან. B ბლოკი ძალიან მალე დასრულდება და ჩაბარდება ჩვენს მობინადრეებს, ხოლო A ბლოკის მშენებლობა დაწყებულია და 2021 წლის მარტში ჩაბარდება. როგორც დეველოპერულ კომპანიაში ამბობენ, უდიდესი პასუხისმგებლობით ეკიდებიან მომხმარებელთა მოთხოვნებს. ბინადარის გუნდი მშენებლობის დაწყებამდე ატარებს კვლევას და ირჩევს ყოველთვის ისეთ მდებარეობას, რომელიც ყველაზე მოთხოვნადი და კომფორტული იქნება პოტენციური მობინადრეებისთვის. ითვალისწინებს ბაზარზე არსებულ უახლეს ტენდენციებსა და ანაცვლებს არსებულ მასალას უკეთესით. რაც შეეხება თავად ბრენდს, სამშენებლო ბაზარზე ის 2014 წლიდან ოპერირებს და ამ დროისთვის დასრულებული აქვს 3 დიდი პროექტი: ბინადარი ცაგარელზე, ბინადარი ნუსუბიძეზე და ბინადარი დადიანზე. თუმცა აქ გაჩერებას არ აპირებს და გეგმები და პერსპექტივები კიდევ უფრო მასშტაბური აქვს.
ბინადარმა ყველა წესის დაღლვა გადაწყვეტა და 27 დეკემბრამდე ბინის ყიდვის მსურველებს სასურველი პირობის შერჩევის უფლება თავად მისცა. აი ამაზე მე ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. მომხიბვლელი და დამაბნეული წენდების ყველა დეტალში გავარკვევით უკვე ჩვენ სტუმართან ერთად. თეო გოგობერიშვილი ბინადარის კომერციული დირექტორია საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბინადარი ჩვენთან ერთად არის ფაქტიურად გაზრდილი, იმიტომ რომ დღეს დილითაც საქმიანი დილის შესავალში აღნიშნეთ, რომ მიღმა უკვე საკმაოდ წარმომადგენლობითი პორტფოლიოსი, რომელიც ბინადარს აქვს. თუ არ ვშტები, ის პროექტი იყო ბინად საგარელზე, რომელთაც იყავით აქ წარმოდგენილი, კი ბატონო. მაშინდელი მენეჯმენტიც ყველაფერს მოასწავებდა საიმისოდ, რომ აქ არაფერზე გაჩერდებოდნენ. დღეს უკვე სამი ჩაბარებული პროექტია, როგორც გავიგეთ სიუჟეტიდან, თუმცა ვატყობ, რომ გეგმები გაცილებით მეტია და უფრო საინტერესოა. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის თეოგისვეთ. მე მეცაკცეთ უნდა დავიწყო, იმიტომ რომ რამდენიც ფართოა შეთავაზება, იმდენად თითქოს მომხმარებელი მაინც შემოჭილი არის საკუთარ სურვილებში. აი რას გულისხმობს, რომ ბინა შეიძლება იყიდოს იმ გეგმით შეთავაზებით, რომელიც ყიდულს თავად უნდა. ეხლავე მოგახსენებთ. მოკლედ ბინადარი ზოგადად გამოირჩევა იმით, რომ ყოველთვის ცდილობს, რომ კლიენტზე იყოს მორგებული, ანუ კლიენტის მომავალი მობინადრის გაითვალისწინოს მისი გადახდის პირობა. მაგრამ და რა თქმა უნდა კომპანიაში არსებული დადგენილი განვადების პირობით. მაგრამ ეს საახალწლო სენსაცია, რომელიც ბინადარში ახალ წლამდე იმუშავებს, ეს აქცია გამოირჩევა სწორედ იმით, რომ აი ახალ წლამდე ჩვენ არ გვექნება ეს ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ არ გვექნება არანაირი დადგენილი გადახდის პირობა. ანუ ჩვენთან კომპანიაში არსებული. ეს რაში გამოიხატება? საჭირო ამისათვის მხოლოდ განხორციელდეს ზარი ბინადარის ოფისში 570-702-702-ზე, მოხდეს ჩაწერა, მობრძანდეს ამავალი მობინადრე ოფისში და იქ თვითონ განაცხადოს თუ რა პირობით სურს შეძენა. აქ არ არის ლაპარაკი არანაირ პირველად შემოტანაზე. ნუ თუ სურვილი აქვს, რა თქმა უნდა მივესალმები და სხვა პირობებს გადაანაწილებს როგორი სქემით ეს აი აბსოლუტურად თავად ინდივიდუალურად, ანუ გეუბნებით კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ეს არის სწორედ ის შემთხვევა, იმიტომ არის ბინადარის საახალწლო სენსაციური აქცია, რომ აქ ჩვენ არაფერს არ ვთავაზობთ კლიენტს. კლიენტი მოდის და ჩვენ ვართ მზად მოვისმინოთ მის მიერ შემოთავაზებული გადახდის პირობა. ესა თუ ის პირობა აირჩიოს ბინა. ნუ აი ფაქტურად ასე ვხვდებით 2020 წელს ბინადარში. ეს შეთავაზება მოქმედებს ყველა იმ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც დღეს მიმდინარე თუ დასრულებული და სადაც ჯერ კიდევ არის დარჩენილი, თქვათ, შანსი, რომ ახალი მობინადრეები გაჩნდნენ თქვენს პროექტებში. მოგახსენებთ, ანუ ძირითადად ეს პროექტი მაინც მოქმედებს ლისის ბინადარი ლისზე, თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული აქციები ჩვენ ყველა პროექტში ვახორციელებთ ახალ წლამდე ყველა პროექტში ახალი წლის ახალწლო აქცია, თუმცა აი ეს კონკრეტული შემოთავაზება რომ უნდა მოვიდეს და თვითონ გითხრას თავისი პირობა, თვეში რამდენი აქვს სურვილი შემოიტანოს, რამდენ წელზე უნდა განვადების მიღება და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი ლისის პროექტთან მიმართებაში. თქვენ ამ 6 წლის განმავლობაში გიორგიმაც აღნიშნა, რომ საკმაოდ საინტერესო პორტფოლიო შეაკრავთ. თქვენს ვებგვერდზე სტუმრობისას პირველი რაც მომხმარებელს თვალში მოხვდა და პრინციპში პროექტებზე დაკვირვებისასაც არის ის მთავარი იდეა, რომ უნდა იყოს ხარისხიანი და კომფორტული ბინადრებისათვის, რომ ადგილის შერჩევაც ხდება კონკრეტული თქვათ კრიტერიუმებით. ადგილმდებარეობა კომპანიის მესვეურებისთვის მნიშვნელოვანია. მშენებლობის ხარისხთან ერთად გარემოს ექცევა ძალიან დიდი მნიშვნელობა და პრინციპში უკვე ჩაბარებული პროექტებიდან მივადევნეთ თვალი, რომ ჯერჯერობით ყველაფერი ისე მიდის, როგორც გაწერილი არის გეგმაში. ლისის შემთხვევაზე მინდა რომ უფრო მეტი მომიყვეთ კიდევ ერთხელ ის ადამიანები, რომლებიც ამ ყველა პირობით სარგებლობის სურვილს გამოთქვამენ. ან შეიძლება ახლა გავუშვათ საქმიანი დილის ყურებისას თქვენთვის რა იყო პრიორიტეტული ამ ადგილის არჩევისას? პრიორიტეტული იყო, რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანიისთვის რა თქმა უნდა პრიორიტეტი როგორც თქვით არის ადგილი, ანუ ადგილში რას გულისხმობთ? ეს უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა ადგილი და რაც მთავარია მობინადრისთვის უნდა იყოს ხელსაყრელი. ანუ არ ვაქცევთ უპირატესად არ ვანიჭებთ მხოლოდ მანქანით მოსიარულე ადამიანებს. ანუ ჩვენთვის პრიორიტეტულია ნებისმიერ ფენის წარმომადგენელს შეეძლოს თავის ბინამდე, თავის ანუკვარ ბინამდე ადვილად მივიდეს და ან მოძრაობა გადაადგილების პრობლემა არ შეექმნას. ამისათვის ლისი რატომ არის გამორჩეული? იგი მდებარეობს ლისის ტბიდან სადღაც 900 მეტრ
მეტრში. აქ მობინადრეს აქვს საშუალება საღამოთი გაისერნოს, ფეხით ანუ ჯამთელი ცხოვრებით დაკავდეს და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ლისის მიმდებარე ტერიტორიებზე პროექტებით განსხვავებით, იგი მდებარეობს 20 მეტრში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებიდან. ანუ ყველანაირ მდგომარეობიდან ეს პროექტი უნდა იყოს გამორჩეული და ასეც არის, როგორც მოგახსენეთ. ასევე ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი აქცენტებს აკეთებს ბინადარი გადახდის პირობებზეც და ანუ სწორედ ის აქციასთან მინდა ისევე კავშირი დავამყარო, რომ ბინადარმა უკვე გააფორმა მემორანდუმი საქართველოს ბანკთან, რომელიც საშუალებას გვაძლევს 15-წლიანი განმავლობით შეძლოს მობინადრემ იპოთეკური სესხის აღება. ოღონდ ეს ხდება მხოლოდ მარტივად, იმიტომ რომ ბინადარი თვითონ უზრუნველყოფა კომპანია ბინადარი იღებს ამ თავდებობას თავის კომპანიაზე. ანუ ყიდვას არ სჭირდება თავის ყიდვას არ სჭირდება არანაირი ფინანსური წარდგენა, თავდები არის კომპანია ბინადარი. და ამიტომ არის ძალიან ადვილი მარტივად ჩავრთოთ საბანკო განმავლობ იპოთეკურ სესხში მობინადრე 15-წლიანი განმავლობებით. ეს 15-იანია, ხო? 15-იანი. სულ რამდენი ბინა იქნება ამ A და B კორპუსში ერთად? ერთი დასრულდება ძალიან მალე, მეორე შემთხვევა არის 2021 წლის გაზაფხული დედლაინად გაწერილი, როცა ეს კორპუსი უნდა უკვე მობინადრეებისთვის იყოს გამზადებული. სულ რამდენი ბინა იქნება? დაახლოებით აქ არის 200-მდე ბინა A და B ბლოკში საერთო ჯამში და რაც თავარია ბინადარი ყოველთვის ანგარიშს აბარებს ხოლმე მობინადრებს, ეს ტელევიზიის საშუალებით იქნება თუ სხვა ინტერნეტ არქივად ყავს ჩართული ნამდვილად ჩვენ ამ პროექტის გახსნას ვაპირებთ სწორედ 20-21 მარტის თვეში და აი აქ მოხდება სწორედ ის პომპეზური გახსნა, რასაც ვაჟღერებთ ხოლმე წინასწარ. ძალიან მნიშვნელოვანია, გიორგი, არ მახსოვს შენ იყავი თუ არა იმ სტუმრობისას, როდესაც მომავალი მობინადრეები, სხვადასხვა ლისის მიმდებარედ იყვნენ ჩართულები დასუფთავების აქციაში და ჩემთვის ძალიან საინტერესო პროექტი იყო ესეც, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც იქ უნდა მაცხოვრებლები გახდნენ, წინასწარ ზრუნავენ. კიდე მახსოვს, რომ ბინადარის მენეჯმენტი აგრძელებდა სახლის ექსპლუატაციას საიმისოდ, რომ ეგრეთ წოდებული ამხანაგობები და ეს ყველაფერი მართლა მუდმივად ყოფილიყო. ნარჩუნდება თუ არა იგივე სტანდარტები, რაც თავიდანვე დანერგეთ თეორიისთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით ხოლმე ჩვენ კონკრეტულად რომელიმე პროექტის გამოყოფა. ყველა პროექტი ეს ეკოპროექტი იქნება თუ პრემიუმ კლასის პროექტი, ერთი სტანდარტებით მიმდინარეობს და რაც თავარია, ჩვენ მყიდველს ყოველთვის ვაძლევთ საშუალებას, რომ ჩვენს კომპანიაში, ჩვენ კვლევების შედეგად ვამბობ ამას, მე სრულად შემიძლია ამაყად ვთქვა, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე კვლევის შედეგად დადებული ფასი ყოველთვის აღემატება კომპანიაში არსებულ ფასს, ანუ ჩვენი ფასი გაცილებით დაბალია, ვიდრე მიმდებარე ნებისმიერ პროექტში, სადაც ჩვენ ვახორციელებთ შენებლობას. ის პირობები, რომელიც თავად შეგიძლიათ შექმნათ 27 დეკემბრამდე განსაკუთრებული შეთავაზება აქვს ბინადარს პოტენციური მომავალი ბინადრებისათვის, როცა თქვენ თავად შეგიძლიათ მომავალი ბინის შეძენისათვის ყველა პირობა კომპანიასთან თავად შეათანხმოთ იმ 15-წლიანი განმავლობის პირობებში, რომელსაც ასევე საქართველოს ბანკთან დიდი მადლობა თეო გოგობერიშვილს მობრძანებისთვის, იგი ბინადარის კომერციული დირექტორია. აუცილებლად მომავალშიც მოგიყვებით ამ კომპანიის წარმატებებს. მადლობა თეოს. მანამდე ანალიტიკის ეთერში ნიკა ქურდიანმა ბევრი და საკმაოდ საინტერესო ისაუბრა თანამშრომელთა კმაყოფილების მნიშვნელობაზე გუნდში და ეს ეთერი თუ გამოგჩნდეთ BMG-ზე აუცილებლად მოსაძებნი თემაა და მიუხედავად იმისა, რომ TBC მხოლოდ ორგანიზატორია ყოველწლიური ბიზნეს დაჯილდოებისა, ჟიურის წევრებისთვისაც სასახად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მიკროგრინის ამოსავალი. საუკეთესო დამსაქმებელი არის ის, ვინც იცის, რომ კმაყოფილი თანამშრომელი წარმატებული ბიზნესის გარანტია. 2017 წელს სუპერმარკეტებში გამოჩენილი პატარა უცხო დეკორატიული მწვანელის ფორმის ბოსტნეულის მიკროგრინის შემომტანები ახალგაზრდა ცოლ-ქმარი მარტა კინებაშვილი და ლევან შათირიშვილი შემოგვიერთებიან TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტების სტატუსით ამჯერად საქმიანი დილის სტუდიაში.
აბა ვინ იფიქრებდა თუ წელსაც ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტებში მოხვდებოდი თავისუფალი გრაფიკით მუშაობა და ყველა თანამშრომლის ანაზღაურების კომპანიის გაყიდვებზე პროპორციულად მიბმა რევოლუციურ გარღვევად არასოდეს მიგვაჩნდა, თუმცა მარტივი რაღაცები ხშირად ყველაზე უფრო შედეგიანია ხოლმე. ამ პოსტს რომ გადავეყარე, უკვე ვიცოდი რომ მიკროგრინი თბილისის ბიზნეს დაჯილდოების სიაში იყო, მაგრამ ზუსტად ნომინაცია და მიზეზი ნამდვილად არ მახსოვდა. სქემა უდაოდ საინტერესოა და ის რაც ერთი შეხედვით მიკროგრინის დამფუძნებლებისათვის ჩვეულებრივი ამბავია, ჩვეულებრივი სულაც არ არის. ლეგოს და მარიტეს ბევრი სხვა კომპანიის და თავისუფლად შეიძლება ითქვას ბრენდის სახელითაც იცნობს ჩვენი მაყურებელი, მაგრამ დღეს მიკროგრინზე და ფინალისტობაზე მოგიყვებით, რომლის პროდუქტიც საქართველოს ფარგლებსაც გასცდა. ლეკო შათირიშვილი მიკროგრინის თანადამფუძნებელი და მარიტა გენებაშვილი მიკროგრინის კიდევ ერთ თანადამფუძნებელია. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგზაურობი და დაბრუნებლები საქმიანი დილის სტუდიაში. ეს სტატუსი რომ ნახე სიმართლე გითხრა, პირველი გადავამოწმე რა ნომინაციაში იყო მიკროგრინი TBS-ის დაჯილდოებაში ფინალში მოხვედრილი. მოდი, ეხლა ამ სტატუსიდან გამომდინარე უფრო მეტი მოგუყავით, როგორ მიხვდეთ ამ ფინალში, ანუ სქემაზე, როგორც მიკროგრინი მუშაობს, რამდენიმე თვეა, როგორც ვიცი. რაში მდგომარეობს ეს სიახლე? სიახლე მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შევეცადეთ შეგვეცვალა საერთოდ თლიანად მიდგომა თანამშრომლების ანაზღაურებასთან და არა მარტო ანაზღაურებასთან მიმართ. და ანუ მექსიკაში წასulis წინ დაახლოებით 6 თვის წინ ცოტა უფრო ადრეც გადავწყვიტეთ, რომ ყველა თანამშრომლის კომპენსაცია კომპანიაში მიგვება სრულად გაყიდვებზე. ანუ ზოგადად გაყიდვებზე მიბმული კომპენსაცია ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ახალი ხილია საქართველოშიც, იმიტომ რომ არსებობენ კომპანიები, რომელთა თანამშრომლები დღეს ნაწილობრივ არიან მიბმული ბიუჯეტის. კი, თუმცა შეიძლება საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ პრინციპში ერთადერთი იშვიათი კომპანია ვართ, რომელიც 10-მდე თანამშრომლიდან ყველას კომპენსაცია არის პროპორციულად მიბმული გაყიდვებზე. და ამასთანავე ეს იყო თავისუფალი გრაფიკით თანამშრომლებისთვის, ანუ სადღაც 6 თვე არ ვიყოფებით საქართველოში და ანუ ამ 6 თვის განმავლობაში არც კი მოგვიკითხია პრინციპში, რომელ საათზე იწყებენ თანამშრომლები, ვინ მოდის დღეს, ვინ არა, ეს ყველაფერი თავისით რეგულირდება. ანუ თუ რაიმე განსხვავებული არის ჩვენს კომპანიაში სხვა კომპანიებთან შედარებით, არის ის, რომ ნამდვილად შეუძლიათ თქვენ ჩვენმა თანამშრომლებმა, რომ არიან თავისუფლები თავიანთ საქმეში. ანუ ჩვენ როდესაც ვფიქრობდით ამ სქემაზე, ჩვენი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ ჩვენ გვინდოდა შეგვექმნა გარემო კომპანიაში ისეთი, სადაც თანამშრომლები თვითონ გადაწყვეტდნენ თავიანთ სამუშაო გრაფიკს და თვითონვე ექნებოდათ мотиваცია, რომ ბევრი ემუშავოთ იმისთვის, რომ შემდეგად უკვე თვითონვე ქონოდათ ბევრი ანაზღაურება. ანუ ჩვენი მიდგომა იყო ეს, რომ ადამიანი თუ მუშაობს ბევრს, შესაბამისად უნდა ქონდეს ბევრი ანაზღაურებაც იმისთვის, რომ იყოს მოტივირებული და თან განაგებდეს თავის დროს თვითონ. ანუ კორპორაციებში მუშაობის აი ჩვენი პრობლემაც ყოველთვის ეს იყო, რომ კონკრეტულად ამ დროს უნდა მიხვიდე, კონკრეტულად ამ დროს უნდა გამოხვიდე, ექიმთან წასვლა უნდა შეათანხმო, ბავშვის ბაღიდან გამოსვლა უნდა შეათანხმო. და ჩვენ თუმცა დიდი კომპანიებისგან განსხვავებით საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს ეს ფუფუნება, რომ პატარა კომპანია, ცოტა ადამიანი მუშაობს და ვაძლევთ ჩვენ თავს ამის უფლებას, რომ ეს ექსპერიმენტები ვატაროთ. მესმის, რომ როდესაც ასაჭარბებს კომპანიების თანამშრომლების რაოდენობა, უკვე კონტროლის მექანიზმები იქ უფრო რთულდება და ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ ყველა კომპანიას შეუძლია დააკოპიროს ეს მოდელი. ჩვენ იმიტომ მოგვეცა ამის საშუალება, რომ იყო პატარა მცირე კომპანია, ყავს დასაქმებული ადამიანები, რომლებიც არიან საკმაოდ შეგნებული, ზრდასრული, მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც უკვე თავადვე იციან, რომ ეს მათთვის უკეთესია და თავისთვის ვიაკეთებენ ამას. ანუ ეს შეიძლება ცოტა მოგვიანებით მიხვდეს თანამშრომელი, რომ თქვა ეს კარგი არის, მათთვის უფრო მოსახერხებელი არის, უფრო მომგებიანი, მაგრამ პირველივე რეაქცია შეთავაზებაზე ასეთი იყო. კი, თუ მე მახსოვს, რომ მაგალითად ქონდათ ჩვენ თანამშრომლებს ის მომენტი, რომ იქნება ფიქსირებული ანაზღაურება გქონდეს, რაღაც ეს გარანტიის მომენტი ადამიანებს აქვს. თუმცა რამდენიმე თვეში, როდესაც მიხვდნენ, რომ პირიქით ეს მოდელი მათ ანაზღაურებას ზრდიდა და იმ დღიდან, როცა ჩვენ ეს მოდელი დავნერგეთ დაახლოებით 2 ჯერ გაიზარდა მათი ხელფასი, ანუ უკვე მიხვდნენ, რომ მათთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი სასიკეთოდ და არა ჩემი და ლეკოს ინტერესისთვის. თვითონ კომპანიაზე მითხარი, გავიგე, რომ აი მოკითხვა და რაღაცა არ იყო ხნის განმავლობაში. შედეგები რა ქონდა კომპანიას თქვენი დაკვირვებით? ანუ წინა წელთან შედარებით, ახლა წლევანდელ პერიოდებს თუ შევადარებთ, ორმაგი გვაქვს ზრდა, ანუ 200%-ზე მეტი არის ზრდა.
შევძელით რომ გავსულიყავით სომხეთშიც, შევსულიყავით ყველა სომხეთის დიდ ჰიპერმარკეტში და ანუ ეს ყველაფერი მოხერხდა დამატებითი კადრების გარეშე. და ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი წვლილი ამაში მიუძღვის ზუსტად ამ სქემას, რაზეც ახლა მარიტა მისაუბრა. ანუ აქამდე ფიქსირებულ ხელფასებზე იყო ყველა და სულ იყო ხოლმე ეს პრობლემა, რომ აი, როდესაც გაიზრდებოდა თქვა მოთხოვნა და წარმოება უნდა გაგვეზარდა, რომ აი ვერ ვასწრებთ დამატებითი ადამიანები გვჭირდება და დავამატოთ, ყოველთვის გვესმოდა ხოლმე ეს თანამშრომლების მხრიდან. მაგრამ აი ამ რაც ეს ახალი სქემა შემოვიღეთ, იმის მერე არ ყოფილა ეს და პრინციპში გაორმაგდა წარმოება იგივე თანამშრომლებით, იმიტომ რომ როდესაც თვითონ ადამიანები იგრძნობენ, რომ კომპანიის ნებისმიერი წარმატება, ახალი ბაზრები აისახება მათ შემოსავლებზე, ეს უკვე ერთიანობა იგრძნობა კომპანიაში, ანუ ყველა არის ერთიანი. ანუ ფაქტიურად დამფუძნებლებივით არიან თვითონ ისე, ანუ როგორც თვითონ ადამიანები თვითონვე არიან დაინტერესებული, იმიტომ რომ პირდაპირ აისახება მათ შემოსავლებზე და მათ ცხოვრების სტილზე, ის თუ თვითონ რამდენად წარმატებულები იქნებიან ამ კომპანიაში. ანუ ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მომენტი, ესე ვთქვათ, რაც გაღვივდა და რამაც წარმატებული შედეგი მოგვცა. ანუ ის რომ ჩვენ ჩართულები აღარ ვართ ყოველდღიურ სქემაში, რომ აი რომელ საათზე მოვდივართ, აბა დღეს ვისთან მიგვაქვს. ანუ ამ ყველაფერმა მოგვცა აი ამისი ფუფუნება, რომ ჩვენ ვართ მხოლოდ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებში ჩართული დღეს. ანუ მესმის რომ რთული არის დიდი კომპანიებისთვის იგივეს გაკეთება, მაგრამ მიმაჩნია რომ აუცილებელია და დღე დარწმუნებული ვარ, როდესაც დიდი კომპანიებიც კი ესეთ სქემებზე გადავართ. ორჯერ გაზრდილი წარმოება და საქართველოსთან ერთად სომხეთის ბაზა. როგორ ნაწილდება დღეს ადგილობრივი მოხმარება და საექსპორტო პროდუქტი? აი ამ 200%-იანი ზრდის განაწილება როგორ ხდება და თუ არის გეგმაში კიდევ სხვა რომელიმე ქვეყნის თქვათ ჰიპერმარკეტებთან მოლაპარაკებები, ან ინტერესი თუ არის დაფიქსირებული? თუ არ ვსწრები 30% არის დღეს მთლიანი ექსპორტი, მთლიანი წარმოებიდან. ანუ საქართველოშიც იყო გაიზარდა მოხმარება, რეალურად ეს არ იყო მხოლოდ საექსპორტო ბაზრის ხარჯი. კი, საქართველოშიც გაიზარდა და სომხეთშიც ძალიან იზრდება ეხლაც. და სადღაც 70-30-ზე არის განაწილება საქართველოსა და სომხეთს შორის. სხვა ბაზრებზე რა თქმა უნდა გვიფიქრია აზერბაიჯანზე, თუმცა მიმოცვლა სატრანსპორტო იმდენად კარგი არ არის ამ ეტაპზე ჩვენს და აზერბაიჯანს შორის, როგორც ჩვენს და სომხეთს შორის და მოგეხსენებათ ეს პროდუქტი მალფუჭებადია და ამიტომ ცოტა გვიჭირს, თუმცა გვაქვს გეგმაში. მომავალში შეიძლება ამასთან დაკავშირებით სიახლეები აუცილებლად მოვისმინოთ. გვაქვს იმედი, ხომ ეს ლოჯისტიკის სოლუშენები შემოდის ნელ-ნელა ბაზარზე და გვაქვს იმედი, რომ ნელ-ნელა გვექნება ამის საშუალებაც, რომ სხვა ქვეყნებშიც გავიდეთ. დაჯილდოებაზე რა ხდება? რა ვფიქრობთ? რა პროგნოზები გაქვთ საკუთარ თავთან და რა სურვილები? შესავალი ისეთია გაკეთებული სოციალში, რომ იცით რა იყო, ხო, ანუ ჩვენ მექსიკიდან შევავსეთ ეს დაჯილდოების აპლიკაცია, ხო, ანუ იქიდან ვადევნებდით რა თქონა ყველა სიახლეს თავს და რაღაცნაირად ვიგრძენით, რომ შეიძლებოდა ეს მოდელი ყოფილიყო ამ პოზიციისთვის თუ ნომინაციისთვის შესაბამისი და რა თქმა უნდა ძალიან გაგვიხარდა, როცა მოვხვდით სამეულში. ვნახოთ შედეგებს ჩვენს ძალიან ინტერესით ველოდებით. ნუ ჩვენთვის მაგალითად ძალიან მოტივატორი იქნება თუ ამ ნომინაციაში გამარჯვებულები გავხდით, იმიტომ რომ რაღაცა ჩავთვლით, რომ მართლა პატარ-პატარა რაღაცაებით გვიფასდება და ძალიან მნიშვნელოვანია დამფუძნებლისთვის ეს, რომ მართლა რაღაცაზე რომ ვიწვალეთ, ვიფიქრეთ, გადავწყვიტეთ და შემდეგ ეს ვიღაცა გარეთ პირებმა დაგვიფასეს, ძალიან მნიშვნელოვანია და. ხო, ასევე უფრო მეტი გამოხმაურება ექნება ამ საკითხს და რაღაცნაირად იმედი მაქვს, რომ სხვა კომპანიებიც გადაერთვებიან, ძალიან მინდა რომ გადაერთვნენ სხვა კომპანიები. სქემას გულისხმობ. კი, აი ძალიან მინდა რომ გადაერთვნენ, ანუ ეს არ არის მათი ბრალი, რომ დღეს ისინი ესე არ ოპერირებენ დიდი კომპანიებით საშუალოს. ახლა ჩვენს როდესაც მე და მარიტა სტუდენტები ვიყავით, პირდაპირ სახელმწიფოში მაშინ ეწერა, რომ აი კომპანიის მთავარი მიზანი არის, რომ მისი დამფუძნებლის დოვლათი შექმნას, ან რაღაცა ესეთი, რაც აბსოლუტურად არასწორი იყო და მე ამ მიდგომაზე გაიზარდა ძალიან ბევრი მენეჯერი, ძალიან ბევრი დამფუძნებელი და დღეს რაღაცა ისე უყურებენ, რომ ანუ თანამშრომლის ხელფასი რა თქმა უნდა ფიქსირებული უნდა იყოს და კომპანიის ბრუნა თუ გაიზარდა, გაიზრდება დივიდენდები და არა თანამშრომლების ანაზღაურება და ფიქრობ, რომ მომავალში ეს შესაძლებელი ამბავია. მეგო მარიტა, დიდი მადლობა წარმოდგენით თქვენ, არ მოგაკლებთ ყურადღებას, დიდი მადლობა ლეკოს და მარიტას ყველა საქმეში და იმ წამოწყებებში, რაც მათ აქვთ ამოქოქილი და კიდევ ერთი ფინალისტის შესახებ ერთი ვიდეო მასალა ალაზნის თავის დამფუძნებელს დავით მუმლაძეს ჩვენ ამდენიმე დღის წინ უმასპინძლეთ საქმიანი დილის ეთერში, მათ შორის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტის ამპლუაშიც, მაგრამ აუცილებლად სანახავია გუდისყოლის წარმოების პროცესი და ის სამუშაო გარემო, რაც რეალურად ალვანში ხდება, ხო და მოდი კიდევ ერთი ვიდეო ვნახოთ, ვიდრე მორიგ სტუმარს წარმოგიდგენთ. გუდის ყველი
თანაბარ მნიშვნელოვანი ღირებულებისაა, როგორც ქართული ღვინო. გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, როგორც ჩურჩხელა ქართული, ამიტომაც მისი დაკარგვა, რომლის საშიშროების წინაშეც რეალურად იდგა, პირდაპირ გაგებით კუდში წავავლეთ ხელი ამ ტრადიციას, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე კაცს ახსოვს კიდევ ამ გუდის ყველის წარმოება. ეს არ იყო დაწერილი რაიმე წესი, არამედ გადაეცემოდა თაობიდან თაობას და მწყემსი იზრდებოდა 5-6 წლიდან. უკვე მეოთხე წერილია ცხვარში დავდივარ ალაძინის თავში. ყოველ გაზაფხულზე გადავრეკავ ცხვარს და გაზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე იქ ვარ. ინტერესი მაქვს ასეთი, რომ გავაგრძელო ეს ჩემი წინაპრების ადათ-წესი. ყველაზე რთული მაინც ცხვრის მოწველა თავიდან რა, სამ შევჩევიდან, მე უკვე ყველის კეთება. ძალიან მნიშვნელოვანია გუდის ყველის პოპულარიზაცია. ერთი მხრივ თვითონ ქვეყნისთვის და მეორე მხრივ თვითონ ამ გუდის ყველისთვის. იმიტომ რომ იგი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძალიან ესეთი მკვიდრი და მძლავრი შემადგენელი ნაწილია. და მართლაც აი ამ მის პოპულარიზაციაში უდიდესი, სასიცოცხლოდ უდიდესი მნიშვნელობა აქვს სწორედ აი ამ ბიზნეს დაჯილდოებაში მონაწილეობას. დავიკითხე. მოკლედ ესეთი ამბები და იდეები ახალი და სტარტაპები არც ჩვენს შემდეგ სტუმრებს აკლია. მე მინდა ვთქვა, რომ მართლა იმპაქ თბილისის ძალიან სერიოზული გულშემატკივარი ვარ და ამას ყველა ეთერით და ისედაც ეთერის მიღმაც ვიტყვი. სხვათა შორის გუშინდელი საღამოს ამბებით გიბრუნდებით გარაჟ 48-ის, ანუ ჰაკატონის დასკვნითი ღონისძიება სულ რამდენიმე საათის წინ დასრულდა, სადაც მონაწილეებმა 48 საათში დამუშავებული ინოვაციური იდეები და პროექტები წარადგინეს. ჰაკატონში 100-მდე მონაწილე იყო ჩართული, მათ შორის პროგრამისტები, დიზაინერები, მარკეტერები, მეწარმეები, პროექტ მენეჯერები, მათ სხვადასხვა კრეატიული იდეები განავითარეს. და შექმნეს ასევე სამუშაო პროტოტიპები. გარაჟ 48 ღონისძიების სერია, რომელიც 2010 წლის აპრილში ესტონეთში დაიწყო და მას შემდეგ სხვადასხვა ქვეყანაში ტარდება. წლების განმავლობაში ამ პროექტის ფარგლებში არაერთი საინტერესო იდეა განხორციელდა და შეიქმნა რამდენიმე წარმატებული სტარტაპის. პროექტის მიზანია, რომ მეწარმეობის და სტარტაპ კულტურის ხელშეწყობა მოხდეს და ადამიანებისთვის იმის სწავლება, თუ როგორ შეიძლება ამ მოკლე ვადებში იქცეს იდეა პროტოტიპად. 9 წლიანი ისტორიის ღონისძიების წლევანდელ ქართულ სერიაზე და გამარჯვებულ პროექტზე სტუმრებთან ერთად მოგიყვებით ელენე ჟუანია, იმპაქტ აპ თბილისის თანადამფუძნებელი და ელენე ლომაძე, ღია მოძრაობა ფსიქიკური ჯანმრთელობის მხარდასაჭერად აქტივისტი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გუშინდელი დატვირთული დღის შემდეგ ხართ ჩვენთან ერთად. დილიდან როგორ ჩაიარა გუშინდელმა საღამომ? გადასარევად, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენთან ადგომას გწევთ მართლა ნებისმიერ ნაბიჯს. გამარჯვებულები ნახეთ რა, უბრალოდ რო არ წავიკითხო არ შემილია რა. მესამე ადგილი აიღო ვისუ, ხო სწორად ანუ ეს სპელინგი გამისწორეთ ხოლმე. ეს არის საგანმანათლებლო პლატფორმა, ქალბატონებო და ბატონებო, რომელიც ბავშვებს უღუებს ინტერესს სამეცნიერო საკითხების და თემების მიმართ. ახლა პისას რამდენიმე დღის წინანდელი შედეგები გაიხსენეთ და მიხვდებით რატო არის ჩემთვის ეს გამორჩეული. მეორე ადგილზე გავიდა Symphony of Emotions, ეს არის ასევე ონლაინ აპლიკაცია, ის გარდაქმნის ემოციებს და ხასიათს მუსიკალურ ბგერებად. დღევანდელ ყოფაში ადეკვატურობა და მნიშვნელობა ამ თემისა, თუმცა აპოგეა სრულიად, მართლა მიღმა იმისა, რომ პირველ ადგილზე იყო და თან მასპინძლობთ, არის Directionary, ეს პლატფორმა, ის მომხმარებლებს აწვდის თომას ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებთან. ეს პლატფორმა ყველას სჭირდება ყველას. და მადლობა თქვენ ამისთვის, მაგრამ მანამდე მადლობა ელენეს საიმისოთ, რომ ესეთი სამი მე ჩემი სეული გამოხატულება გავაკეთე, რატო არის დროში და სივრცეში სწორად შერჩეული. ძალიან აქტუალური თემა. ვინ იყო ჟიურიში? ქართველების და უცხოელებიცო? იმაში არელიშია ნახსენები. ესტონელები ყოველთვის ჩამოდიან თავიანთ მენტორებთან ერთად, საერთაშორისო მენტორებთან, პლუს ჩვენი მხრიდანაც, რა თქმა უნდა, ვახმართ სხვადასხვა დარგის მენტორებს. ჟიურიში ვიყავით იმპაქტ აპ თბილისი, სტარტაპერის პროგრამა TBC-ის მხრიდან და მათი სამი წარმომადგენელი პლუს ელენე. ელენე. გაწერეთ ესე, რომ 48 საათში უნდა ყველაფერი მომთავრებულიყო. ეს არის ფორმატია? მეთოდი უკვე მესამე წელია ჩვენ ვართ გარაჟ 48-ს ადგილობრივი პარტნიორი აქ და სამი წელია უკვე ამას ვაკეთებთ. ფორმატი არის ის, რომ მოდიან სხვადასხვა განსაკუთრებული იმისთვის, რომ მართლა ნებისმიერი პროფესიის ადამიანს თუ სტუდენტს შეუძლია მოსვლა. თუ გაქვს იდეა, უნდა გამოხვიდე
გაუზიარო შენი იდეა დამსწრე საზოგადოებას და მე ამ იდეის გარშემო იქნება უკვე გუნდები. შეგიძლია თქვა რომ მე ვარ პროექტ მენეჯერი და მაქვს იდეა რომ გავაკეთო შემდეგი აპლიკაცია, მჭირდება გრაფიკ დიზაინერი, პროგრამისტი, ის თუ დაინტერესდებიან შენი იდეით, მე უკვე ადგილზევე გუნდი იქნება და 48 საათში დებენ პროტოტიპს და პირობა სწორად ეს არის რომ 48 საათში ჩვენ უნდა ვნახოთ სამუშაო პროტოტიპი რომ ეს მართლა რაღაც რა ეტაპამდე ახლა ეს პროტოტიპი აი ამ სამ გამარჯვებულ შორის რა ეტაპამდე გასულ პირველ ანუ direction-ი მგვანახა უკვე საიტი თავის ფსიქოლოგებით და ასე შემდეგ 48 საათში შეძლეს დაეყოლიებინათ სხვადასხვა ფსიქოლოგები ელენის დახმარებით და უკვე ყველას პროფილი დევს და შეგიძლიათ რომ უკვე ისარგებლოთ ამ სერვისით ემოციის სიმფონიამ სრულად შოქში ჩაგვაგდო ყველამ იმიტომ რომ რაღაც რეკვიემები უკვე ააგეს სხვადასხვა ადამიანების ხასიათის მიხედვით და ვიზუც ანუ ყველაფერი უკვე არსებობს რითი გამოირჩეოდა ამ შემთხვევაში როგორც მხარდამჭერი ამ პროექტისა რითი იყვნენ გამარჯვებულები არა მხოლოდ გამარჯვებულები რეალურად მონაწილეები როცა გამარჯვებულები ესეთი დაარწმუნებული რომ არც ხვები იყო ნაკლები პროექტები და რის მიხედვით აირჩა და რა ტენდენცია გამოიკვეთა წლევანდელი გარეჟიდან პირველ რიგში მადლობა მეც მოწვევისთვის ესე გეტყვით რომ თავიდან ერთად ინიციატივა გამოვიჩინეთ რომ ზოგადად ფსიქიკური ჯანმრთელობის თემა შეგვეთავაზებინა როგორც ანუ ვისაც მოუნდებოდა ემუშავა ამ თემაზე არ ველოდებოდით რომ ამ ხელა გამოხმარება ექნებოდა და ამდენი ჯგუფი მოინდომებდა რომ ემუშავა ამ თემაზე უკვე 13 ჯგუფიდან 5-მა ჯგუფმა აირჩია რომ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ემუშავა და სხვადასხვა ფორმით გამოეხატა ვთქვათ გადაწყვეტის და ვთქვათ სოლუშენების მონახვა და მართლა გამორჩეულები იყვნენ იმითი რომ ძალიან ვთქვათ კრეატიული და საინტერესო კუთხით დაინახეს ფსიქიკური ჯანმრთელობა ჩვენ იქ ვიყავით ძალიან მინიმალურად ვერთვებოდით რაღაც ანუ დახმარებაცაც ვერ დავარქვა ძირთადად თვითონ წაიყვანეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო გადაწყვეტები მოუძებნეს იმ პრობლემებს და ზოგადად ფსიქიკური ჯანმრთელობის თემას რომელიც არ ვიცი იმ ხელა არეალის არის რომ ძალიან დიდი და გამარჯვებულზე რას მეტყვი გამარჯვებული ვიტყოდი რომ პრაქტიკულად ორივე არჩეული პირველი მეორე ადგილი ორივე გამარჯვებული იყო იმიტომ რომ ძალიან გაგუჭირდა მათ შორის განსხვავება რომელს ავარქვათ პირველი რომელს მეორეს ჩვენი რჩეული კამპანია ღიად რჩეული იყო Symphony of Emotions რომელიც მე პირადად მართლა არ მინახავს ასეთი აპლიკაცია მე თვითონაც ვეძებ ხოლმე ხო ანუ გაცნობილი ვარ არა მარტო საქართველოში რა აპლიკაციები არსებობს და ძალიან განსაკუთრებული იყო ეს არის თვით გამოხატვის ძალიან მაგარი საშუალება რომელიც არა მხოლოდ მოკლედ აი ძალიან სერიოზული თემა არის გაძლევს საშუალებას რომ შენი თავი შენი ემოციები შენი გრძნობები გამოხატო მუსიკით შემდეგ ადევნო თვალყური ამ შენს ესე ვთქვათ ჟურნალივით და ზოგადად თვითონ ამ თემას ძალიან ხელს უწყობს გამარჯვებული მაინც გამარჯვებული direction-ი იყო სასწავლებლები ჩაიდინეს მართლა ვიზუალურად იყო ულამაზესი აპლიკაცია იწყება იმითი რომ იქნი პროტოტიპს შენი ვთქვათ გისმევს კითხვებს არის ესე იგი self evaluation კითხვები რას გრძნობ რას განიცდი როგორ გინდა რომ განიცდი და ქმნი ულამაზეს ვთქვათ ავატარს რომელიც ყველას მოგვინდა რომ იქვე დავსხარიყავით და შეგვექნა ჩვენი ავატარები და მე საკუთარი ავატარია ხო? ხო. საკუთარი. ანუ ვიცი როგორ არის რაღაც აფასებს შენ ხასიათს რა და იქიდან გამომდინარე გება შენი პროტოტიპი. ხო, შენი პროტოტიპი რომელსაც ათამაშებ. და მე უყურებ თქო პროგრესიას როგორ შეიძლება განავითარო შენი ავატარი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მართლა გაკავშირებს სერვისებთან ასე იგი შენ შეგიძლია ნახო სხვა პროფილის სერვისის გამცემები, ანუ ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, რომელთაგან შეგიძლია რომ შენი, თქო, ავატარი აკონტაქტო, კი. მაგარია. რას აპირებთ კიდე ვაგუგაცრავად? პირველი კითხვა მაქვს, როდის იქნება ეს ფართო მოხმარებისათვის ხელმისაწვდომი პროექტები, ანუ არ იქნება მხოლოდ დემო ვერსიები, ასე ვთქვათ, რომელიც ამ პროექტის პროგრამაზე არის დამოკიდებული. და დიდი მეძებია, რომ მალე იქნება. მეც კრიტერიუმებზე რო იკითხეთ, ზუსტად ეს ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო, ანუ ერთი იყო, რომ როგორც არადგენენ იდეას, მე რა ეტაპზე იყავდეთ მიყვანილი და გუნდი და თვითონ განხორციელებადობა, ანუ შესაბამისად მაგ კრიტერიუმით დაირჩენ ამ გუნდს ყველანაირი წინაპირობა აქვს, რომ შემდეგ ეტაპზე გადაიყვანონ და უკვე რაღაც ფართო მოხმარების
საგანი გახდეს ეს ყველაფერი და ვიმედოვნებ. სხვა ჰაკათონებზე და სხვა ასპარეზებზე ვიხილოთ. კი ბატონო. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს ჰაკათონი ჯილდო იყო არა მარტო ამ ფსიქიკური ჯანმრთელობის ხანდასაჭერად, არამედ ზოგადი ჯილდოც ქონდა, რომელიც სტარტაპერმა დააწესა. თემებში არ შეგვიჭირდავს მომხმარებლებს. ორთავე ელენეს მადლობა მომხმარებელისთვის, იმპაქ თბილისის თანადამფუძნებელს ელენე ჟვანიას და ელენე ლომაძეს, ღია მოძრაობა ფსიქიკური ჯანმრთელობის მხარდასაჭერად აქტივისტს. მადლობა მათ კიდევ ერთხელ და წარმატებები გამარჯვებულ ამ შემთხვევაში გარაჟის მონაწილეებს თუ მათ ვისაც კიდევ აქვთ შანსი რომ იყვნენ წარმატებულები. მადლობა ჩვენ სტუმრებს და რამდენიმე წუთში უკვე საქმიანი დილის ეთერს ბექა ბაციკაძესთან ერთად ლევან პაპიაშვილი ავტორული კომპანია აკრეისტონ პაპიაშვილი მმართველი პარტნიორი გააგრძელებს. უკაცრავ. ეროვნული ბანკი ახალ ვალდებულებას აჩენს, რომლის მიხედვითაც ბანკმა უნდა უზრუნველყოს სამეთოყურო საბჭოს იმგვარად დაკომპლექტება, რომ დაცული იყოს მოსაზრებათა მრავალფეროვნების ბალანსი. ამასთან სამეთოყურო საბჭოს მინიმუმ 20% არანაკლებ 1 წევრისა უნდა იყოს ხალი. ანაკრეის განვითარების კონსორციუმი ინვესტორის პოვნის იმედს არ კარგავს, მიუხედავად იმისა, რომ დაწესებული ვადის ამოწურვამდე 2 ათეული დღეა დარჩენილი, ანაკრეის სპორტის ინვესტორ კომპანიაში იმედოვნებენ, რომ ინვესტორის მოძიება მოხერხდება. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი საზღვაო ინფრასტრუქტურის განვითარების საჭიროებაზე აცხადებს, მისი თქმით, თუ 31 დეკემბერს ანაკრეის განვითარების კონსორციუმ შეუჩერდება უფლებამოსილება, მაშინ მთავრობამ საზოგადოებას და ბიზნეს წრეებს უნდა წარუდგინოს თავისი გეგმა, რას აკეთებს 1 იანვრიდან. გუდაურში ზამთრის ტურისტული სეზონი უახლოეს დღეებში გაიხსნება, კურორტთან ერთად ახალ სეზონს უამრავი სიახლით ხვდება სასტუმრო მარკო პოლოც, რომლის არსებობა თითქმის იმდენივე წელს ითვლის, რამდენსაც თავად კურორტი. ვიდეო მცირე და საშუალო სავაჭრო კომპანიების წარმომადგენლებს კონფერენციაზე უმასპინძლა. კონფერენციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო BI ანალიტიკა სავაჭრო ბიზნესისთვის. კონფერენციის სტუმრებს შორის იყვნენ კომპანიების დამფუძნებლები, ტოპ მენეჯერები, ფინანსური მენეჯერები და ბუღალტრები. სულ მალე TBC-ის ფილიალებში მისულ მომხმარებელს ბიზნეს გიდი დახვდება, რომელიც მეწარმეებს ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებულ გადაწყვეტას შესთავაზებს და TBC-ის ბიზნეს ეკოსისტემის შესახებ ამომწურავი ინფორმაციის მიღებაში დაეხმარება. TBC-ის ვიზა და Mastercard-ის ბარათის ფლობელებისთვის Garmin-ის მაჯის საათი გახდა უკვე ხელმისაწვდომი, მის გადახდა ამასთან Garmin-ის საათში სასურველი ბარათების დამატება და საათის გადახდის ტერმინალთან დადება საჭირო. ტრანზაქციები მაქსიმალურად დაცული და უსაფრთხოა. სიკვნეთმა მობილურ ქსელში მოცულობითი სამუშაოები ჩაატარა. დღეისათვის კომპანია მომხმარებელს უსწრაფეს 4.5G ინტერნეტს თავაზობს. Tegeta Motorsi მომხმარებელს სპეციალურ შეთავაზებას უკეთებს საპოხს, საცხებ მასალებსა და ფილტრებზე შეთავაზების ფარგლებში პრემიუმ კლასის ბრენდების შელის და მობილის ავტომობილო ძრავის ზეთი შეძენისას გადახდილი თანხის 30%-ს მიიღებ ქეშბექის სახით. ილომშვიდობის შაბათს სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღე აღნიშნეს მსოფლიოში. ამ დღესასწაულს მსოფლიოსთან ერთად საქართველოს შეუერთდა. რა ხდება ავიაციის ინდუსტრიაში იმის ფონზე, როცა ბიზნესი თითქმის ყველა სფეროში უჩივის კვალიფიციური კადრების ნაკლებობას. რამდენად ინტერესდებიან დღეს ახალგაზრდები სამოქალაქო ავიაციით და რა პერსპექტივებს თავაზობს მათ ქართული ბაზარი. ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა თემით, ნახოთ სიუჟეტი. მაგდა ქააძე BMG-ის მაყურებელმა დაახლოებით 2 წლის წინ გაიცნო, რომელიც ერთ-ერთი პირველი ქალია, რომელმაც თავისი პროფესიული გზა სამოქალაქო ავიაციას დაუკავშირა. როგორც მაგდა გვყვებოდა, პასუხისმგებლობა და რისკი ის ფაქტორებია, რომელიც ამ პროფესიის თანმიმდევრია. მაგდამ როგორც ხებმა პირველი ნაბიჯები საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში გადადგა. ახლა კი ის ამ პროფესიით მუშაობს. 2 წლის შემდეგ უნივერსიტეტს საპატიო მიზეზით კიდევ ერთხელ ვესტუმრეთ. სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღეს განსაკუთრებულად ელოდება უნივერსიტეტის დიდი ოჯახი. გავიცანით ახალი სტუდენტებიც. თორნიკე კურსანტი მფრინავია. უკვე დაასრულა თეორიული ნაწილის სწავლა. ახლა კი ყველაზე საინტერესო ნაწილის პრაქტიკის გავლას ელოდება, რომელსაც საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის საკუთრებაში არსებულ მიმინოს სასწავლო ბაზაზე გაივლის. 7 დეკემბერს ახლა აღინიშნება სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღე, რომელიც თავის მხრივ მოიცავს
მოიცავს იმას, რომ გახდეს ასე ვთქვათ უფრო პოპულარული და უფრო მოცულობითი ყველა ქვეყანაში სამოქალაქო ავიაცია, რადგან ძალიან ბევრ ასე ვთქვათ საკითხს მოიცავს, ძალიან ბევრი რაღაცის მარტივად გააჭრა შეიძლება ქვეყანაში, როდესაც სამოქალაქო ავიაცია განვითარებულია და ქვეყნის ეკონომიკაც უფრო ძლიერია, როცა ძლიერი ავიაცია ყავს, სამოქალაქო ავიაციას გულისხმობ და შესაბამისად, ჩემი აზრით ის ფაქტი, რომ გახდე მფრინავი, გახდე კურსანტი მფრინავი და შემდგომში განვითარდე ამ სფეროში, გაძლევს საშუალებას მინიმუმ როგორც პიროვნულად განვითარდე და განათლების მაღალი დონე მიიღო, ასევე პროფესიულადაც. ამ ეტაპზე საავიაციო უნივერსიტეტში 3 ფაკულტეტი ფუნქციონირებს. სტუდენტები განათლებას როგორც საფრენოსნო, ისე საინჟინრო და ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით იღებენ. როგორც უნივერსიტეტის რექტორი სერგო ტეფენაძე ამბობს, აბიტურიენტების დაინტერესება მზარდია. მისი თქმით, გასულ წლებში სამოქალაქო ავიაციის მიმართულებით ადგილობრივი კადრი საერთო რაოდენობიდან მხოლოდ 2-3% იყო. ახლა კი ეს რიცხვი ბევრად უფრო მაღალია. 80-85% ყველა საქმდება. ეს იქნება პილოტები, ინჟინერები თუ ბიზნესის მიმართულების სპეციალისტები. და რაც მთავარია, ჩვენთან მომზადება მომავალ ავიაციის სპეციალისტთა ხდება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ისიც თქმა მინდა, სტუდენტი, რომელიც იღებს ჩვენთან განათლებას და ამთავრებს წარმატებულად და იღებს დიპლომს, მას შანსი აქვს არა ქართულ ავიაკომპანიებში ესე იგი დასაქმდეს, არამედ უცხოურ ავიაკომპანიებშიც. და ესეთი მაგალითები არაერთი გვაქვს. სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღე აღნიშნეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტშიც. აეროპორტის მმართველი კომპანია ტავ-ჯორჯია ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის საინჟინრო ფაკულტეტის სტუდენტებს შეხვდა. უფრო მეტი мотиваციისთვის კი კომპანიამ ისინი სტიპენდიებით დააჯილდოვა. მე ვსწავლობ საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის საინჟინრო ფაკულტეტზე. ეს პროფესია ბავშვობიდან მინდოდა, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან მაინტერესებდა თვითმფრინავები და მათი მოქმედება და ასე შემდეგ. დღევანდელ დღეს რაც შეეხება, ვიქენით 3 სტუდენტი მოწვეული საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, ტავ-ჯორჯიამ დაგვასაჩუქრა. ეს мотиваციას ძალიან ზრდის, იმიტომ რომ როგორც წარჩინებული სტუდენტები დაგვიფასდა შრომა, ასე ვთქვათ, და არ ვიცი, გავაგრძელებთ უფრო მეტად შრომას, გავაგრძელებთ და ვეცდებით, რომ ყველაფერი გამოგვივიდეს და საბოლოოდ თუ კი იქნა საშუალება, ტავ-ჯორჯიაში დავსაქმდეთ. ტავ-ჯორჯია ამ ეტაპზე საქართველოში 2 საერთაშორისო აეროპორტს, თბილისსა და ბათუმში მართავს. როგორც კომპანიაში ამბობენ, ჯამურად მხოლოდ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 300-მდე სტუდენტმა დაიწყო მუშაობა. მხოლოდ წელს კი 30 სტუდენტის დასაქმება მოხდა. რუბრიკის წარმოდგენია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილი, ბუღალტრული აღრიცხვის საგადასახადო და აუდიტორული მომსახურება. საქმიანი დილა რუბრიკა აუდიტორით გრძელდება ლევან პაპიაშვილთან, ავტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მართულ პარტნიორთან ერთად ფინანსური ანგარიშგების აუდიტის შესახებ ვისაუბრებთ მის მნიშვნელობასა და ცვლილებებზე, რომელიც კანონმდებლობაში შევიდა. ცხადია, როგორც ყველა საქმეში, ამ საქმეში მით უმეტეს მნიშვნელოვანია ხარისხი, ხარისხის სტანდარტების თემასაც მოვიკითხავთ. ილომშტობის ლევან, მადლობა, რომ ხართ ჩვენს გადაცემაში. მადლობა თქვენ. პირველ რიგში აუდიტის მიღმა ვალდებულებისა, რომელიც თქვათ ზოგიერთ კატეგორიის კომპანიებს გააჩნიათ, აუდიტის ეს თქვათ საჭიროებაზე მინდა რა დავიწყოთ საუბარი. იმის მნიშვნელობაზე სარგებელზე, რაც შეუძლია მან მოუტანოს კომპანიას. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ანუ სარგებელზე სანამ გადავიდოდეთ, მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ საქართველოს კანონმდებლობით და კერძოდ ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების და აუდიტის შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებულია და მოთხოვნილია ამ კანონით აუდირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა თუ რიგი ცალკეული კატეგორიისთვის მხოლოდ არააუდირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა. სანამ სარგებელზე გადავიდოდეთ, ალბათ უნდა ვახსენოთ ის მოთხოვნები, კანონის მოთხოვნები, რომლებიც არსებობს საქართველოს კანონმდებლობით. კერძოდ კი პირველი და მეორე კატეგორიების საწარმოებისათვის მოითხოვება აუდირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა. მესამე კატეგორიის საწარმოებისათვის კანონის მოთხოვნაა, რომ მათ უნდა წარადგინონ ფინანსური ანგარიშგება არააუდირებული, სურვილის შემთხვევაში ნებაყოფლობით, სურვილის შემთხვევაში აუდირებული, ხოლო უკვე მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის თქვენთვის უკვე ცნობილია, რომ კანონში შესული არის ცვლილება
რომლის თანახმადაც მეოთხე კატეგორიის საწარმოები განთავისუფლებულები არიან ფინანსური ანგარიშგების წარდგენისაგან 2021 წლამდე, რა დროსაც მათ უნდა წარადგინონ საერთო დანიშნულების ფინანსური ანგარიშგება, ანუ 2020 წლის, რომელიც უნდა მოიცავდეს 2020 წლის ბოლოთი დასრულებული ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებას, ასევე 2019 წლის დასაწყისისა და ბოლოს მდგომარეობით ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებას და დიდი დრო არ არის დარჩენილი, ანუ სანამ მოუწევთ მეოთხე კატეგორიის საწარმოებსაც პრინციპში ანგარიშგების და მაგას მოსამზადებელი პერიოდი, ასე ვთქვათ, აქვთ დაახლოებით 1 წლიანი. დიახ, სავარაუდოდ ეს გამოწვეულია აი ეს გადავადება თუ შეღავათი როგორ შეიძლება ამას დავარქვათ იმ გარემოებებით, რომ ეს მაინც გარკვეულწილად სიახლე იყო ქართული რეალობისთვის. გარკვეულ შესაძლოა სირთულეებსაც უკავშირდებოდა და ანუ კანონმდებელმა გაითვალისწინა. აი თქვენი შეფასებით იყო თუ არა მზად ახლა ამოქმედებისთვის მეხუთე კატეგორიის საწარმოები ფინანსური ანგარიშგების ანუ გაეკეთებინათ 2019 წელს. დიახ, ალბათ შედეგიდან უნდა ვიმსჯელოთ ის რა შედეგიც დაგვიდგა და რა შედეგიც არის დღესდღეობით, ალბათ ეს არის ზუსტად იმის გამოძახილი, იმ რეალობის გამოძახილი, რომელშიც ჩვენ ყველანი ვიმყოფებოდით. სავარაუდოდ დიდი ალბათობით არ იყო დიდი ნაწილი ამისთვის მზად და შესაბამისად ეს ცვლილებაც შეტანილი იქნა კანონში. დიახ. არის თუ არა საკმარისი ასე ვთქვათ დრო მოკლედ ამ თემაზეც რომ მომწუროთ, ვთქვათ ეს 1 წელი 2021 წლამდე გათავისუფლება თქვენი შეფასებით რომ კომპანია მოემზადა. იცით რაშია საქმე, ანუ ალბათ სავარაუდოდ 1 წელი ძალიან მალე გადის და ეს არ არის დიდი დრო, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ამ ჭრილში დასანახი საკითხი ჩემი აზრით. ანუ აი ამ კონკრეტული პერიოდზე ინფორმაციის წარდგენა ნიშნავს, რომ მთელი შესაბამისი წინა პერიოდების შესაბამისი წესით აღრიცხოს და შესაბამისად მოწესრიგებას მით უმეტეს როგორც მოგახსენეთ, ანუ იქ ფინანსური ანგარიშგება და მისი კომპლექტი გულისხმობს შესაბამისი პერიოდების, ანუ შესადარისი ინფორმაციის წარდგენასაც. სავარაუდოდ იმედია, რომ წარმატებით გაართმევენ, ანუ ბევრი მუშაობა დაჭირდებათ როგორც მინიმუმ საწარმოებს ამ კანონის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. სარგებელის ნაწილს რაც შეეხება, ამაზეც რო ვისაუბროთ, აუდიტის ასე ვთქვათ სარგებელი მიღმა ვალდებულებისა. აუდიტის სარგებელს რაც შეეხება, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიებს ვალდებულება აქვთ ამ ასეთი აუდირებული თუ მხოლოდ ფინანსური ანგარიშგების წარდგენის, არა აუდირებულის გარდა კანონით გათვალისწინებული ვალდებულებისა, ნამდვილად სარგებელი ძალსახად გააჩნია ამ ასეთ მოთხოვნას. კანონმდებლის მიერ დაწესებულისას, კერძოდ რომ რიგი კომპანიებს სჭირდებათ, რა თქმა უნდა, ფინანსური ინვესტიციების მოზიდვისათვის, ინვესტორების დარწმუნებისთვის, რომ დამატებითი სახსრები მოიზიდონ, როგორც მინიმუმ თავიანთ შიგნით საწარმოში არსებითი უზუსტობის იდენტიფიცირებისათვის, უბრალოდ შეცდომის იდენტიფიცირებისთვის და გნებავთ შესაბამის შემთხვევებში თაღლითობის გამოვლენისთვის. მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტი აუდიტის საერთაშორისო სტანდარტები ცალსახად ამბობს, რომ თაღლითობა ეს ისეთი ფენომენი და მოვლენა გახლავთ, რომელიც როგორც წესი შენიღბულია ხოლმე და წინასწარ კარგად ნაფიქრი და გააზრებული, გაზომილი და შეთანხმებული სქემაა რამოდენიმე პირს შორის. მათ შორის შეიძლება იყოს საკმაოდ მაღალი რანგის პირებიც, რომლებსაც საკმაოდ დიდი ბერკეტები და უფლებამოსილებები გააჩნიათ საწარმო შიგნით, შესაბამისად აი ამისი მიჩქმალვის თუ ანუ შეფარვის და დამალვის. თაღლითობა თავის თავში მოიცავს, რომ ის არ იყოს ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, გაშიფრული, ხო? ამ შემთხვევაში აი აუდიტის შემთხვევაში როგორ ხდება ამ თაღლითობა? რამდენად ზოგადად ეს პრობლემატური და მასშტაბურია ეს საკითხი? იცით რა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ აუდიტის სტანდარტები ცალსახად აწესებს კონკრეტულ პასუხისგებლობას აუდიტორისას ფინანსურ ანგარიშგებასთან მიმართებაში თაღლითობის ნაწილში, ამის მიღმა არსებობს მთელი რიგი პროცედურები, რომლებიც აი კონკრეტულად ფინანსური გამოძიების და ეგრეთ წოდებული ფორენზიკ აუდიტი ქვია, ფორენზიკ პროცედურებს გულისხმობს. ეს არის მიზანმიმართული პროცედურები და საგამოძიებო მოქმედებები, ზუსტად აი ფინანსური ანგარიშგებაში მომხდარი შესაბამისი მომენტებთან მიმართებაში. ეს საკმაოდ საინტერესო მომენტია, თუ საშუალება გვექნება მივიდოთ ამ პრაქტიკა საქართველოში ამ მიმართულების მუშაობის თუ არა? დიახ, ჩვენ მქონია პრაქტიკა ამ მიმართულებით და საკმაოდ საინტერესო მომენტია. ანუ რა არის ზოგადად არსებობს ესეთი კვლევები საერთაშორისო, არ რამოდენიმენაირი კვლევა არსებობს, რა თქმა უნდა და
ამ კვლევების მიხედვით გამოკითხულთა აი ამ მთლიანი პოპულაციის 50%-ზე მეტმა განაცხადა, რომ მას ქონია პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა და მეტნაკლებად შესაბამაშტაბის და ხოლო 40%-ზე მეტმა განაცხადა, რომ მათ ასეთი შემთხვევა პრაქტიკაში არ ქონიათ. რაც საკმაოდ ესე ვთქვათ, რა ვიცი, კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება იქნას დაყენებული აი ეს ასე ვთქვათ განაცხადი, რამე თუ ამ დროს უბრალოდ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ასეთ საზარმოებს უბრალოდ არ გააჩნიათ უნარი და შესაბამისი ბერკეტები, რომ აი ესეთი მომენტების იდენტიფიცირება მოახდინონ. რადგან ჩვენ ასევე შევეხებით, რომ ესეთ ზოგადი კვლევებია, რომ 5-დან 10%-მდე მთლიანი, ასე ვთქვათ, უხეშად გავზომოთ, მთლიანი ბიზნესის 5-დან 10%-მდე შეიძლება გაედინებოდეს ზუსტად აი ამ ფარგლებში იყოს მოქცეული. ამ ნაწილში ასევე მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ როგორც წესი თაღლითობის მომენტები ხდება ხოლმე, რაც უფრო იზრდება დასაქმებულ პირთა რაოდენობა საწარმოში, მით უფრო იზრდება აი ეს რისკი. რადგან მოგეხსენებათ, რომ აი რაც უფრო პატარა რაოდენობის კოლექტივია, იქ მეტნაკლებად უფრო ამბობენ, რომ ჩვენ პატარა ფირმები, ჩვენ პატარა კოლექტივი ვართ, ანუ ცოტა ხალხი მუშაობს, რისკი ნაკლებია, თუმცა აქაც მნიშვნელოვანია ყურადღება მიექცეს იმას, რომ აქაც შესაძლოა ფირმა, ასეთ ფირმაში, შედარებით პატარა ფირმაში უბრალოდ არ იყოს დანერგილი საკმარისი მგრძნობელობის მქონე კონტროლები, რომლებიც აი ამ ასეთი მომენტების იდენტიფიცირებას მოახდენს, რამე თუ ანუ რისკი ყოველთვის არსებობს. ხო, მცირე ფირმა არ გვაზღვევს ვთქვათ რისკებისგან თაღლითობის. დიახ. თუმცა დიდი ასე ვთქვათ საწარმო ზრდის ამ რისკებს. რა თქმა უნდა, რაც ზრდის, ანუ აი ისევ და ისევ გააჩნია, ანუ აი ჩვენ გადავალთ და მე მაქვს მოტანილი კონკრეტული სფეროები, ბიზნესის სეგმენტები, რომლებიც ვთქვათ სადაც უფრო ითისება. იკვეთება ეს საკითხები. ანუ სანამ აქამდე გადავიდოდეთ, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რომ რამოდენიმე სახეობის არსებობს, რა თქმა უნდა, თაღლითობა, ეს არის აქტივების მითვისება, ასე ვთქვათ, ფინანსური ანგარიშგებით манипуляция, ანუ ფინანსური ანგარიშგების გაყალბება და ასევე ქრთამები, ანუ ეს ერთ-ერთი მომენტი არის თაღლითობასთან მიმართებაში, აი ზუსტად ფინანსური ანგარიშგების დამახინჯება და ფინანსური ანგარიშგებით манипуляციის შემთხვევა იყო ყველასთვის კარგად ცნობილი მსოფლიო სკანდალი 2000-იან წლებში, ეგრეთ წოდებული ენრონის სკანდალი იყო, რა დროსაც ზუსტად აი მენეჯმენტი ატყუებდა დამფუძნებლებს და ატყუებდა ინვესტორებს, კერძოდ კი ფინანსური ანგარიშგების манипуляციას ჰქონდა ადგილი, დროსაც ხდებოდა ანუ ლიკვიდურობის გაბერვა. კერძოდ ის ვალდებულებები, რომლებიც რეალურად არსებობდა, შესაბამის ეს დიდი ჯგუფი იყო თქვენ მოგეხსენებათ, შესაბამის შვილობილ საწარმოებში ამათი ასახვა არ ხდებოდა. რეალურად კი ეს დიახ და ბოლოს გასკდა ეს საქმე, ანუ ყველასთვის ცნობილია როგორ დაასრულა ამ საწარმომ და როგორ დაასრულა ასევე მისმა აუდიტორმა. დღეს ჩვენ გვყავს დიდი 4-ეული, ეს არის საკმაოდ ავტორიტეტული და ძალიან ძლიერი ჯგუფები. მანამდე იყო დიდი 5-ეული, რომელიდანაც ერთ-ერთი იყო ეს საწარმო. ბატონ ლევან, ჩვენ დროში ასე ვთქვათ შეზღუდულებთ, ამიტომ ბოლოს მინდა მოკლედ რომ მითხრათ მაინც ხარისხთან დაკავშირებით, აი ამ პროცესებში ამდენად მნიშვნელოვანია, ალბათ უმნიშვნელოვანესია ხარისხი, რომელსაც მათ შორის აუდიტორული კომპანიები სთავაზობენ კომპანიებს. დიახ, რა თქმა უნდა, ხარისხი ეს ძალიან კომპლექსური მცნება გახლავთ აუდიტში, ხარისხი, თუმცა შეგვიძლია ძირითადი მომენტები რა თქმა უნდა გამოვყოთ. განპირობებული უნდა იყოს ეს შესაბამისი ხარისხის უზრუნველმყოფი სტანდარტები არსებობს, ეგრეთ წოდებული აუდიტის საერთაშორისო სტანდარტები, უშუალოდ თვითონ გარიგების დონეზე, კონკრეტული გარიგების დონეზე. ასევე არსებობს აუდიტის საერთაშორისო ხარისხის კონტროლის სტანდარტი უშუალოდ ფირმის დონეზე, რომელიც აი ამ მომენტებს განსაზღვრავს, რომელიც ფირმაში უნდა მუშაობდეს, რომ ფირმის დონეზე ხარისხი უნდა იყოს უზრუნველყოფილი. და რა თქმა უნდა, ქვეყნის დონეზე ხარისხის გარანტია ეს გახლავს სწორედ საკანონმდებლო ნორმატიული ბაზა. დიდი მადლობა, ლევან პაპიაშვილი იყო ჩვენთან ერთად, კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი აუდიტორული კომპანიის, ვემშვიდობებით მას და მადლობა კიდევ ერთხელ. რუბრიკის წარმოდგენია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილი, ბუღალტრული აღრიცხვის საგადასახადო და აუდიტორული მომსახურება. ძის მწარმოებლები ადგილობრივი ფერმერების პრობლემებზე ვისაუბრებთ. რამდენიმე წუთში მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი რუსუდან გიგაშვილი შემოგვერთდება საქმიანი დილის ბოლო ბლოკში და მოგიყვებით ირანული პროდუქტის დადებით და უარყოფით მხარეებზე, რატომ არის ბიზნესისთვის მაღალწყებიანი ირანული პროდუქტი სასურველი და მომგებიანი და რამდენ უსაფრთხოა მისი გამოყენება. რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს ამ თემაზე.
თვის მწარმოებლები ფხვნილთა კონკურენციის გასაწევად გადასახადებისგან გათავისუფლებას ითხოვენ. ყველის მწარმოებელთა ასოციაციის წევრები ამ ეტაპზე კონკრეტულ მოთხოვნებზე მუშაობენ და დასრულებისთანავე პრემიერისთვის წარდგენას გეგმავენ. ეს ერთი საკითხია და ამასობაში რუსუდან გიგაშვილი სურსათზე უუნებლობის ეროვნული სააგენტოს და სხვა შესაბამის უწყებებისგან ითხოვს შემოწმდეს საქართველოს ბაზარზე ირანიდან ცოტა ხნის წინ შემოსული გაყინული რძე, რომლითაც საქართველოში ყველს ხაჭოს და რძის სხვა პროდუქტებს ამზადებენ. რუსუდანი ამბობს, რომ მომხმარებელს აქვს უფლება იცოდეს ირანული რძისგან დამზადებულ ყველს მიირთმევს თუ ქართული მერძევე ფერმერების მიერ წარმოებული ნედლი რძისგან დამზადებულ პროდუქტს. რუსუდან გიგაშვილი მომავლის ფერმერის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობთ, ქალბატონ რუსუდან, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში სანამ დავიწყებდეთ ჩვენს თემაზე საუბარს, თქვენ რუმსიდან უნდა გქონდეთ ჩვენს ეთერში ჩართვა, მაგრამ აი ესე მესენჯერით გვიწევს, ასე ვთქვათ, თქვენი ეთერში შემოყვანა. რა ხდება, რა არის ამის მიზეზი? ახალს არ ვიტყვით არაფერს, რომ საცობებია, მაგრამ რა მასშტაბის საცობზე ვსაუბრობთ ახლა? მოგესალმებით, მადლობას გიხდით, რომ ამ თემით დაინტერესდით. რა ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს საკმაოდ აქტუალური საკითხი არის, შემცირდა ნედლრძეზე მოთხოვნა ფერმერები აღნიშნავდნენ ამ პრობლემასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონკრეტულად, ეს არ არის გაყინული პროდუქტი, ეს არის შესქელებული რძე, ესე ვთქვათ, შეკუმშული რძე, ეს არის ნედლეული, რომელიც შემოდის დიდი დაფასოებით, როგორც ნედლეული, ისე გამოიყენება სხვადასხვა რძის პროდუქტების მიცაღებად. ყველაზე აქტუალურად დღეს საქართველოში რასაც გამოიყენებენ, ეს არის ყველი, წარმატებით მზადდება ყველი. საინტერესოა, რომ მას არ ჭირდება დანამატი მცენარეული ცხიმის სახით, იმიტომ რომ არის თავად ცხიმიანი და ამ შემთხვევაში, როდესაც იგივე ლაბორატორიაში ამოწმებს, ძალიან რთულია დაადგინოს და ვერ ადგენს საქართველოში სამწუხაროდ. ეს არის მიღებული ნედლი რძისგან, თუ არის მიღებული. ქალბატონ რუსუდან, ამ პროდუქტს გააჩნია სერტიფიკატი შესაბამისი, გადის ასე ვთქვათ საბაჟო კონტროლსაც, გადის ასე ვთქვათ კონტროლს წარმოებულ ქვეყანაში ირანშიც. ამ შემთხვევაში ვთქვათ სურსათს ეროვნულ სააგენტოს, უნებლობის სააგენტოს რა ბერკეტების რა უნდა გააკეთოს მან თუ თან ლაბორატორიული შემოწმება ვერ ადგენს ნედლი რძე თუ არა. ეს თქვათ ჯერ პრობლემა საიდან შემოდის ახლა. ირანი არ არის იმ რეპუტაციის მქონე ქვეყანა, მე ახლა ნამდვილად არ მინდა რაღაცა ისე გამომართოს, სადაც თქვათ ხარისხის თემა იყოს მაღალ დონეზე აწეული და ჩვენ იგივე შეუსაბამოდ თქვათ რომ ეს იყო რომელიმე ევროპული ქვეყანა, სადაც წარმოშობის სერტიფიკატის ავთენტურობაში, სანდოობაში ეჭვში გვეპარებოდა, არ შეგვეპარებოდა კიდევ ხო. ეს არის ირანი, სადაც ძალიან კარგად არის კორუფციული საკითხები, სადაც ხარისხის პრობლემები დგას და რაც ყველაზე მთავარია, ზოგადად მეცხოველეობის პრობლემები თავად უჭირს ამ ქვეყანას. რძის წარმოება და ძალიან საინტერესოა საექსპორტოდ რომ ემეტებათ, ისეთი რა პროდუქტია საერთოდ. და მე უბრალოდ მოვითხოვე, რომ ვინმეს თვალით გინახავთ, რა შეამოწმა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ და თუ არ გვინახავს, გავასაჯაროთ და ვიცოდეთ კონკრეტულად რა პროდუქტთან გვაქვს საქმე და რასთან გვაქვს შეხება. მაგრამ დღემდე არ დადებულა. ანუ იგივე საბაჟოზე თუ შემოწმდა, თუ გადამოწმდა ეს პროდუქტი ლაბორატორიულად, იმიტომ რომ მე გამომეხმაურნე თავად იმპორტიორებს, ვისაც შემოაქვთ და ვითხრეს რომ ეს არის ნატურალური პროდუქტი, მაგრამ ეს არის მათი სიტყვის მიერი და თუნდაც ის წარმოშობის სერტიფიკატი, რაც ამას მოხვება პროდუქტს. მე არც არ მინახავს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ დადებული დოკუმენტი, სადაც წერია შავით თეთრზე, ასე ვთქვათ, რომ ლაბორატორიულად გადამოწმდა ჩვენს ლაბორატორიაში, მივიღეთ ASSS, ასე შემდეგ. ქალბატონ რუსუდან, იმ შემთხვევაში, როდესაც თუ შემოწმდება და ალბათ ეს შემოწმება იქნება რძე ხსნის თუ არა პრობლემას, ასე ვთქვათ, პასუხი, რომელსაც მივიღებთ ლაბორატორიული შემოწმებით. ანუ გულისხმობ იმას, რომ თუ კარგი პროდუქტია, ასე ვთქვათ, და ბაზარზე დარჩება, ანუ ეს ხსნის თუ არა პრობლემას. ანუ რა არის ამ შემთხვევაში პრობლემა? ხარისხი თუ კონკურენციის პირობები? ეს მაინც არ ხსნის პრობლემას, რადგან ზოგადად ამ შემთხვევაში ეს არის მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა, იმიტომ რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს კონკრეტულად მისი, ანუ თუ ჩვენ საუბრობთ მიკვლევადობაზე და წარმოშობაზე, ამ შემთხვევაში და იცოდეს რომ ეს არ არის, ეს მაინც არ გამოდის საღირზე. როგორ გამოდის საღირზე? იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ტრანსპორტირების რეჟიმს და ზოგადად როდესაც უკვე მოხდება სხვადასხვა რეჟიმში, ის მისი იგივე მოხდა შეკუმშვა, შესქელება, დაირღვა პირველადი წარმოების რეჟიმი, ხო? ამ შემთხვევაში გამოყენებული იქნება ყველა ვარიანტში გარკვეული კონსერვატები. მომხმარებელს უფლება აქვს იცოდეს
რა არის გამოყენებული და იგივე მე თუ ჩემს შვილს უნდა ვაჭამო ისა თუ ის პროდუქტი და მე თან გავიგე რომ ძალიან სერიოზული მწარმოებელი კომპანიები, რომელსაც მე ვანდობდი ჩემი შვილის ჯანმრთელობას, აღმოჩნდა რომ თურმე მას იყენებენ. და მე ვარ დღეს შეშფოთებული, როგორც მომხმარებელი და არა როგორც ხალხოთორზე ანუ მისი დაბალი ფასი ასე ვთქვათ არის უპირატესობა კონკურენტული თუ ის რომ საქართველოში ნედლი რძის ასე ვთქვათ დეფიციტია და არ არის შესაბამისი რაოდენობით ანუ ამიტომ იყენებენ კომპანიები თუ არჩევენ ქართულ ნედლ რძეს ვთქვათ ირანში შემოგვიყვება ნედლის დეფიციტი იქნება თუ არ შეუწყეთ ხელი ყოველთვის თუ გამოსავალი ესე მოვძებნეთ ჩვენ ყველა ქვეყანას აქვს ზოგადად ნედლის დეფიციტი ქონდათ ბევრს კიდევ სანამ სახელმწიფომ კონკრეტული სახალისების ბერკეტები მექანიზმები არ შექმნა ხო ამისთვის იყო ეს ჩვენ უამრავ სუბსიდიას მივმართავთ არასწორი მიმართულებით და ისეთ ქვეყნებშიც კი სადაც ყველაფერი განვითარებულია იქაც კი წახალისებულია ნედლირძის წარმოება იმიტომ რომ ეს ის შეუცვლელი პროდუქტია თუნდაც ბავშვთა კვებაში დავანებოთ თავი დასრულებს ხო ბავშვთა კვებაში არის უბრალოდ შეუცვლელი რაციონში და როგორ შეიძლება ეს დავკარგოთ ფერმერები როგორ არიან დღეს იცით რომ აღარ უნდათ ყველა ამბობს რომ ჩვენც დავანებებთ თავს უბრალოდ ხორცად ჩავაბარებთ ამ პროდუქტს და შევეშვებით საერთოდ და ქალბატონ რუსუდან აი რაღაც პრეფერენციებზე მიდის ახლა მუშაობა რომ პრემიერს წარუდგინონ თქვენს თუ ხართ ამ პროცესში ჩართული და რა ანუ DGG-სგან გათავისუფლებაზეა მხოლოდ საუბარი თუ სხვა ტიპის შეღავათებით შეიძლება დაწესდეს DGG-ს საკითხი კიდე ცალკე თემა რომელიც ზოგადად ის ინდუსტრია იყავს დღეს და მას აქვს გარკვეული არგუმენტაციები და თუ კი ფერმერთა საქართველოში სულ ყავს 15-მდე მსხვილი მწარმოებელი სულ დანარჩენი არიან მცირე მეურნეები. თუ კი მათ აქვს გარკვეული ხედვა, რატომ არ შეიძლება მივცეთ საშუალება მორატორიუმის სახითაც კი? მე მაგალითად გეტყვით რომ ესტონეთმა მაგალითად ესე გააკეთა, გარკვეული პერიოდი დააწესა ერთგვარი მორატორიუმი იმპორტირებულ პროდუქტთან დაკავშირებით გარკვეული საბაჟო ტარიფების გადახედვა მოახდინა, ადგილობრივი ბაზრის დაცვითი მექანიზმები გაზარდა და ამ შემთხვევაში წახალის და უფრო წარმოება და გარკვეული წლების განმავლობაში, როდესაც დინამიკა გაიზარდა, შემდეგ მოიხსნა ეს მორატორიუმი. რატომ არ შეიძლება გადაიხედოს? მაგრამ პრობლემა იცით რა არის, რომ ქვეყანას არ გააჩნია ზოგადად რძის ინდუსტრიის განვითარების ხედვა. ესე კონტექსტიდან ამოვარდნათ ჩვენ კი და თუ დავიწყებთ რაღაცას ერთ კონკრეტულ საკითხზე ჩამოვეკიდებით, თავისთავად შეიქმნება პრობლემები, მაგრამ თუ კი ამას რაღაც კომპლექსურად ჩავსვათ და რეფორმის ერთიან ნაწილად ვაქცევთ, იგივე DGG-ს თემაც გამოიტანს აუცილებლად შედეგს. ეს აუცილებლად იქნება. უბრალოდ მე მინდა ერთის მხრივ იყოს დაცული ფერმერის ინტერესი და მეორეს მხრივ მე როგორც მომხმარებელი ვიყო დაცული და ინფორმირებული. ისედაც გაუნათლებლები ვართ როგორც მომხმარებლები. არ ვკითხულობთ ეტიკეტს, არ ვეცნობით ეტიკეტს გაურკვეველი ტერმინოლოგიით წერია რაღაცეები, ამიტომ რაღაცა დონეზე სახელმწიფომ ამიტომ უცბად არ უნდა ისარგებლოს და მაქსიმალურად შეუწყოს ხელის რომ ფერმერი იყოს ინფორმირებული. მადლობა რუსუდან გიგაშვილი, მომავლის ფერმერის თავმჯდომარე იყო საქმიანი დილის ბოლო სტუმარი, მასთან ერთად გემშვიდობებით, ვასრულებთ საქმიანი დილას საქმის კურს ეთერებში ხვდებით დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ნახვამდის.